დილა მშვიდობისა ყველას, საქმიან 20 ნოემბერს, ცხადია ვიწყებთ საქმიანი დილით, ტევ პირველზე, ბიზნეს მედია, საქართველოს ქოგავს თქვენთვის საქმიან დილას. მას ასე, პრემიერ-მინისტრი შეხვდა ბიზნეს ასოციაციას, გაუჟღერა ძველი, მაგრამ მისი თქმით მაინც მთავარი გზავნილი, ჩემთან ყველაზე მოკლე გზა მიხეილ დაუშვილზე გადისო. ვალში კითხვებით არც ბიზნესი დარჩენილა. მედიისთვის შეხვედრა ღიად ხანმოკლე იყო ტრადიციულად, მეც მოგვიყვება ლევან ვეფხვაძე, ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ახლობით 10 ნახევრისთვის იქნება საქმიანი დილის სტუმარი. პრემიერ-მინისტრას შეხვედრას არ ესწრებოდა, თუმცა შეკითხვები აქვს ჯანდაცვის მინისტრთან და ინდუსტრია ზოგადად მინისტრისგან ბევრ პასუხს ელის. ფაქტია, ინდუსტრიისთვის იცვლება თამაშის წესები. ისე რომ ბევრს არაფერს ეკითხებიან, სამაგიეროდ კითხვები გვაქვს ჩვენ და არჩილ ჩუხრუკიძე, კლინიკა თბილისის გულის ცენტრის ხელმძღვანელი, მზად არის მათ გასცეს პასუხი. საქმიანი დილა სტუდია დღეს ეკონომისტ ოთარ ნადარაიას უმასპინძლებს. საქმიანმა საზოგადოებამ კარგად იცის, რომ ოთარ ნადარაია TBC-ის მთავარი ეკონომისტია, მასთან ერთად 9 ნახევრიდან საქართველოს ეკონომიკის მიმდინარეობას მიმოვიხილავთ, თან სტატისტიკაც განახლებულია. ალექსი პეტრიაშვილი და მისი მსოფლიო როგორც ასეთი 10 საათიდან დაიწყებს მაუწყებლობას. უკვე ბექა ბაციკაძესთან ერთად ბუკა პეტრიაშვილი თავის საავტორო რუბრიკით და საერთაშორისო მიმოხილვებით უამრავი თემის ანალიტიკით წარსდგება თქვენს წინაშე. როცა გსურს სადმე წავიდეთ, არადა გსურს. ზოგჯერ შორს, ზოგჯერ ახლოს. ამჯერად ახლოს გამოგვივა, მაგრამ TBC-ის სტარტაპერი და ლევან თაღიაშვილი დაგვაკვალიანებენ. სტუმარით შესაფერისი შეარჩიეს კომპანია სადმეს დამფუძნებელი, დიახ, არგებარ მოგესმათ სადმე და მართველი პარტნიორი ნათია აშურიშვილი, მალე სტარტაპერის რუბრიკით საქმიან დილაში. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. PMG მაუწყებლობს ტევ პირველზე და ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. დღეს 20 ნოემბერია. 20 ნოემბერია და გავიდა 11 დღე, ანუ 9 ნოემბერს ვაჟა ექიმის შესახებ პირველი განცხადება 9 ნოემბერს დაკავებული ვაჟა ექიმის დატუსაღების შემდეგ პირველი განცხადება გაავრცელა სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის კაკებემ. მართლა ასე ქვიათ, არ ვშაყირობ. კაკებე არის. სადაც ოს სეპარატისტ კაკებეშნიკები წუხან, რომ ამ ბოლო დროს ნამეტნავად მოხშირდა საზღვრის უკანონო გადმოკვეთებიო და სულ ასეთ 40 შემთხვევას ასახელებენ ბოლო 1 თვის განმავლობაში. ოსური კაკებე იუწყება, რომ 1961 წელს დაბადებული საქართველოს მოქალაქე ვაჟა ჯონდოზძე გაფრინდაშვილის მიერ 9 ნოემბერს ამ საზღვრის დარღვევის ფაქტზე ეს წუხილი გამოთქმულია და იქვე აღნიშნავენ, რომ ამას შესაბამისი დაკავება მოჰყავო. დაკავების ადგილმდებარეობად მითითებულია ახალგორი, თორემ სეპარატისტებისთვის კვლავ ლენინგორის რაიონად რჩება და კონკრეტულად კი ყოველთვის ცნობილი სოფელი ორჩოსანი. მოკლედ ოსი კაკებეშნიკები იუწყებიან, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი, რომელიც თადარიგის კაპიტანიც ყოფილაო, მათი მოსაზრებით აქტიურად იღებდა მონაწილეობას საველე ექიმის სტატუსით 2008 წლის აგვისტოს საომარი მოქმედებების დროს. ამაზე ირინა გაფრინდაშვილმა, ვაჟა ექიმის ქალიშვილმა ყისიერად გასცა პასუხი და აღნიშნა, რომ 2008 წლის საომარი მოქმედებების დროს ვაჟა გაფრინდაშვილი ღუდუშაურის კლინიკაში იმყოფებოდა, ის მკურნალობდა ყველა დაჭრილს, ყველა მხრიდან და მათ შორის აღსანიშნავია, რომ ამ დაჭრილებს შორის იყვნენ რუსი მფრინავები, რომლებიც შემდგომ გადაეცა რუსულ მხარეს. მოკლედ, მათ ბევრი იძიეს თუ ცოტა, სეპარატისტების გამოძიება ასკვნის, რომ სპეციალურად დილით ადრე 9 ნოემბერს ვაჟა გაფრინდაშვილი ჩავიდა საქართველოს მიერ კონტროლირებად საკორინთლოში, საიდანაც უკანონოდ გადაკვეთა ჩვენი სახელმწიფო საზღვარიო. ამას წერენ ოსი კაკებეს წარმომადგენლები.
დარჩენ ლირიკა, იგივე ბრალდებები, რომ უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი, რომ ამისთვის ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯეს და რომ დაენიშნა სახელმწიფო სახაზინო ადვოკატი. საქმის წარმოებას ნომერიც ოფიციალური სარეგისტრაციო ცნობილია 991-906 გრიფირებით. იქვე ოსი უსაფრთხოების ანუ კაკბ-ს განცხადებაში ამოიკითხავთ, რომ ვაჟა გაფრინდაშვილის პროვოკაციული მოქმედება მხოლოდ სამართლებრივ ჭრილში იქნება განხილულიო, რათა სრულად გამოირიცხოს ნებისმიერი რეციდივი დაძაბულობის ესკალაციისა, აცხადებს ოსური მხარე. ასეთი ვითარებაა ვაჟა ექიმთან დაკავშირებით. ამასობაში კი არ ჯერდება მხოლოდ საქართველოს ფარგლებს მისი მხარდაჭერა, ცნობილი თურქი ექიმი ჯანერ ჯენგიზ თურანი ქართულ კოლეგას ვაჟა გაფრინდაშვილს უცხადებს სრულ მხარდაჭერას. იგი დე-ფაქტო ცხინვალის რეჟიმის მიერ დაკავებულ ვაჟა გაფრინდაშვილს, როგორც გითხარით, თურქმა მედიკოსმა მხარდამჭერი პოსტი სოციალურ ქსელშიც მიუძღვნა. მინდა გამოვეხმაურო რუსი ოკუპანტების მიერ საოკუპაციო ხაზთან ქართულ მიწაზე საქართველოს ორთოპედ ტრავმატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტის ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო დაკავების ფაქტს და სრული თანადგომა გამოხატო ჩემი კოლეგის მიმართ. მალათიის ორთოპედ ტრავმატოლოგთა გაერთიანების სახელით ვუერთდებით ქართველ ექიმთა ლეგიტიმურ მოთხოვნას დაუყოვნებლივ იქნეს გათავისუფლებული ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილი. სოლიდარობა და თავისუფლება ბატონ ვაჟას, აფხაზეთი და სამაჩაბლო საქართველოა, წერს თურქი ექიმი სოციალურ ქსელში. მაინც შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი დე-ფაქტო ცხინვალის რეჟიმის ტყვეობაში 9 ნოემბრიდან იმყოფება. ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდამჭერი აქციები გაიმართა დედაქალაქსა და საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა თეთრი ხალათების აქცია თავიანთი კლინიკების ტერიტორიაზე გამართეს. ბიზნეს თემატიკას მინდა დაუბრუნდე, რომელიც ძალიან მენატრება როგორც ჩვენი პროლოგების და ედიტორიალების ნაწილი. ვეცდები მაქსიმალურად ამ პერიოდში ჩავაქსოვო. მარკუს ვილიგი, არ ვიცი, გაიგია თუ არა, ესეთი ახალგაზრდა კაცი, რომელიც 19 წლის ასაკში გარიცხეს ტარტუს უნივერსიტეტის პირველი კურსიდან. დღეს ის 25 წლის არის და ევროკავშირში ყველაზე ახალგაზრდა კომპანიის დამფუძნებლებს შორის, რომლის ღირებულებაც ანუ კომპანიისა $1 მილიარდ აღემატება. მარკუს ვილიგი კომპანია ბოლტის დამფუძნებელია და მისი დირექტორიც გახლავთ. მისი ფილოსოფიით ბიზნესში შედეგის მიღწევას არ ჭირდება რომ დაიქირაო დიდი რაოდენობით თანამშრომლები ან ისარგებლო ძვირფასი მარკეტინგული კამპანიებით. ევროპის ერთ-ერთი წარმატებული მენეჯერი და კომპანია ბოლტის მფლობელი მიიჩნევს, რომ ტექნოლოგიები არის სწორედ ის დარგი და მიმართულება, სადაც შეიძლება მიაღწიო უზარმაზარ შედეგებს მცირე რიცხოვანი გუნდით. ესეთი ისტორია აქვს მარკუს ვილიგთან დაკავშირებით. სიას, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, ამ სიაში მარკუს ვილიგი ჯერჯერობით ვერ მოხვდა, ეტყობა ბოლტის და მისი მეპატრონი საქმიანი საგმირონს ჯერ არ ჩაუღწევია ჰარვარდამდე, რომლის ბიზნეს ანალიტიკამაც, ბიზნეს რივიუ, ყოველწლიური რეიტინგი ყველაზე ეფექტური გენერალური დირექტორებისა განაახლა. ამისთვის ჰარვარდ ბიზნეს რივიუ არც მეტი არც ნაკლები 893 გენერალური დირექტორის აღწერილობა შეისწავლა მსოფლიოს 29 ქვეყნიდან და რეიტინგის საბოლოო შედეგების დაჯამებისას გათვალისწინებული იყო კომპანიების ფინანსური მაჩვენებლები, ასევე ეკოლოგიური და სოციალურ-კორპორატიული პასუხისმგებლობის თემებით. მოკლედ ათეული ასე გამოიყურება ჰარვარდ ბიზნეს რივიუს ანალიტიკოსების აზრით. პირველი ჯენსენ ჰუანგია, NVIDIA-ის დირექტორი, მეორე ადგილზე Salesforce-ის მარკ ბენიოფია, ფრანსუა პინო კერინგის მესამე ადგილზეა, რიჩარდ ტემპტონი ტექსას ინსტრუმენტის მეოთხეზე, მას მოყვება უკვე იბედროლას იგნასიო გალანი, შანტანუნარიანი, Adobe-ის შეფი, აჯაი ბანგა, Mastercard-ი, KBC, იოჰანეს ტისი, სატია ნადელა, Microsoft-ი, ბერნარ არნო, ლუის ვიტონის შეფი. აი ესეთი ჰარვარდ ბიზნეს რივიუს რჩეული ათეული, Nike-ის მარკ პარკერი მე-20 ადგილს იკავებს ამ სიაში, ხოლო Apple-ის ტიმ კუკი 72-ზეა. ჩინელი მილიარდერის სილასა ჩოუს ქალიშვილი, ვერონიკა, თქვენ წარმოიდგინე, ისიც ჩოუა, მამის გვარზეა. მეც სულ მამის გვარზე სახელზე და საერთოდ ყველაფერზე ვარ, მაგრამ ჩოუებისგან განსხვავებით არც
მამაჩემი შალვა ისაკაძე ფლობს მაიკლ კორსის ან ტომი ჰილფიგერის ბრენდს და არც მის ინვესტორია და შესაბამისად არც მე ვარ ამ ბრენდების მეპატრონის უფროსი ვაჟი. ნუ გულს ის მithობს რომ მამაჩემის საუკეთესო ინვესტიციად რჩები, როგორც ეს მგონი 30 წლის წინ თქვი. ერთ-ერთ ინტერვიუში, კარგი, მოდი, შევეშვათ ისაკაძეებს და ჩოუებს დაუბრუნდეთ. მოკლედ ვერონიკა ჩოუ გეგმავს გამოუშვას ტანსაცმელი ბრენდით Everybody and Everyone. ვერონიკა ჩოუ ამტკიცებს, რომ პროდუქცია სრულად ექნება გარემოსთან თავსებადობა და ის არ დააზიანებს გარემოს, რადგან აი ხამ შემთხვევაში ვციტირებ ქალბატონს, ტანსაცმელში ანუ გამოყენებულია ვერცხლი, რომელიც ამცირებს სხვადასხვა სურნელის ან ჭუჭყის აკიდებას, რაც თავის მხრივ ამცირებს გარეცხვის სიხშირეს და ამით დაიზოგება წყალიო. რა იციან ახლა ჩოუებმა ჩვენი იმერული სიპეწავე ვერცხლით კი არა, ბოლო სინჯის ოქროში რომ იყოს ამოვლებული ჩვენი სამოსი, ცირედი ლაქაზეც კი მიართმევენ ხოლმე ჩვენი ბეჯითი დიასახლისები, ეგრევე სარეცხისკენ ასია ეს და იქ კიდევ ჩინეთში აღმოჩნდა რომ ცოტა სხვანაირად არის ლად. ხო, არ ვიცი, ვერცხლი რამდენად შვილის ტანსაცმელს იმას რომ გასარეცხი არ გახდეს, მაგრამ ნახავთ როგორ წარიმართება ეს ბიზნესი, სხვათა შორის Forbes-ის სიახლეებს და ცოტა ამ თემატიკას მეც დავამატებ ერთ საინტერესო ამბავს. კაილი ჯენერმა თავისი კოსმეტიკური კომპანიის Kylie Cosmetics-ის 51% კონგლომერატ Coty-ს $600 მილიონ მიყიდა. ეს მის პოზიციებს ყველაზე დიდ ერთად ჩამონათვალში ალბათ გადახედავს და ამ ამბავმა ყურადღება მაინც იმის გამო მიიქცია, რომ Kylie Jenner-ს Kylie Cosmetics-ის მნიშვნელოვნად დაეხმარა იმაში, რომ ყველაზე ახალგაზრდა ამერიკელი ქალი გამხდარიყო, რომელმაც მილიარდი თავისით იშოვა. Kylie Jenner-ი 18 წლის იყო, როდესაც კომპანია დაარსა. თავდაპირველად მას Kylie Lip Kits-ი ერქვა, შემდეგ უკვე 2016 წელს გადაარქვა სახელი და Kylie Cosmetics-ი დაარქვა. შექმნიდან 3 წელში 2018 წელს ის ჟურნალ Forbes-ის მიხედვით კომპანიის ღირებულებით უკვე $800 მილიონ აღწევდა. Jenner-ი კარდაშიანი ჯენერის ოჯახიდან ერთ-ერთი ყველაზე უმცროსი წევრია და 3 წლის წინ საკუთარი ტუჩსაცხის წარმოებამ სწორედ მან დაიწყო. პროდუქცია ინტერნეტში იყიდება და მას ტუჩის გამადიდებელი ეფექტი აქვს და ბრენდის 100%-იანი სტილის მფლობელი ამ შეთანხმებამდე სწორედ Kylie Jenner-ი გახდათ. ამ ბიზნესის საშუალებით სხვათა შორის უმცროსი ჯენერი ყველაზე ახალგაზრდა ამერიკელი ქალი გახდა, რომელიც მილიარდს ფლობდა და ამ დამსახურების გამო ის Forbes-ის გარეკანზეც ვიხილეთ არც ისე დიდი ხნის წინ. Kylie Jenner-ს ჯერ კიდევ არ აქვს უფლება სხვათა შორის ლეგალურად შეიძინოს ალკოჰოლური სასმელები, თუმცა მისი ბიუჯეტი კარდაშიანების ოჯახის ყველაზე ცნობილი წარმომადგენლის კიმ კარდაშიანის ბიუჯეტს მნიშვნელოვნად აღემატება, წერდა Forbes-ი. Coty კონგლომერატია თავის მხრივ, რომელიც კოსმეტიკურ ბრენდებს Opis, Rimmel, Sally Hansen-ს აერთიანებს და სწორედ ასეთი მსხვილი კონგლომერატი შეიძენს მისი კომპანიის 51%-იან წილს და მე მგონი არც ისე ცოტა ფასს გადაიხდის ამ ყველაფრისათვის. კარგი, მე კიდე ორ ამბავსაც გეტყვით. მადლობა ანას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ Kylie არის ერთ-ერთი გამორჩეული Forbes სახე, self-made მილიარდერი, რომელსაც ძალიან უფრთხილდება ბიზნესმენია. და ერთ-ორ ამბავსაც ქართული ბიზნესიდან დავამატებ, არა, 2-სა და 3-ს არა, მოკლედ დავიწყებ ახლა ანაციხისთავის მომზადებული ამბებიდან. კომპანია Senvi 2020 წლიდან, ეს 2020 ავიკიდე, დიაბეტური ტორტების და ნამსხვრების წარმოების დაწყებას გეგმავს. პროდუქტი შაქრის გარეშეა და შაქრის შემცვლელი საშუალებით მზადდება. კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელი საბა მანჩხაშვილი აცხადებს, რომ მსგავსი პროდუქტი საქართველოში ჯერ არ არსებობს და ის გათვლილია როგორც დიაბეტით დაავადებულთა, ასევე კარგია ჭარბწონასთან საბრძოლველათაც. მივხვდით ალბათ, რატომაც მივაქციე ჩემი და იმედია თქვენი ყურადღებაც. პროდუქციის ფასი ხელმისაწვდომი იქნებაო და ეს არ არის ყველაფერი ამ კომპანიაზე. საქართველოში ჭარხლის, სტაფილოს, ისპანახის და ჩაქაფულის პური გამოჩნდება. ხო, ნუ ესეა. პროდუქცია სწორედ ეს კომპანია, ანუ Senvi აწარმოებს და სწორედ მათ უთხრეს BMG-ს, რომ პური ბაზარზე უკვე ერთი თვეა რაც არის და ამ ეტაპზე პროდუქცია მხოლოდ სევიში
თავისებიში თავის კომპანიაში იყიდება. ხოდა მოდი მცირედ ინფორმაცია მაშინ ამ კომპანიას სევიზეც მიუწოდოთ ჩვენს მაყურებელს. სენვი ქართულ ბაზარზე 2018 წელს გამოჩნდა. კომპანიას დღეს 4 მიმართულება აქვს. ეს არის რესტორანი, მოლეკულური სამზარეულოთი, კონდიტერია, კაფეტერია და პურფუნთუშეულობა. გასულ თვეში კომპანია ფერადი პურების წარმოებაც დაიწყო. მარკეტინგის მენეჯერის განცხადებით ამ ეტაპზე კომპანიის მთავარი მიზანი მოლეკულური სამზარეულოს პოპულარიზაცია და მეც კი დავინტერესდი როგორ შეიძლება ასეთი მრავალფეროვანი პურფუნთუშეული და განსაკუთრებით პური იყოს მაგალითად ჩაქაფულის ან რამე მსგავსი წარმოადგენლობისა. ფსიფერადად ძალიან საინტერესოა რითი არის გამოწვეული და როგორ აკეთებენ ამ ფერად პურებს. სად გავჩერდებოდით ახლა არ ვიცი ხო დიეტურო და თან გემრიელ პურუკებზე როცა სასაუბრო გვაქვს მთლად მორიგი სიახლეზე წნორიდან კომპანია ნაციონალურმა დელიკატესმა დედოფლის წყაროში დაფასებული წავადისა და ლორის წარმოება დაიწყო. BMG-ის კომპანიის დირექტორმა ოთარ სიმონიშვილმა განუცხადა, რომ პროდუქტი სრულად ნატურალურია და მისი შეძენა საქართველოში, გუდვილში, ნიკორაშა და ფრესკოში შეიძლება, ფრესკო თუ გაიხსნა იმ შემთხვევაში. მათ მიერ შექმნილი პროდუქცია წარმოადგენს მზა 100%-ით ნატურალურ სპეციალურ პაკეტებში შეფუთულ საკვებს, რომელიც არ შეიცავს კონსერვატებს და დანამატებს. ეს არ არის ნახევარფაბრიკატები, ეს არის მზა საკვები, აცხადებს სიმონიშვილი. მისი განცხადებით პროდუქტ შენახვის 2 წლიანი ვადა აქვს და BMG-სთან საუბარში კომპანიის დირექტორი განმარტავს, რომ ასორტიმენტი, რომელსაც ამ ეტაპზე კომპანია ბაზარს თავაზობს, შემდეგია. აბა ეხლა გაემზადეთ გემრიელობებისთვის, მაგარი რაღაცები უნდა ჩამოვთვალო. ბრინჯი ძროხის ხორცით, ლობიო ლორით, ქათმის ჩახოხბილი, ნახეთ? ქართულია ყველაფერი და სრულად ნატურალური. სუფხარჩო, ბროკოლისა და სიმინდის სუპი, აჯაბსანდალი და სოკო ტარხუნი, ნაი, როგორი ბარაკიანი ხალხია. აი ესე ცნობისთვის კომპანია ნაციონალური დელიკატესი უკვე 2 წელია ქართულ ჯარსა და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს მათ შორის მშრალი ულუფის პროდუქციით ამარაგებს და კომპანიას ასევე აქვს 8 სახეობის დაფასოვებული პროდუქტი. ბაზარზე ახალი მწარმოებლები ჩვენ ყოველთვის გვიხარია და გაგვიხარდება მომავალშიც და თან როგორც ამბობენ მათი ჩამონათვალი კიდევ უფრო გამომრავალფეროვნებისთვის ეს ყველაფერი ახალი შესაძლებლობები ჩდება. თუ თქვენ დრო არ აგაქვთ იმისთვის რომ აი მაგალითად მისდიოთ მეღვინეობას მაგრამ გაქვთ სურვილი და შესაძლებლობა და მაგრამ მაინც გაქვთ სურვილი და შესაძლებლობა ამ დარგს მიაქციოთ ყურადღება, ვივაინი გაძლევთ შანსს გარკვეული თანხის სანაცვლოდ თქვენი სახელობის ვას მოუარონ პროფესიონალებმა და სანაცვლოდ თქვენი სახელობის ღვინო ჩამოისხას და თქვენ მიიღოთ. აი როგორ გაჩნდა ეს იდეა, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც 8000 წლოვანი ისტორიის მქონე ინდუსტრიაში ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით რევოლუციას გეგმავენ. მოდი ვნახოთ ჩვენი სატელევიზიო ისტორია ვივაინზე. ნელა ჩამოსწროლა. ეს ძირითადად არის ონლაინ მევენახეობა, ანუ ვაძლევთ საშუალებას მომხმარებელს აირჩიოს ჯერ ვაზი თუ სად უნდა საქართველოს რომელ კუთხეში დაარგოს ვაზი და აწეროს თავის სახელი ან აჩუქოს სხვას. მიიღოს უმალვე იგივე სახეობის ღვინო, რომელიც ამ ჯიშისგან მზადდება და შემდეგ გახდეს ყოველწლიური განმწერი, ანუ 1 წლის განმავლობაში ვინერონები, ანუ ვაზის მომულენები და მეღვინეები მოუვლიან მის ვაზს, დაამზადებენ ღვინოს მომხმარებლის სახელზე და გაუგზავნიან ყოველი წლის ბოლოს. ამ ეტაპზე არის მხოლოდ და მხოლოდ კახეთი და 7 ვაზის 7 ჯიშია პლატფორმაზე დატანილი, თუმცა ძალიან სწრაფად, ალბათ მომავალი თვის დასაწყისში დაემატება ჩხავერი, რომელიც გურიაში იზრდება, დაემატება ცოლიკაური იმერეთიდან და გვინდა მთლიანად საქართველო მოვიცათ. ბოლო 3-4 წელია, რაც ინოვაციურ და ტექნოლოგიურ ბიზნესზე ვმუშაობ, არაერთი პროექტი გამიკეთებია და თავისით მოვიდა ეს ყველაფერი. გადავწყვიტე, რომ ჩემი ჰობი და პროფესია ერთმანეთს დავაკავშირო. ვფიქრობთ, რომ თუ სადმე უნდა მოხდეს რევოლუცია ღვინის სექტორში, ეს აუცილებლად იქ უნდა მოხდეს, საიდანაც ღვინომ არსებობა დაიწყო. თუ ვინ უნდა გააკეთოს, ვინ არა, თუ არა ჩვენ. გვგრძნობთ აბსოლუტურად პასუხისმგებლობას, გვგრძნობთ, რომ ვეხებით ძალიან დიდ ტრადიციას. აქ რევოლუცია დიდად არაფერი არ ხდება, თუმცა
უბრალოდ გავაადვილეთ მეღვინეობა ნებისმიერი ადამიანისთვის. იმას, ვისაც აქვს ინტერნეტთან ცნობა და იმას, ვისაც არ აქვს ან მიწა, ან დრო, რომ საკუთარი ვენახი ჰქონდეს, ზუსტად ვივაინი უგვარებს ამ პრობლემას. ამასობაში ძალიან კარგი ბანკი შეგროვდა ბიზნეს მედიას არქივში ძალიან საინტერესო წამოწყებებისა, რომელთა შესახებაც მომავალში ბევრს მოგიყვებით და თან დიდი სიამოვნებით ლევან თაღიაშვილიც არ დააკლებს შრომას იმისათვის, რომ ახალი ძალიან საინტერესო ბიზნესები და სტარტაპები გაგვაცნოს, მათ შორის დღეს ველოდებით ერთ საქმიანი დილის ეთერში. სხვა დანარჩენზე ცოტა მოგვიანებით, იქამდე გადავხედოთ გრძელვადიანი ამედის პროგნოზს და ძალიან მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. პრემიერის კიდევ ერთი შეხვედრა და ბიზნეს ომბუდსმენის წარდგენა ბიზნეს ასოციაციის წევრებთან. გიორგი გახარიამ კერძო სექტორის წარმომადგენლებს თამაშის წესებზე შეთანხმება საჯაროდ შესთავაზა. დახურულ კარს მიღმა გაგრძელებული მრგვალი მაგიდე კი მალევე დატოვა და მომდევნო 1 წლის განმავლობაში 3 მთავარ გამოწვევას შორის სამუშაო ადგილები, განათლება და უსაფრთხოება დაასახელა. ამ შეხვედრამდე გადაწყდა და ბიზნესის ნაწილის მოთხოვნა გაზიარებულია, გარემოზე ზრუნვა მოიცდისო. საქართველოში დიზელის საწვავზე ეურო 5 სტანდარტის ამოქმედება გადავადა და ახალი თარიღი 2021 წელია დასახელებული. საქსტატმა სავაჭრო ბალანსის შემადგენლობაზე დეტალური ინფორმაცია გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტი 65%-ით არის გაზრდილი, რაც ძირითადად სომხეთსა და შუა აზიის ბაზრებზე 2020 წლიდან მოსალოდნელმა ახალმა რეგულაციებმა განაპირობა. ამავე ანგარიშის თანახმად მესამე კვარტალში ქვეყანაში აგროპროდუქტების წარმოება შემცირების ტენდენციას აჩვენებს, ჩამორჩენა როგორც რძისა და ხორცის, ასევე კვერცხის წარმოებაში. ფინანსთა მინისტრის შეფასება უმუშევრობის შემცირებასთან დაკავშირებით გუშინ საქსტატმა რიცხვებით გაამყარა. მიუხედავად იმისა, რომ უმუშევრობა აირაის კვლევებით ყველაზე დიდი პრობლემაა გამოკითხული მოსახლეობისათვის, 2019 წლის მესამე კვარტალში ქვეყანაში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1,1% პუნქტით შემცირდა და 11,1% შეადგინა. TBC ტრადიციულ ანალიტიკაში მესამე კვარტალში FDI-ის 50%-იანი სფარგლებში კლებას პროგნოზირებს, რაც გარკვეულწილად დაბალანსდება მათივე შეფასებით ოქტომბრის დადებითი ტენდენციებით ექსპორტსა და ტურიზმში. სად და ვისთან ვლაპარაკობთ ყველაზე მეტს? 2019 წლის მესამე კვარტალში ქართველმა როუმერებმა ყველაზე მეტი თანხა თურქეთში სალაპარაკოდ დახარჯეს. ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრამდე კი ახლა დანიშნული ბიზნეს ომბუდსმენი მიხეილ დაუშვილი კლინიკების ხელმძღვანელებსაც შეხვედრა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ტარიფების გათანაბრებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას ეხებოდა, გუშინ შედგა. შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ კი ამასობაში მიიღო გადაწყვეტილება და დამატებით 90 დღით გაუხანგრძლივებს ლიცენზიას Huawei-ს, რომელიც მას საშუალებას აძლევს ამერიკული კომპანიებისაგან მიიღოს პროდუქცია, რომელიც არ ავნებს ამერიკის ნაციონალური უსაფრთხოების ინტერესებს. უკრაინაში კი კრიპტოვალუტის ლეგალიზება გადაწყვიტეს. უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში რადაში შეტანილია კანონპროექტი, რომელიც კრიპტოვალუტით ოპერაციებს დაარეგულირებს. ამის შესახებ განცხადება უკრაინის ციფრული ტექნოლოგიების სამინისტროს მიერ არის გავრცელებული. 2019 წლის მონაცემებით მსოფლიოში 2153 მილიარდერია. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით მათი უმრავლესობა შეერთებულ შტატებში, ჩინეთსა, რუსეთში და დიდ ბრიტანეთში ცხოვრობს, თუმცა არსებობენ ქვეყნები, სადაც მხოლოდ 1 მილიარდერი ცხოვრობს. და ასეთებს შორის არის საქართველოც.
ჩვენთან მილიარდერი მხოლოდ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიზინა ივანიშვილია. აი, ყოჩაღებმა Business Press News-იდან კი შემოგთავაზეს 13 ქვეყანა, სადაც მსგავსად საქართველოსი მხოლოდ 1 მილიარდერი ცხოვრობს. საქართველოს გარდა ასეთი არის ალჟირი, იქ 2 მილიარდერს ისად რებრავი ქვია და მისი ქონება 3 მილიარდ 800 მილიონია. ანგოლა, ისაბელ დოს სანტოსი, რომლის ქონება შეფასებულია 2 მილიარდ 200 მილიონ დოლარად, ბიძინა ივანიშვილის ქონება ფასობს 4 მილიარდ 900 მილიონად, ისლანდიაშიც 1 მილიარდერია ტორ ბორგოლფსონი და მისი ქონება 2 მილიარდ 200 მილიონია, ქუვეითში კუტაიაბა ალქინიბი, ნამდვილად მეცველოდი, კუვეითში რო იქნებოდა მილიარდერები. ლიხტენშტეინში კრისტოფ ცელერი 3 მილიარდით, ბინო ჩაუთხარი ნეპალელი მილიარდერია, 1 მილიარდ 700 მილიონით. პორტუგალია მარია ფერნანდა ამორიმი, თითქმის 5 მილიარდის მფლობელი. ყატარიდან ფაისალ ფინკასი მალტანი, 1 მილიარდ 200 მილიონით და რუმინეთის იონ ცირიაკი, 1 მილიარდ 100 მილიონი. სვაზილენდში ნატინ კირშის მიმართულებით 5 მილიარდ და 300 მილიონია. ტანზანიაში მოჰამედ დევჯი, ზიმბაბვეში სტრაივ მასიივა 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი. Forbes გადასამოწმებლად მაინც ჭირდება ესეთი ინფორმაციები შესავლისთვის არაუშავდა შეუდგეთ სხვა და მიმდინარე თემებს საყველიეში, უпростоროდ საციყვეთში, სახელად საქართველოს, სადაც ცეკვაზე უწყინა ფილმთან დაკავშირებით მზად იყო ათასობით ქართველი ვაჟკაცი დამდგარიყო შუა თბილისში, მაგრამ მათი ნასახი არ ჩანდა და არ ჩანს იქ ვაჟა გაფრინდაშვილზე, არც სხვებზე, რომლებიც აყირავებენ არსებულ რეალობას. როგორც არის, მოდი, კაი, მივხედოთ ეკონომიკას, დაუბრუნდეთ ეკონომიკურ თემებს, რომელმაც ისედაც მეორე პლანზე გადაინაცვლა სხვადასხვა მიზეზების გამო, ამ სუბიექტებს აუცილებლად დაუბრუნდები, მით უმეტეს ღიად იციან ჩემი პოზიცია მათთან დაკავშირებით. გუშინ პრემიერ-მინისტრს ჰქონდა შეხვედრა, წარდგენა ხორციელი უკვე ბიზნეს ომბუდსმენისა, უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანებასთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის სახით. იქ ბევრი განცხადება გაკეთდა, მასზე სულ ცოტა ხანში ანა ლაპიაშვილი მოგვიყვება. პრემიერ-მინისტრმა მთავარი გზავნილი, რაც ამ შეხვედრაზე თქვა, რომელსაც პირდაპირ ეთერში BMG გადასცემდა, იყო შემდეგი, ჩემო ბატონო, რომ ყველაზე მოკლე გზა ჩემთან საკომუნიკაციოდ არის მიხეილ დაუშვილიო და თუ გსურთ ნებისმიერი თქვენი პრობლემა მოგვარდეს და სწრაფადაცო. იქვე გიორგი გახარია ძალიან ბევრ ბიუროკრატიულ საცობს აღიარებს, რასაც ბიზნესი ყოველდღიურობაში ეჯახება, ხვდება თუ რაც არის, მოკლედ ეს საცობები არისო და მზად არის მიიღოს ამასთან დაკავშირებით გზავნილების, მოსაზრებებიც და შენიშვნებიც. პრემიერ-მინისტრმა შეძლო უკვე ერთი კონკრეტული ბიზნეს ჯგუფის, მე მაგალითად გეტყვით, და მისი მრავალფეროვანი, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ლობისტების ინტერესების გათვალისწინება. თემა საქართველოში დიზელის საწვავზე, ევრო 5 სტანდარტებზე ამოქმედებას და გადასვლას ეხება, რომელიც 2021 წლამდე გადავატა. ანუ ეს ნიშნავს, რომ დიზელის საწვავზე ევრო 5 სტანდარტი 2020 წლის 1 იანვრიდან აღარ ამოქმედდება. მთავრობის დადგენილების მიხედვით, მისი ამოქმედების ვადამ 2021 წლამდე გადაიწია, რასაც სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანებები და არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვდნენ იმ მიზეზით, რომ გაიზრდებოდა, მოიცა გეტყვით ახლა, შესაძლო საფრთხეები რუსეთიდან საწვავის შემოტანისა და ამბობდნენ, რომ ამის გამო არც დედა და არც მამა არ გვეყოლებაო. ხოლო ტრადიციული მეორე სამეზობლო და იმპორტიორი აზერბაიჯანი ჩვენი პარტნიორი ამას ვერ ახერხებს, რადგან შესაბამისი ტექნოლოგიური გადაიარაღებისთვის და ქართული ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის მინიმუმ კიდევ 1 წელიწადია საჭირო და რაც იდეაში მიიღეს კიდეც. ცხადია, ეს პირველ რიგში კომპანია სოკარის ინტერესში შედიოდა, რომელთანაც რამდენიმე შეხვედრა გაიმართა როგორც თბილისში, ასევე ბაქოში, სოკარის ხელმძღვანელობასთან და სახელმწიფო კომპანიის მესვეურებთან, ასევე აზერბაიჯანის მთავრობის წარმომადგენლებთან. თხოვნა შესრულებულია და პრემიერ-მინისტრის შესაბამისი დადგენილება 15 ნოემბრით თარიღდება. ასე რომ ბიზნესი მუშაობს
და ვისაც ეგების შედეგებსაც აღწევს, დარწმუნებული ვარ, შესაბამისმა ბიზნეს გაერთიანებებმა, ლობისტებმა გადახედეს ამ სტატისტიკას და ისე მიიღეს ეს ბრძნული გადაწყვეტილება, როცა რუსეთიდან შესაძლო საფრთხეებზე საუბრობდნენ. მივყვეთ ქვეყნების მიხედვით 2019 წლის 10 თვის განმავლობაში თვეში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა საიდან განხორციელდა? მაინც რუსეთიდან ამხანაგებო 274,600 ტონა და ეს მთელი იმპორტის 30%-ზე მეტია. აი ამაზე რატო არ ტეხთ ვაიუშველებელს თუ ესეთი დისკომფორტული არის ეს თემა სხვადასხვა ნავთობ კომპანიებისთვის, მათ შორის შეიძლება სოკარისთვის, მათი ლობისტებისთვის და ბიზნეს გაერთიანებებისთვის თუ იზვინიწე და ეს მოსულა და გარემოზე ზრუნვა უფრო პრობლემურია. თუ გადაწონა, თქვათ, მთავრობის დაფიცებამ, რომ ეს ყველაფერი შეიცვლებოდა და დიზელი ავიდოდა ევროპულ სტანდარტზე. მაგრამ პროპორციულ არჩევნებზეც დედა და მამა არ ქონდა დაფიცებული. მოკლედ, რუსეთი 30%-იანი წილით იმპორტში დიზელზე და ბენზინზე ისედაც დომინანტია. და მას მეორე ადგილზე მოყვება არა აზერბაიჯანი, არამედ ნახეთ კარგად, მას მეორე ადგილზე მოყვება რუმინეთი, რომლის წილი ბაზარზე 27%-ს აღემატება და მას 253,000 ტონაზე მეტი შემოაქვს. აზერბაიჯანი მხოლოდ მესამეზეა 124,000 ტონით და ბაზრის დაახლოებით 14%-იანი წილი უკავია. თურქმენეთი 103,000 ტონით მეოთხეზე და მათ მოყვება უკვე ბულგარეთი, საბერძნეთი, თურქეთი და სხვა. ყველანაირ დეტალურ ინფორმაციას BMG-ზე ნახავთ, სადაც ყველაფერი თავიდან ბოლომდე ახსნილია. ასე რომ, ევროდიზელს და მის უმაღლეს სტანდარტს უკეთეს შემთხვევაში მომავალი წლის 2021 წლის პირველ იანვრიდან იხილავთ, თუ ვერქნეს ჩვენმა მეზობლებმა, მეგობრებმა და პარტნიორებმა ამასობაში, შეიძლება მერეც გადავადგეს. ამასობაში დიზელის საწვავზე, ჩემო ანა, ევრო 5 სტანდარტი 2020 წლის 1 იანვრიდან, როგორც გითხარით, აღარ გამოქმედდება და ამ ვადამ ყველაფერმა გადაიწია 1 წლით, 2021 წლამდე. თემას მიუძღვენით სიუჟეტიც, რომელიც დიზელის საწვავის შემადგენლობის ნორმების ანალიზისა და მეთოდების დანერგვის ღონისძიების შესახებ საქართველოს მთავრობის 2005 წლის დადგენილებას ეხება, რომელშიც შევიდა ცვლილებები, მასში დეტალებში უფრო თათია ჩაფიჩაზე გაერკვია, რომელიც გადარეულია ისეთი ტემპით მუშაობს და მე მგონი აგერ დიზელზეც საინტერესო ჩანახატი მოგვიმზადა. ნახოთ თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტი. საქართველოში დიზელის საწვავზე ევრო 5 სტანდარტის ამოქმედება 2021 წლამდე გადავადდა. მის შესახებ მთავრობის 15 ნოემბრით დათარიღებულ დადგენილებაშია საუბარი. ახალი სტანდარტის ამოქმედება 2020 წლის 1 იანვრიდან იგეგმებოდა, თუმცა ბიზნეს გაერთიანებები დადგენილების გადავადებას ითხოვდნენ. ნავთობ იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი ვანო მთვრალაშვილი ამბობს, რომ გადავადების გადაწყვეტილება ხელს შეუწყობს ქვეყანაში შედარებით იაფასად წარმოდგენილი აზერბაიჯანული საწვავის არსებობას, რითაც სხვადასხვა ბიზნესის წარმომადგენლებს, რომელთა საქმიანობა გადაზიდვებს უკავშირდება, ნორმალური ხარისხის შეღავათიან პროდუქტებზე წვდომის შესაძლებლობას მისცემს. რაც შეეხება ეკოლოგიურ მდგომარეობას, მისი განცხადებით, ამისთვის საჭიროა საწვავის ხარისხის გაუმჯობესების პარალელურად საავტომობილო პარკის განახლებაც ხდებოდეს. დიზელის საწვავის ესე თქვა ტრადიციული სტაბილური მომწოდებელი ჩვენი ქვეყნის აზერბაიჯანი ვეღარ განახორციელებდა იმპორტს და შესაბამისად მომხმარებელს, რომელიც არის აღნიშნული პროდუქტის მომხმარებელი, უკეთ წვდომა ვეღარ იქნებოდათ აღნიშნულ პროდუქტზე და აქვე მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული პროდუქტი სადღაც 15-20 უფრო იაფია სხვა პროდუქტებთან შედარებით, ანუ ერთი უმთავრესი ფაქტორი გახლავთ ის, რომ სოციალური ეკონომიური მიმდინარე ვითარებისათვის, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ამავდროულად უნდა ითქვას, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება ეკოლოგიურ ვითარებას არ გააუარესებს, იქიდან გამომდინარე, რომ სოკარის აზერბაიჯანული საწვავი მიმდინარე ეტაპზე ფაქტიურად შეიძლება ითქვას თითქმის მიახლოებულია ევრო 5-თან. სპეციალისტები ასევე აქცენტს ბაზრების დივერსიფიკაციის მნიშვნელობაზე აკეთებენ და აცხადებენ, რომ 2020 წლიდან ევრო 5-ის ამოქმედების შემთხვევაში საწვავის მიწოდებას საქართველოში აზერბაიჯანი ვეღარ შეძლებდა და დიზელის შემოტანა მხოლოდ რუსეთიდან იქნებოდა შესაძლებელი. სოკარის გენერალური დირექტორი ლევან გიორგაძე აცხადებს, რომ ერთ წლიან საშეღავათო პერიოდში აზერბაიჯანული მხარე ქარხნის მოდერნიზაციის პირობებში მზად არის ევრო 5-ის შესაბამისი სტანდარტის საწვავი გამოუშვას. რაც შეეხება ფასის მატებას, გიორგაძე განმარტავს, რომ ფასი დიზელის საწვავზე 2021
ერთ წელსაც მოიმატებს, თუმცა არა ისე, როგორც ეს 2020 წელს იყო მოსალოდნელი. არ იყო ჩვენი საზრით ეს საჩქარო, არც არანაირი მოთხოვნა არ იყო ამაზე და არც არანაირ მნიშვნელოვან გაუმჯობესებას გარემოს კუთხით არ გამოიწვევდა, იმიტომ რომ როგორც მანამდე აღნიშნეთ, ავტოპარკის გარეშე მარტო საწვავი სამწუხაროდ ვერ მოახდენს ეფექტს გარემოზე. შესაბამისად, კარგი არის ბიზნეს მიეცა საშუალება, რომ მოემზადოს ამ რეგულაციისთვის. დღესდღეობით ევროხუთი საწვავი მხოლოდ შეიძლება რომ შემოვიდეს ზღვის გზით და ზღვიდან ლოჯისტიკურად უფრო ძვირი არის, ვიდრე სახმელეთო გზით და აზერბაიჯანი მით უმეტეს ახლოს არის. შესაბამისად, არ ამგონია რომ იგივე ეფექტი იყოს. თუმცა კი ევროხუთი საწვავი ზოგადად შეიძლება გაძვირდეს, თუმცა ჩვენ შემთხვევაში არ ამგონია რომ ეგეთი მძიმე ეფექტი იყოს, როგორც იქნებოდა ზღვის შემთხვევაში. მთავრობის მიერ ახალ სტანდარტზე გადასვლის გადავადებას გამოიხმაურა კომპანია გალფი. წერილობით კომენტარში ნათქვამია, რომ კომპანიამ ევროხუთი სტანდარტის საწვავის შემოღების გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 2013 წელს მიიღო, რადგან ევროოთხის სტანდარტი უკვე საკმაოდ მოძველებულია და არ გამოიყენება განვითარებულ ქვეყნებში, მათ შორის არც უკრაინაში და რუსეთში. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ 2019 წლის იანვარ-ოქტომბრის თვეების განმავლობაში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 814,900 ტონა შეადგინა, რაც 19,300 ტონით ნაკლებია 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის 10 თვის განმავლობაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 30,8% შეადგენს. შემდგომოდიან რუმინეთი, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, ბულგარეთი, საბერძნეთი და თურქეთი. Okay. კიდე ერთი ამბავი პრემიერ-მინისტრმა ეტყობა არ იცოდა თუ დარწმუნებული ვარ შეუქებდა შემართებას ეკონომიკის სამინისტროს ელვაგზავნილს გავრცელებისთვის, რომელიც აესე გამოეყურება. მათ შორის ეს ინფორმაცია BMG-მაც გაავრცელა, რომ ეკონომიკის მინისტრი თურქეთში ყოფნისას და აღნიშნული ვიზიტის ფარგლებში ეს არის რეალურად პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტის შედეგიო, რომელიც რამდენიმე კვირის წინ გაიმართა, მათ შორის შეხვედრა რეჯეპ ტაიპ ერდოგანთან. მოკლედ ამ შეხვედრისას გადაწყდა ეკონომიკური კომისიის ხდომის გამართვა 14 წლიანი პაუზის შემდეგ. წესით ბატონ პრემიერ-მინისტრს უნდა ესიამოვნოს სტინტრო ინფორმაციისა, რომელსაც ვაგრძელებ შემდეგნაირად, რომ ვიზიტის ფარგლებში მინისტრი ორმხრივ შეხვედრებს მართავს თურქეთის ვაჭრობის მინისტრთან, რუსარ ფექჩანსთან, საქართველოსა და თურქეთს შორის შერეული ეკონომიკური კომისიის ხდომაზე, ასევე ნათია თურნავას პრეზენტაციაც არის დაგეგმილი. როგორც კომისიის თანათავმჯდომარე, იქ ხელი მოეწერება ოქმს, რაზეც უკვე გვიან ღამით გავრცელდა ინფორმაცია, რომ განისაზღვრება ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების პრიორიტეტული საკითხები, მათ შორის ვაჭრობის, ინვესტიციების, ტრანსპორტის, ლოჯისტიკის მიმართულებით. იდეაში ეს ინფორმაცია გუშინ საღამოს უკვე დამატებით გავრცელდა, რომელიც მოიცავდა თემატიკას, რომ ეკონომიკის მინისტრზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ სერიოზულად წახალისდება თურქეთთან ეგრეთ წოდებული სავაჭრო ურთიერთობები. ნათია თურნავა საუბრობს მათ შორის თურქეთთან დიაგონალური კუმულაციის შეთანხმებაზე, რაც საქართველოსთან თურქეთში პროდუქციის გატანის ასორტიმენტს, ასე ვთქვათ, ჩამონათვალს სრულად გაზრდის და ასევე მხარეები შეთანხმდნენ, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს, თურქეთსა და ევროკავშირს შორის ამ დიაგონალური კუმულაციის შესახებ ოქმის შიდა პროცედურების დასრულება თურქეთის მხრიდან დამატებით შესაძლებლობებს გაუხსნის თურქეთსა და საქართველოს ბიზნესებს, რათა გაზარდონ ერთობლივი ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. აღნიშნული დოკუმენტი შეეხება საქართველოში თურქულ ნედლეულზე დამზადებული პროდუქციის გატანას ევროკავშირის ბაზარზე. მოკლედ, ყველანი მოგებული დარჩებოდაო. მე მართლა მაინტერესებდა ეს იგი საბჭო, რომელიც 14 წელია არ მოქმედებდა, ჩვენი სავაჭრო ბალანსი ყოველთვის უმჯობესდებოდა და ვაჭრობა იზრდებოდა, შემოქონდა, სხვა შორის გაქონდა კიდეც, სრულიად მითია, რომ თვითონ თურქეთში ჩვენ არაფერი არ გაგვაქვს. და ზოგადად ყოველთვის მიგვიდა რა საჭიროა ესეთი საბჭოს არსებობა, როცა არსებობენ უნარიანი ადამიანები. პრობლემა მე მაინც გონია, რომ ყოველთვის უფრო იყო კომუნიკაციებში და ურთიერთობებში, რომელიც უბრალოდ აღარ იყო და არც სწორი ადამიანები იყვნენ თავიანთ ადგილზე. და აგერ ფანტასტიკური მაგალითი თურქეთ-საქართველოს ბიზნეს ასოციაცია და მისი ახალი თავმჯდომარე ოსმან თურანი
რომლის დროსაც შეიძლება ითქვას ჯეოსელის ოქროს ხანა იყო, აირჩიეს ორი ქვეყნის ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარედ და ამოისურვდა ყველამ. გამოიღვიძა თავად ბიზნესმაც. საუბრობენ, ეკონტაქტებიან მედიას, საზოგადოებას. თავად ოსმანიც არჩეულებრივი რესპონდენტია, რომლის უნარები, პოლიგლოტური შესაძლებლობები ერთიანად ხიბლავს ქართველ და თურქ საქმოსნებს. წარმატებები ოსმან თურანს და მის ასოციაციას, აი ყოველთვის კონდეს ჩვენი იმედი და აგერ არაჩვეულებრივი სალომე მეცხვარიშვილიც ეს ოსმან თურანია. აი ეს უკვე სალომე მეცხვარიშვილია და ამოქოქა მაგან ახალი რუბრიკა სალომემ ინვესტორი, რომელსაც ხშირად ნახავთ და ასევე დათმობით ცხადია მათი წარმომადგენლებით, ჩვენ კიდევ გვექნება შესაძლებლობა რომ ახალი ბიზნესები შევთავაზოთ და გავასწროთ ეს პროგრამა. მათ შორის ამ ასოციაციის წევრები და სალომე ამაში რა თქმა უნდა დაგვეხმარება. სალომე საკრალური სახელია. ხო, სალომეზე მინდოდა მეთქვა. იცი რომ გაგახსენე. ჭაღების და მამლების და ასე შემდეგ თემების. მაგაზე ხვალ. ნაწილი ჩვენი მაყურებელი შეიძლება ცოტა იმედგაცრუებულიც დარჩეს რომ დღეს ამ თემას არ მიმოვიხილოთ, მაგრამ გვპირდებით რომ აუცილებლად ხვალ საფუძვლიანად მოგაცვით ინფორმაციას რა ჩამოკიდეს, რა დადგეს და როგორ განათავსეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ფოტოები და ყველაფერი საინტერესო თემატიკა, მოკლედ რაში დავხარჯეთ რამდენიმე მილიონი პრეზიდენტის ადმინისტრაციის სარეზერვო ფონდიდან, იმ თანხიდან, რომელიც უმეტესად ხმარდება ხოლმე ახალგაზრდების განათლებას, მათ დაფინანსებას, საზღვარგარეთ, რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემებს, თუ კი რამე სტიქიური უბედურება შეგვემთხვა ადამიანების სოციალურ, მოკლედ ხმარდება ხოლმე ზოგადად ასეთ საკითხებს, როცა საჭიროებები დგება და გადაუდებელი საჭიროებებისათვის არის ხოლმე ეს თანხები გამოყენებული, მაგრამ ჩვენმა პრეზიდენტმა გადაწყვიტა და ანტიკვარები შეიძინა. მოკლედ ამ ანტიკვარებზე იქეთ იყოს ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ მინდა აღვნიშნო ის, რომ სალომე ზურაბიშვილისაგან ამ დრომდე ვაჟა ექიმთან დაკავშირებით განცხადება არ მოგუსმენია. არდა მისმა კოლეგამ ესტონეთის ექს-პრეზიდენტმა ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება ითხოვა და ამისათვის გავრცელა განცხადება ვიდეო მიმართვა მეუღლესთან ერთად. ხო და სალომესთან დაკავშირებით ეს მინდოდა მეთქვა, რომ ველოდებით რა ვიცი პრეზიდენტის რაიმე ფორმით გამოხმაურება იყო პრეზიდენტის გამოხმაურება, ეს იყო სადაგ დღეებშივე. პრეზიდენტს ეყოფა სასახლის მოწყობა ანტიკვარებით და მისი ადმინისტრაციის მხრიდან გამართლება, რომ ნახეთ რა მაგარი რაღაცები შეუძინეთ საქართველოსო, როცა $1,000,000 მიეცათ ხაზინიდან გართობისთვის. სალომე ზურაბიშვილი გამოეხმაურა ვაჟა გაფრინდაშვილის დატუსაღებას რამდენიმე დღის წინ და ქალბატონი პრეზიდენტი მიმართავდა საერთაშორისო საზოგადოებას ყველას მაქსიმალურად ჩართულიყო ამ თემაში, ისევე როგორც დატუსაღებიდან მეოთხე დღეს გააკეთა მხოლოდ განცხადება სუსმა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და რამდენიმე დღეში, ანუ 9 ნოემბრიდან რამდენიმე დღეში ლაშა დარსალია თორსტები, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, უკვე აქტიურად იყო ჩართული საერთაშორისო ასე ვთქვათ კავშირების ამოქმედებაში. წითელ ჯვარს უკვე პირადად ოჯახმა მიმართა. წითელ ჯვარს პირადად ოჯახმა მიმართა და გაიცვალა სხვათა შორის წერილები. წელი შინაარსი არ ვიცით და თუ გაფრინდაშვილების ოჯახი, რომელიც მალე ჩაიხუტებს ისევე როგორც მთელი ქართული საზოგადოება ვაჟა გაფრინდაშვილს ხორციელს აქ საქართველოში თავის სახლში და თავის კლინიკებში და გვეტყვის ამ წერილის შინაარსს მხოლოდ გაგვახარებს. წარმატებები გაფრინდაშვილების ოჯახს. გადავიდეთ ბიზნეს ამბებზე. გადავიდეთ ბიზნეს ამბებზე. საქართველოდან ჩინეთში ექსპორტი შემცირებულია, თუმცა საექსპორტო კალათაში ახალი პროდუქცია გამოჩნდა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა კი 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში $4,95,9 მილიონი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.4%-ია. ქართული კომპანიების კაპიტალიზაცია გასულ კვირას $2,49 მილიონი შეადგენდა, მაჩვენებელი წინა პერიოდთან შედარებით გაუმჯობესებული, აქედან $727,200,000 საქართველოს ბანკის ჯგუფის კაპიტალიზაცია, TBC ბანკის ჯგუფის შემთხვევაში კაპიტალიზაცია $723,000 არის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შემთხვევაში $351,900,000 უტოლდება კაპიტალიზაცია, ჯორჯია კაპიტალის შემთხვევაში კი $227 მილიონი დაფიქსირდა. 1 ნოემბრის მდგომარეობით კი საბანკო სექტორში ყველა ბანკი მოგებაზია ორის გარდა, ზარალზე არის Silk Road ბანკი და აზერბაიჯანული პაშა ბანკი.
დაპირებული პრემიერისა და ბიზნეს ასოციაციის შეხვედრიდან მთავარი გზავნილები, რომელიც მედიისათვის გუშინ გაკეთდა, უნდა გაგაცნოთ ვრცლად დახურულ კარს მიღმა შეთანხმებულ თამაშის წესებზე რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა ის რაც ხმამაღლა ითქვა, ჯერ იმას უნდა მივყვეთ. გუშინდელ შეხვედრაზე პრემიერი წინასწარი ინფორმაციით არ უნდა ყოფილიყო 12 საათზე სასტუმრო რომში შეხვედრა საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და ახლად დანიშნულ ომბუდსმენთან იყო ჩანიშნული. ადგილზე მისულ ჟურნალისტებს კი გიორგი გახარიაც შეუერთდათ, რომელმაც კერძო სექტორს მიხეილ დაუშვილი პირადად კიდევ ერთხელ წარუდგინა, რომელიც ადვოკატირების მიმართულებით მასზე კომპეტენტურადაც დაახასიათა და კიდევ ერთხელ თქვა, რომ ბიზნეს ომბუდსმენისათვის მიწოდებული ინფორმაცია მის კაბინეტში წამებში მოხვდება. ვინ რა პრობლემა დააყენა შეხვედრაზე და რა საკითხები გაიგზავნება გახარიასთან, ამას ბიზნესის კომენტარებში მოვისმენთ, თუმცა ჯერ ის საკითხები გამოვყოთ, რომელიც პოტენციურ და სასწრაფოდ გადასაჭრელ პრობლემებად თავად პრემიერმა წამოაყენა. მინდა იცოდეთ, რომ სულ რაღაც ერთ თვეში, წლის ბოლომდე ის საცობები, ასე ვთქვათ, რომელიც ბიუროკრატიული სადღაც გაგვიჩნდა, ამ პრობლემებს ჩვენ ძალიან სწრაფად მოვაგვარებთ და ამას თქვენ იგრძნობთ კონკრეტული პრობლემების მოგვარების ტექნოლოგიაში და პროცესებში. ჩემი მანდატი, როგორც ბატონმა პრემიერმა დამავალა, არის ის, რომ უსწრაფესად მოვახდინოთ თქვენი პრობლემების წამოწევა და ბიუროკრატიის შეფუცხუნება, რომ თუ სადმე რამე გაჭედილი არის და მოსაგვარებელი არის, ეს ერთობლივად მოვაგვაროთ. კიდევ ერთხელ მადლობა და იმედი მაქვს, რომ ნაყოფიერად ვითანამშრომლებთ. მთავრობის მეთაურმა ისიც თქვა, რომ უახლოეს მომავალში აღმოიფხვრება ის გარკვეული ბიუროკრატიული გამოწვევები, რომელიც ცალკეულ შემთხვევებში ბიზნესის წინაშე იდგა. დავების საბჭოს ქონების მართვის თუ სხვა მიმართულებით. სამ მთავარ გამოწვევას შორის კი მან სამუშაო ადგილები, განათლება და უსაფრთხოება დაასახელა, რომელიც არჩევნებამდე 1 წლის განმავლობაში, როგორც თავად ამბობს, მთავრობის მხრიდან იქნება პასუხნაგები. ყველა სფეროს მიმართულებით ჩვენს თანამშრომლობას აქვს ძალზე დიდი მნიშვნელობა და რა თქმა უნდა ფორმატი ბიზნეს ასოციაციასთან, სხვა ასოციაციებთან, ისევე როგორც სხვადასხვა ფორმატებში, აი საინვესტიციო საბჭო გვაქვს ჩვენ. ამას ყველაფერს ექნება ქმედითი, სწრაფი, ყველანაირი რაღაც თეორიული მსჯელობების გარეშე კონკრეტულ შედეგზე ორიენტირებულ პრინციპებზე დაყრდნობილი მუშაობის ხასიათი. ჩვენ ყველამ ერთად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პროგნოზირებადი და სტაბილური გარემო ბიზნესისთვის და ეკონომიკისთვის უნდა იყოს ჩვენი ძირითადი ამოცანა მომავალ წელს. მთავრობა და მე პირადად ამისთვის გავაკეთებ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თქვენი აღქმებიც აქ მნიშვნელოვანია და ის გადაცემის ეფექტი, რომელიც გაქვს თქვენ, ესე ძალზედ მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ აქ უნდა ვიყოთ პარტნიორები და უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ერთად შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილი, გყავდეს უფრო მეტი ძლიერი ქართული კომპანია და ქართული ბიზნესი და რა თქმა უნდა ერთად გავზარდოთ ეს ეკონომიკა. ვიდრე დანარჩენ თემატიკაზე განცხადებებზე გადავალთ სამუშაო ადგილებს რაც შეეხება ინფორმაცია საქსტატმა გამოაქვეყნა იმის მიუხედავად და გათვალისწინებით რომ აირას კვლევისათვის გამოკითხული მოსახლეობის დიდი უმრავლესობა უპირველეს პრობლემად უმუშევრობას ასახელებს საქსტატის მონაცემები ადასტურებს რომ უმუშევრობა ქვეყანაში შემცირებულია 2019 წლის მესამე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან 1.1% პუნქტით არის შემცირებული და 11.1% შეადგინა მესამე კვარტალში ეკონომიკურად აქტიურმა მოსახლეობამ შრომისუნარიანი ასაკის მოსახლეობის 62.5% შეადგინა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კი შემცირებული როგორც მოსახლეობის აქტიურობის დონე, ასევე დასაქმების დონე შესაბამისად 1.8 და 9% პუნქტებით. ქალაქის ტიპის დასახლებებში დასაქმების დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით შემცირებული არის 7.1% პუნქტით და სოფლის ტიპის დასახლებაში 1% პუნქტით. აქტიურობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ქალაქის ტიპის დასახლებებში შემცირდა 2.1% პუნქტით, ხოლო სოფლის ტიპის დასახლებებში 1.4% პუნქტით. მესამე კვარტალში დაქირავებულთა წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობის 50.6% იყო, რაც 6.1% პუნქტით არის შემცირებული წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ დავადარებთ მონაცემებს. ახლა კი დაუბრუნდეთ გუშინდელ შეხვედრას რომში, რომელზეც პრემიერ-მინისტრის დავალების შესაბამისად ბიზნეს ომბუდსმენმა მთავარ გეგმად ბიუროკრატიული პრობლემების მოგვარება წარმოაჩინა. მიხეილ დაუშვილის სახელმწიფო სტრუქტურების შეფუცხუნებას თავის თავზე იღებს. თუმცა კონკრეტულად რა მიმართულებით აქვს სამუშაო უახლოეს მომავალში, ეს მას ჯერ არ უთქვამს და თქვა, რომ სამუშაო გაცნობითი ხასიათის იყო.
უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დღეს ეს უფრო მეტად იყო გაცნობიტი შეხვედრა, რომელზეც მხოლოდ ძალიან ზოგადად ვისაუბრეთ პრობლემებზე. ჩვენი გეგმა არის ის, რომ უკვე გადავდივართ, ასე ვთქვათ, სამუშაო შეხვედრებზე, სამუშაო რეჟიმზე, სადაც გავივლით დეტალურად ვის რა პრობლემა აქვს. შეხვედრის დეტალებზე საუბრისას არც ბიზნესმენები გამოირჩეოდნენ გუშინ სიტყვა უხობით, თუმცა რამდენიმე საინტერესო კომენტარი სალომე მეცხვარიშვილმა თავად ამ შეხვედრასთან დაკავშირებით მაინც შეწერა. ჩემს მიერ ერთადერთი საკითხი იყო და თხოვნა, რომ მრავალი ჭორი გავცედა იმ ისტორიულ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც 8 სადგური მეტროს სადგურის მშენებლობას ითვალისწინებს და პრემიერისგან მივიღეთ გარანტია, რომ ეს პროექტი განხორციელდება. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო. ეს არის მეტროს ახალ სადგურებს, რომლის ბოლო სადგური ჩვენთან არის დილომოლში. სადაზღვევო სექტორის სახელით ჩვენ დავაყენეთ იმ რეფორმების საკითხი, რომელიც არის შეფერხებული წლების განმავლობაში და შეიძლება ითქვას, რომ ეს გარკვეული ბიუროკრატიული პროცესების გამო არის სწორედ შეფერხებული და რა თქმა უნდა ეს ხელს არ უწყობს როგორც საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას, ასევე ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. კერძო სექტორის მხრიდან რამდენიმე საინტერესო სიახლეს ბიზნეს ამბებში კიდევ დაუბრუნდებით, იქამდე ამბები მოკლედ უცხოეთიდან, მათ შორის საქართველოს შესახებაც. საფრანგეთის ქალაქ მარსელში ღვინისა და გასტრონომიის ყოველწლიური ფესტივალი Salon 7 Autumn გაიმართა, სადაც საქართველოსთან 12 მარნის ღვინო იყო წარმოდგენილი. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ფესტივალს სტუმრობენ როგორც ღვინის იმპორტიორები და კომერციული პირები, ასევე ღვინის მომხმარებლები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ფესტივალის მონაწილე ღვინის კომპანიები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანას წარმოადგენენ. ჯამში ღონისძიებას კი 100,000-მდე ვიზიტორი ჰყავს. Facebook-ს კონკურენტი გამოუჩნდა Wikipedia სერვისის თანადამფუძნებელმა ჯიმი უელსმა სოციალური ქსელის ახალი პლატფორმა სახელწოდებით Wiki Social შექმნა, რომელიც Facebook-ის, Twitter-ის და სხვა მსგავს სერვისებს კონკურენციას გაუწევს. ახალი სოციქსელი რეკლამის გარეშე იმუშავებს. Wikipedia-ს ვებგვერდის ფუნქციონირების საფუძველზე და ახალი ქსელის მონეტიზაცია შემოწირულობებით განხორციელდება. შოტლანდიის სამეფო ბანკი კი ლონდონში მომავალ თვეს გეგმავს გახსნას ფილიალი, სადაც ნაღდი ფული არ ექნება. ტელეგრაფი წერს, რომ ბანკის ფილიალში არ იქნება მოლარე და ეგრეთ წოდებული ბანკომატი, რაც იმას ნიშნავს, რომ კლიენტები იქიდან ვერ შეძლებენ ფულის გატანას და ანგარიშზე თანხის შეტანას. სამაგიეროდ ახალ ფილიალში მომხმარებლები მიიღებენ სხვა საბანკო მომსახურებებს, მაგალითად იპოთეკაზე განაცხადის გაკეთებას, ანგარიშების გახსნას და ასე შემდეგ. ბანკში აღნიშნავენ, რომ მსგავსი ფილიალის გახსნის мотиваცია მომხმარებლის მიერ ინტერნეტ ბანკის გამოყენების გახშირება. განაპირობა. უკრაინაში კი კრიპტოვალუტის ლეგალიზება გადაწყვიტეს. უკრაინის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში რადაში შეტანილია კანონპროექტი, რომელიც კრიპტოვალუტით ოპერაციებს დაარეგულირებს. ამასთან დაკავშირებით განცხადება თავად უკრაინის ციფრული ტექნოლოგიების სააგენტოს სამინისტროს მიერ არის გავრცელებული. რადაში წარმოდგენილი დოკუმენტი განმარტავს ისეთ ცნებებს, როგორიც არის მაგალითად ვირტუალური აქტივი, კრიპტოაქტივი, კრიპტოგადარიცხვები, განაწილებული რეესტრი, ტოკენი და კრიპტოვალუტა. საინტერესო სიახლეები გეულდებათ მომავალშიც ბიზნეს სიახლეების შემდეგ კოლაში, თუმცა იქამდე სტუმრიანობა გვექნება საქმიანი დილის ეთერში. რამდენიმე წუთში თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ფრენების განრიგის წარდგენის და მოკლე რეკლამის შემდეგ ოთარ ნადარაიას TBC ჯგუფის მთავარ ეკონომისტს ვუმასპინძლებთ. TBC Research-ის მონაცემებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები კლებას წლის მესამე კვარტალშიც გააგრძელებს, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ყოველთვიური ბიულეტინის მთავარი საინტერესო პასაჟი, ძალიან საინტერესო მიმოხილვა გეულდებათ, დაგველოდეთ.
როგორც დაკვირდით, მიდით. როგორც დაგვირთით, ოთარ ნადარაია, TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი გვერდება პირდაპირ ეთერში. TBC კაპიტალის განახლებული ბიულეტენის ძირითად აქცენტებზე ვისაუბრებთ. მათ შორის ცხადია ძირითადი მაკროეკონომიკური პარამეტრების ანალიზთან ერთად საინტერესოა პროგნოზები, რომელიც მიმდინარე რიცხვებზე დაყრდნობით კეთდება ამ ჯგუფის და ეკონომისტების მხრიდან. რა ფაქტორები ახდენენ სავაჭრო ბალანსის დინამიკაზე გავლენას? რა მონაცემებზე დაყრდნობით პროგნოზირებს კვლევა, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების განახევრებას უნდა ველოდოთ და რა დააბალანსებს მას გასული კვარტლის მიხედვით. ოთარ ნადარაია TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტია საქმიანი სტუდიაში მოგესალმებით. ბევრი სხვა თემაც გვექნება, მაგრამ მოდი ამ მიმოხილვის ძირითად ნაწილებს გადავხედოთ ოთარ თქვენის ნებართვით. რა მიგნებებია, რა დარეზუმირეთ საიმისოდ, რომ კაპიტალის მომხმარებლებმა, რომელიც ვიცი რომ მრავლად ხართ, გადახედავდით რეზუმეს, რომელთაც ყოველთვის იხსნება ეს კვლევა და აქ არის ყველაფერი თავმოყრილი თავისი პროგნოზებით, მაგრამ ეს ინტერაქციაც იმისთვის არის და ბატონი ოთარის სტუმრობაც, რომ ამის სატელევიზიო ვერსიად შემოგთავაზეთ. დიდი მადლობა. დიახ, საგარეო სექტორით რომ დავიწყოთ, ანუ გარკვეული რა თქმა უნდა შესუსტება ჰქონდა მესამე კვარტალში, თუმცა უნდა ითქვას, რომ მაინც დაბალანსებული იყო მესამე კვარტალში, თუმცა ოქტომბერში უკვე გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესების, ასე ვთქვათ, ნიშნები. პირველ რიგში ეს ეხება ტურიზმს, რომელიც არსებული გათვლებით სავალუტო შემოდინებების, ანუ დოლარში გამოხატვაც კი მნიშვნელოვნად გაიზარდა ოქტომბერთან, განსხვავებით წინა თვეების კლებისაგან. გზავნილები სტაბილურად იზრდება, ასევე ექსპორტის კუთხით არ გვაქვს ძალიან დიდი ზრდა, თუმცა იქაც ვითარება ტენდენცია უფრო გაუმჯობესდა, ასევე გვაქვს მცირედით, მაგრამ მაინც იმპორტის შემცირების ტენდენცია, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ოქტომბერში უკვე საგარეო სექტორი მნიშვნელოვნად გაძლიერდა წინა პერიოდებთან შედარებით. სხვა ფაქტორებს რაც შეეხება, ვიცით რომ წელს, ასე ვთქვათ, ზრდის კუთხით ფისკალური წელია და შეიძლება ითქვას, რომ ფისკალური ფაქტორი ახდენს ძალიან დიდ ზეგავლენას, დადებით ზეგავლენას, განსხვავებით ვთქვათ, შარშანდელი დინამიკისგან და ასევე მომავალი წლისგან, ანუ მომავალ წელსაც იქნება დადებით ზეგავლენა, მაგრამ უკვე არაიმდენი ვიდრე წელს. სესხების კუთხით ბიზნეს დაკრედიტება ისევ მზარდია და ჩვენი შეფასებით გარკვეული სურპრიზიც არის ამაში, იმ გაგებით რომ ველოდებით ნორმალიზებას, განსაკუთრებით კორპორატიული სესხები ძალიან იზრდება. ამას რა თქმა უნდა თავის მიზეზები აქვს, ეს არის იგივე ციკლური ზრდის ტემპი 2018-ში, იმიტომ რომ იცით რომ 15-16-ში და 17-18-ში ძალიან დიდი ვარდნა იყო. და ეს ციკლური მარაგებთან და ინვესტიციებთან დაკავშირებული ზრდა არის. ასევე თქვათ საგანახატო ფაქტორებმა, როგორც არის მოგების გადასახადის რეფორმა, გარკვეულწილად შეიძლება ხელი შეუწყო, ისევე როგორც აი ოქროსის თემამ ამან დაჭირდა თქვათ კომპანიებს გარკვეული დამატებითი სახსრები. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ცოტა ძნელია, ასე ვთქვათ, რიცხვებში თქმა, მაგრამ აი პირდაპირ ინვესტიციებთან დაკავშირებული ვალის შემცირებაც შეიძლება გარკვეულწილად ნაცვლდება ადგილობრივი კრედიტით. ადგილობრივი კრედიტით ამ ფაქტორსაც აქვს მნიშვნელობა, თუმცა ჯამში ჩვენ რასაც უყურებთ, მაინც გარკვეულწილად ლევერეჯის ზრდასთან გვაქვს ადგილი, ანუ ვფიქრობთ ჩვენ შეფასებით ეს არ არის რაიმე ესეთ საგანგაშო დონეზე დღეს, თუმცა თუ ასე გაგრძელდა, ანუ 20% და მეტი თქვათ კორპორატიული სექტორის მუდმივი ზრდა, ვფიქრობთ რომ მდგრადი არ არის. მცირე და საშუალო ბიზნესი ცოტა ნაკლებით, მაგრამ დაახლოებით 10 საშუალოდ 20%-ის ფარგლებში იზრდება. საცალო სესხებს რაც შეეხება ცოტა გაუმჯობესებაც ჩანს საბაზრო ეფექტის გამო არაიპოთეკურ დაკრედიტებაში, იმიტომ რომ წელიწადზე მკვეთრი ვარდნა. იპოთეკის კუთხით რა თქმა უნდა შენელება გვაქვს რეალურად. აქვე უნდა დავამატო, რომ ოქტომბერის მაჩვენებლები რაც უახლახანს გამოვიდა, ბევრად უკეთესი იყო, ვიდრე ჩვენ ველოდით. და მართალია ჩემთვის წელიწადისგან სურპრიზი იყო იპოთეკის ის ტემპი რაც გვაქვს რეალობაში, იქიდან გათვალისწინებით, რომ ძალიან გაზრდილია კონკურენცია ბანკებში და რეალურად ასე ვთქვათ საბაზრო წილისთვის, ასევე თითოეული კლიენტისთვის მიდის ძალიან აქტიური მუშაობა და ეს ფაქტორი რა თქმა უნდა ეკონომიკას და ბაზარს და კლიენტებს მნიშვნელოვნად ეხმარება, თუმცა ამას თავისი საზღვარი და ასე ვთქვათ ლიმიტი როცა ზრდას ამბობთ წლის დასაწყისიდან უკვე ოქტომბრისთვის მონაცემებზე თუ გასული წლის მონაცემებს ვადარებთ ამ სესხების ნაწილს, აი რაში და გამოიხატა ეს ზრდა? კარგი შეკითხვა არის, ჩვენ პუბლიკაციაში არის ორივე მაჩვენებელი.
წელიწადს და სადღაც 20% იყო იპოთეკის სექტემბერში და სადღაც 15%-მდე შემცირდა დაახლოებით ოქტომბერში. რა თქმა უნდა, წლიური და კიდევ შემცირდება, იმიტომ რომ საბაზო ეფექტი მაღალია, იცით რომ გასულ წელს იყო პიკი, როდესაც ელოდებოდნენ რეგულაციებს და ყველა რა თქმა უნდა ეს ასე იყო და თვეთვეზე თუ შევხედავთ რეალურად მაგალითად იგივე აგვისტო-სექტემბერში ეს თქვა გაწლიურებული თვიური, ყოველთვიურის და სეზონურობის გარეშე დაახლოებით 5%-ის ფარგლებში იყო, ანუ ძალიან დაბალი იყო. ჩვენ მართლა გითხრათ, ცოტა უარესი ველოდებოდით ოქტომბერში, თუმცა გუშინ მივიღეთ ამ პუბლიკაციის გამოქვეყნების შემდეგ მივიღეთ მაჩვენებლები და ცოტა გაუმჯობესება არის ოქტომბერში. ნუ წლიურ გამოხატულებაში თქვა იპოთეკას თუ ავიღებთ, ალბათ დაახლოებით 10% იქნება წელს და ჩვენ უფრო 20%-ს ვფიქრობდით, რომ უფრო სასურველი იყო. წელს დაახლოებით 10%, ნუ იცით რომ ასევე გააქტიურებულია შიდა განმავლობები, თუმცა ზუსტი ინფორმაცია ჯერ არ აქვს ამ ეტაპზე თუ რამ ხელაა ეს ბაზარი. რა ხარ ეს თემა ვახსენეთ? აქვე ხო არ გადავიდეთ, ბარემ რას ფიქრობ, რომ ბატონმა თორმა გითხრას მეტი ის რაც ვიცით რომ ხო, აი სავალუტო სესხებთან დაკავშირებით ბატონთა ალბათ მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრება აისახა თუ არა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება დაახლოებით ერთი თვის წინანდელი არც კი მე მგონი ხო დაახლოებით რამდენიმე კვირის რამდენიმე გადაწყვეტილება ერთობლივად საიმისოთ რომ სავალუტო სესხების გააქტიურება 700 მილიონზე იყო საუბარი რომელიც კომერციული ბანკების აძლევდა საშუალებას ამ სავალუტო განაკვეთის შემცირებასთან ერთად რომ გამოსულიყო და გვაქვს თუ არა ამის სტატისტიკა ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვერ მოხდა ამ მიმოხილვაში სხვადასხვა მიზეზების გამო მაგრამ აუცილებლად მოხდება შემდეგში რეზერვის თქვათ კლების მიხედვით რა აითვის ეს ბანკები პრინციპში შეგვიძლია და დიახ პირველ რიგში მოგახსენებთ რომ დავაზუსტოთ ანუ რამდენიმე გადაწყვეტილება იყო როგორც აღნიშნეთ ეს სავალუტო რეზერვების შემცირება რომ ძალიან მოკლედ რო თქვათ ეს იყო ერთი მხრივ ლარში გამკაცრება და მეორე მხრივ შერბილება უცხოურ ვალუტაში რეალურად და სხვა შორის აქვე დავამატებ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი სისტემა სამ ვალუტაში ოპერირებს რეალურად და რა თქმა უნდა სახელმწიფოს მიხედვით პროცენტის აწევა ნიშნავს ეკონომიკურ ზრდის შენელებას თუმცა ჩვენთან არ არის აუცილებელი შეიძლება პირიქით მოხდეს იმ შემთხვევაში თუ ევრო და დოლარის სესხები გაძლიერდა ანუ თლიანობაში რაც იყო მიზანი ისევ და ისევ ეს იყო რომ იგივე შესუსტებული საგარეო თავიდან შესუსტებული საგარეო სექტორის და მოლოდინების ფონზე იმიტომ რომ გაუფასურების მოლოდინები იყო მნიშვნელოვანი და დღეს გადავალ ჩემი აზრით ცოტა უფრო გაუმჯობესებული სიტუაცია გვაქვს ანუ ამ ფონზე რომ ასე ვთქვათ ლარი გამკაცრებულიყო და ვალუტა შედარებით წახალისებულიყო მე ვფიქრობ რომ ოქტომბერი არის პირველი თვე ამ პუბლიკაციის სადაც ეს უკვე შედეგები გამოჩნდა რეალურად ამ პუბლიკაციაში თქვენ როგორც აღნიშნეთ წინასწარ მონაცემზე დაყრდნობით არის დასნო გაკეთებული და ნუ უკვე გუშინ მივიღეთ ოქტომბრის საბოლოო მაჩვენებლები და მნიშვნელოვანია რომ ოქტომბრის თვე იყო პირველი თვე წელს იანვრის შემდეგ როდესაც უცხოურ ვალუტაში სესხები თვე-თვეზე უფრო გაიზარდა ვიდრე ლარის სესხები იმიტომ რომ მთელი წელი საფაქტობრივად ჩვენ პირიქით ტენდენცია ქონდა პრაქტიკულად თლიანად ქონდა ჩვენ ლარში სესხების და სხვათა შორის იგივე იპოთეკას თუ ავიღებთ არა მარტო 200.000-მდე, ანუ უფრო მეტი ოდენობის, ასევე ბიზნეს სესხები, სადაც სავალუტო შეზღუდვა, ანუ მოლოდინები იყო მნიშვნელოვანი მარეგულირების ჩასვლასთან ერთად ამის განსაზღვრელი ფაქტორი. ანუ დღეს ეს პოზიტივი გვაქვს და ვფიქრობთ, რომ ჩვენი ყოველთვიური პუბლიკაციის სათაურიც ეს არის ნოემბრის, რომ ესე იგი სავალუტო სესხების აღდგენა, რა თქმა უნდა, ჭარბი რისკების აღების გარეშე ეს იქნება საკვანძო ლარისთვის და ეკონომიკის ზრდისთვის. და ამ მხრივ ნამდვილად პოზიტივია რომ ოქტომბერში არის ეს პირველი ნიშნები ცალსახად გვაქვს. არის იმის ინდიკაცია რომ თქვა დეპოზიტების ხარეს მნიშვნელოვანია, ანუ დეპოზიტების თუ მოხდა იგივე, ანუ უფრო ლარისკენ თუ გადავდივართ განსაკუთრებით ასეთი საპროცენტო დიფერენციალის პირობებში, იყო გარკვეული ამის ნიშნები თუმცა ერთია რომ საბოლოო მაჩვენებლები არ გვაქვს, იქ კიდე სახელმწიფო ანგარიშების გამორიცხვა საჭირო და საბოლოო მონაცემები არ გვაქვს. ნუ მთლიანობაში რო ვთქვათ, რა წინასწარი მაჩვენებლები გვაქვს, ჯერჯერობით დეპოზიტების ხარეს ისეთი აქტიური ტენდენცია როგორც სესხების არ შეინიშნება. როგორც ჩანს, ამას მაინც დობის კუთხით აქტიური ტენდენცია არ შეინიშნება თუ კლებაც საერთოდ არ ჩანს და პირიქით ზრდისკენ არის მიმართული. ანუ გარკვეული ნიშნები არის რომ ასე ვთქვათ აი დეპოზიტების დოლარიზაცია უფრო შენელდა რეალურად, თუმცა აი შემოტრიალება როგორც სესხებში არის, რომ უფრო ანუ მოლოდინების ცვლილება რითი შეიძლება ასე ვთქვათ დავიჭიროთ ერთი რომ
გაუფასურების იმდენად აღარ ეშინიათ და იღებენ უფრო სავალუტო სესხებს, რა თქმა უნდა, ჭარბი რისკების გარეშე და ბუფერების გათვალისწინებით და მეორე მხრივ ზოგავენ უფრო ლარში. ანუ ეს სესხების ხარეს ჯერჯერობით უფრო ჩანს რეალურად აი ეს შეიძლება ითქვას ისე სუსტი მაჩვენებლები ამ მხრივ ჩვენ არ გვაქვს. იდეაში ამ თემის აი მხოლოდ ამ თემის რეზუმირებისთვის გამოდის რომ ოქტომბრის მონაცემები რომელიც უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ გვაქვს უნდა ველოდოთ ამ ტენდენციის გაგრძელებას, ანუ გულისხმობ რომ ხარად ჩაშენებას. ხო, ანუ ვალუტის უფრო მეტად ათვისებას, ვიდრე ლარისა, რაც ხდებოდა ბოლო თვეების განმავლობაში. კი ბატონო, ეს რაც ერთ-ერთი ფაქტორია ვარდნოთ. ჩვენი შეფასებით ხა რაც შეიძლება იყოს, ну, გარდა იმისა, რომ საგარეო სექტორიც გაძლიერდა, რაც შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, game changer-ი, რა თქვა, აი, შემოტრიალებისთვის ყველაზე მთავარი, ეს არის ეს ტენდენცია. ამისთვის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბევრი რამ გაკეთა, იგივე ლარის გაძულების და ვალუტის ახალიზების კუთხით, ანუ ბანკებში ძალიან მაღალია ლიკვიდობა დოლარში და ევროში, ანუ შეიძლება ითქვას, რომ რეკორდულად მაღალია, რაც სარეზერვო მოთხოვნების გამоთავსებლად კიდევ უფრო გაზარდა, ასევე ველოდებით და შესაბამისად ველოდებით ამ ტენდენციის გაგრძელებას. ეხლა ეს თუ აღდგა და თუ გაგრძელდა, აქ იმ ხელათ ახებზე გვაქვს ჩვენ საუბარი, რომ დამარცხებულად იქ რაღაც რაც ბანკებშია, ეხლა უკვე ლიკვიდობიდან გამომდინარე. ტურიზმის 50 მილიონი და ეს არაფერი არ არის იქ თქვენ იცით რომ იგივე ზაფხულში მარტო TBC-მ 400 მილიონზე მეტი ბონდი მოიზიდა. დიახ, რა თქმა უნდა აქ არის რისკები და რისკები არის იმ კუთხით რომ თქვათ აი ახლა ბოლოდროინდელი მოვლენების ფონზე რა თქმა უნდა ეს ახდენს ნეგატიურ ზეგავლენას ასევე ცოტათი გაუფასურდა ლარი ნუ ერთი პუნქტით ორი პუნქტით მაგრამ მაინც აი ეს არ მოხდეს ახლა ამის ასე ვთქვათ აი ამ მოლოდინების ისევ შეტრიალება რეალურად თუმცა ჩვენ ვფიქრობთ რომ მე ალბათ 100% განაკვეთებზე და კურსზე გადავალთ რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ თუ ეს შეტრიალდა პირადად ჩემი აზრით კიდევ უფრო მეტ გამკაცრებას უნდა ველოდოთ რეალურად იგივე ეროვნული ბანკის. კარგი, მაგ თემაზე სანამ გადავალთ, ანუ განაკვეთებზე და კურსზე, ბატონო, ესეთი კითხვა. რამდენიმე ანალიტიკოსმა ჩვენთან ეთერში გამოთქვა მოსაზრება, სხვა შორის ბიზნესის წარმომადგენლებმაც 200,000 ლარის ზღურის გადახედვასთან დაკავშირებით. პარლამენტის თავმჯდომარისგან მოვისმინეთ რეკომენდაციას. პარლამენტის თავმჯდომარისგან. მათ შორის კი ბატონო, იყო პოლიტიკური პირების განცხადება. მე პირადად არ განვეკუთვნები ეკონომისტების რიგს, რომელიც ამის მთლიანად, ასე ვთქვათ, ერთ ხელით მოსმის მოჭრად და გაუქმებას უჭერს მხარს. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად გვაქვს დებატები ეროვნულ ბანკთან, დოზებთან მიმართებაში, ეს სხვა თემაა რეგულაციის. თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით რა არის? ამდენად არის ეს კრიტიკული თემა, რომელიც ვთქვათ პარლამენტის თავმჯდომარის ყურადღების საგანიც კი გახდა, არა თუ ბიზნესის და ეკონომისტების. დიახ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი თემაა და ნუ პირველ რიგში როგორც მოგახსენეთ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ლარიზაციას ყველა უჭერთ ხარს და არა იმიტომ რომ მე ბანკს წარმოვადგენ, მაგრამ ხშირად ბანკების მარჟების ხარჯერია, იმიტომ რომ მაგალითად მე პირადად იმ იპოთეკის დას რაც წელს იყო, ანუ არ ველოდი ის დაბალი დისტემპიც რაც არის, იმასაც არ ველოდი, იმიტომ რომ ხშირად თავად შეადარეთ დეპოზიტის და სესხის პროცენტი და იქიდან ჩანს რეალურად რომ პრაქტიკულად ეს სეგმენტი წამგებიან თუ არა ხშირად ნულოვანი მოგების პირობებში მუშაობს ყოველ შემთხვევაში წელს და მომავალ წელს. არას და მაინც არის. ბატონო, მარამს და არის მაინც. დიახ, მცირე, მაგრამ არის, ანუ მე იმის თქვა რომ ამასაც არ ველოდი, მე ვთქვათ ეს ობიექტურად უნდა გითხრათ. რა თქმა უნდა, როდესაც მოკლედ თქვა, ანუ სხვა ქვეყნების პრაქტიკას თუ შევადარებ და იქ ჩვენ პუბლიკაციაში არის გარკვეული შედარებები, გრძელვადიან სესხებში მორგი იპოთეკა იქნება თუ ბიზნესი 100% დიფერენციალი არის გადამწყვეტი რეალურად და თუ მაგალითად 100% დიფერენციალი არის 15 წლიანი სესხის შემთხვევაში თქვათ 5-6%, ანუ რეალურად სესხის აღებისთანავე კურსი უნდა გაუფასურდეს დაახლოებით 40%-ით, რომ შენატანი გათანაბდეს და ნუ უფრო სამართლიანი იქნება, რომ თქვათ 15 წლის განმავლობაში 100-ზე მეტი პროცენტი უნდა გაუფასურდეს, რაც ნუ იმას ნიშნავს, რომ ძალიან ძვირია, ასე თქვათ, ამ რისკის დაზღვევა, ასევე ბევრ ქვეყანაში სადაც პროცენტი მაღალია და ასე ვთქვათ, ასევე მარეგულირებული ჩარჩო შედარებით კაცრია, აი მუშაობს ეს შიდა განმავლობები, რომელსაც თავის ნეგატიური მხარე აქვს, იგივე ლიკვიდობა, იქ პროცენტები უფრო მაღალია და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან როგორ გამიგრძელდეს სიტყვა. მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრია, რომ მე არ დაუჭერდი ხალხს, რომ ეს ასე ვთქვათ, მთლიანად გავაუქმოთ ეს 200,000-იან შეზღუდვა. უფრო რაციონალურია, მე ვფიქრობ,
ეგრეთ წოდებული მულტისავალუტო დაკრედიტების შემოღება, რაც შეიძლება რთულად ჟღერს, მაგრამ ძალიან მარტივი თემა არის, რომ თქვა მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე მაგალითად 15-წლიანი იპოთეკური სესხი, რა თქმა უნდა, ბუფერების გათვალისწინებით შეიძლება იყოს მე-13 ლარში, მე-13 ევროში, მე-13 დოლარში, თქვა მე უკვე როცა 100% განაკვეთები ლარში დაიწევს, ან კურსის კუთხით არ გვექნება ისეთი უარყოფითი მოლოდინები, შეიძლება ეს ნახევრამდე გავზარდოთ, თქვა ლარის წილი. და დიახ, ასე ვფიქრობ, ასე ნაბიჯ-ნაბიჯ უფრო ეტაპობრივად თქვა რომ იყოლა ვიდრე ერთი ხელისმოსმენი წინ, იმიტომ რომ ეხლა გულახდეთ რომ თქვა გაუქმება შეიძლება აი მოკლევადიან პერსპექტივაში ყველაზე მარტივი იყოს ყველასთვის. მაგრამ გაუქმებას მოყვა ის რომ ის რაც პროგრესი ქონდა ანუ იმას ბაზისის კუთხით იმას შეიძლება გარკვეული გაგებთ ხალი ხაზი გადაუსვათ და თქვათ ეხლა მთლიანად მივაწვეთ ისევ ვალუტის სესხებს რაც შეიძლება აი ერთი უკიდურესობიდან ძალიან გადასვლა იყოს მეორე უკიდურესობაში. ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი მულტისავალუტო უფრო საინტერესო იდეა არის. დღეს ამ მიმოხილვის ასევე ჩაშლილ ვერსიას BMG-ს მკითხველი, მას შემდეგ რაც TBC research-მა გამოაქვეყნა ეს ყველაფერი თავის ვებგვერდზე, უკვე დეტალურად ნახავს მათ შორის BMG-ზე, თუმცა ერთი კითხვა კიდე ერთ უმთავრესი რაც ოთარ ნადარაიასთან გვჩება, ეს არის ცხადია ლარის კურსი, ცხადია არის განაკვეთები. მინდა რომ ეს იყოს ერთგვარად რეზუმირება ჩვენი დღევანდელი მიმოხილვისა, ბატონო თარ. ეხლა ამჟამად რა სტადიას გადის ჩვენი ეროვნული ვალუტა და განაკვეთებთან დაკავშირებით თქვენი შეფასებები? კი ბატონო, ლარის კურსს რაც შეეხება, ანუ ჩვენი შეფასებით, ანუ ის კურსი რაც არის და ისევ და ისევ ეფექტური კურსიდან გამომდინარე, ვფიქრობთ რომ ჩვენი შეფასებით მაინც არ არის დავარქვათ ამას კომფორტული კურსი ეროვნული ბანკისთვის, იმიტომ რომ მოყვა განაცხადა რომ გაამკაცრებს მანამდე სანამ ასე ვთქვათ ფასებზე ზეგავლენა არ შემცირდება ან ამოიწურება. ნუ ძირითადად ზეგავლენა პრაქტიკულად შეიძლება ითქვას რომ დიდწილად არის, ნუ ცოტა კიდე მოიმატებს ინფლაცია ალბათ დეკემბერში, მაგრამ ძირითადი არის, თუმცა გარკვეული ეფექტები მცირე იქნება დარჩენილი. და რომ შევაფასო, ანუ რაც არის თქვათ პროგნოზი რომ 2020 წლის ბოლოს დაუბრუნდება ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელი და ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელი და შეიძლება ჩამოსდეს კიდევაც რეალურად, ანუ იყოს არა 3%, არამედ დაახლოებით 2%, ანუ ჩვენი შეფასებით ამ მიზნისთვის გამყარება აუცილებელია რეალურად. ანუ ეს კურსი, ასე ვთქვათ, ეფექტური კურსი თუ დარჩა დღევანდელ დონეზე, ვფიქრობთ, რომ ინფლაცია 2020 წლის ბოლოსაც სამიზნე მაჩვენებელზე მაღალი იქნება. და ვფიქრობთ, რომ ეს, ასე ვთქვათ, არის ის სცენარი, რომელიც არ უნდა განვიხილოთ საბაზო სცენარად, იმიტომ რომ 2 წელი ზედიზედ, ვთქვათ, მაღალი ინფლაცია, ვფიქრობ, რომ არ იქნება მისაღები. ამიტომ აი ჩვენი რაოდენობრივი შეფასებით, ვთქვათ, დაახლოებით 2% რო იყოს ინფლაცია და შეიძლება 2% კარგიც იყოს იმ გაგებით, რომ ვთქვათ, ეგ ძელვადიანი მოლოდინებისთვის ინფლაციის, ვთქვათ, კარგი გზავნილია, რომ ვთქვათ, ერთ წელს შეიძლება მაღალი იყო, მაგრამ მეორე წელს დაბალი იყო, დაბალი. მათ შორის ნიშნულზეც დაბალია. დიახ, მე პირადად მომწონს ეს მიდგომა და ლოგიკაც, ანუ ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოლოდინები ძალიან თხილი და საფიზი თემა არის, ერთხელ თუ გაიზარდა მე ძალიან ხარჯიანია იმის შემცირება. ამიტომ ჩვენი გათვლებით სულ მცირე 5% უნდა გამყარდეს ეფექტური კურსი დღევანდელი დონიდან, შეიძლება 5-7%-ით, იმისთვის რომ ჩვენ თქვა დაახლოებით 2%-იან ინფლაციაზე გავიდეთ. ეს დაახლოებით 4-5%-იანის დის პირობებში და ასევე სასაქონლო ფასების დაახლოებით იგივე დონის პირობებში ნავთობზე მოხდა საუბარი. როგორც წესი, ანუ ეფექტურ კურსს სადღაც ვთქვათ 10% გაუფასურება, სადღაც 3-4% ინფლაციას იწვევს რეალურად. ეს ასეთი ყარი კავშირი აქვს ცოტა უფრო გრძელვადიან პერიოდში 0.5-აც კი. ამიტომ აქედან გამომდინარე ვფიქრობთ რომ თქვათ აი დაახლოებით 1-2 კვირის წინ სანამ ეს ცოტა შედარებით მაინც უნდა ვთქვათ ობიექტურად ცოტა დაძაბული ფონი იქნებოდა, ანუ მაინც ველოდებოდით ჩვენ გამკაცრებას, შეიძლება 0.5%-ით დაწევას. თუმცა იქ არის კიდევ სხვა რაოდენობრივი ბერკეტები, იგივე ვთქვათ ლარში ლიკვიდობის გაზრდა, აი მსგავსი იმის, რაც დოლარში გაკეთდა პირიქით. ასევე დაგირევების კრიტერიუმები და სხვა. ნუ დღევანდელი გადასახედიდან ცოტა უფრო ალბათ გაიზარდა გამკაცრების ალბათობა, კიდევ უფრო მეტად, განსაკუთრებით თუ
როგორც მოგახსენებთ, თუ მიზანია რომ კურსი გამყარდეს და გაუფასურების, ასე ვთქვათ, ზეწოლა იქნა და თან აი მოლოდინებიც იმ კუთხით წავიდა, რაზეც ვისაუბრეთ, რომ სესხების ვალუტაში გადასვლა გარკვეულწილად შეფერხდა რეალურად, იმიტომ მე როგორც ვიცი, ამას ყოველდღიურად აკვირდება. მაშინ ჩვენ კიდევ უფრო მეტ გამკაცებას უნდა ველოდოთ რეალურად, შეიძლება 1%-იც და მეტიც, ისევ და ისევ ეს კურსი არის, მოკლედ რომ კურსი და ვალუტის სესხები ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადამწყვეტი. უფრო გრძელვადიან პერსპექტივას რაც შეეხება, საბაზო სცენარით ვფიქრობთ, რომ პროცენტები დაიწევს. მე პირადად არ ვიტყოდი, რომ ძალიან აგრესიულად დაიწევს 2020-ში, ამაზე ბევრი ფაქტორია და პუბლიკაციაში არის, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ დღევანდელი საპროცენტო განაკვეთები შეიძლება ცოტა კიდე მოიმატოს და მე უკვე დაიწევს 20-ში და თქვათ 21-ში, შეიძლება რა თქმა უნდა რთულია თქმა ბევრ რამეზეა დამოკიდებული, მაგრამ შეიძლება თქვათ, რომ წელს შეიძლება 9, თქვათ 8 და 7-ია დაახლოებით ესეთი პროგნოზი. აი ნებისმიერ შემთხვევაში რაც მოგახსენეთ იმის გათვალისწინებით, განსაკუთრებით აი ბანკების დეპოზიტები, თქვათ ეხლა რაც განაკვეთებია 2 წლიანი და ეს ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. კურსზე ასევე ეფექტური კურსიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ფაქტორები მოქმედებს, აქ რისკი არის, რომ დოლარი ისევ გამყარდეს მსოფლიოში, რაც 14-15-ში და ნაწილობრივ 16-ში მოხდა, თუმცა ძალიან მყარია დოლარი, რეალურად ძალიან მყარია და პრაქტიკულად ყველა პროგნოზით უფრო ევროს გამყარება არის საბაზო სცენარი, ვიდრე დოლარის. ხალხში ჩვენ პუბლიკაციაში არის სავალუტო რისკის აღებისას, აი ევრო-დოლარის რა კურსზე, რა კომპოზიციით, რა სტრუქტურით შეუძლიათ აიღონ ჩვენმა სასხებლებმა. დიახ. მადლობა დიდი. ბატონო თარ, დიდი მადლობა. TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი, როგორც გითხარით, ოთარ ნადარაია და მისი ჯგუფის TBC Research-ის მკვლევარების ყოველთვიურ მორიგ ნამუშევარს ნახავთ TBC Capital-ის ვებგვერდზე. ასევე შედარებით ჩასვლილ ამბებს BMG დღეიდან უკვე პროაქტიურად შემოგთავაზებთ. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო. ძალიან საინტერესო მიგნებებს, რომელზეც სრულად შეიძლება მოვასწარეთ საუბარი, მაგრამ ძალიან მოცულობითი დოკუმენტი არის, რომელზეც იმუშავა რამდენიმე ადამიანმა და ყველა მნიშვნელოვან აქცენტს, რა თქმა უნდა, გაუზიარებთ ვებგვერდის მკითხველებს. რამდენიმე წუთში კი ლევან თაღიაშვილი კიდევ ერთ სტარტაპს დაგვაცნობს და წაგვიყოლებს სადმე. სწორედ ასე ქვია მოგზაურობის მოყვარული ანტრეპრენიორების ალექსანდრეს და ნათიას ბიზნესად ქცეულ იდეას, რომელიც მეგობრებმა აქტუალური კითხვის საწავდით საპასუხოდ შექმნეს და ასე შეიქმნა ეკო მეგობრული კოტეჯი სადმე და დავიწყეთ ბიზნესი. მოკლედ ძალიან მალე გიბრუნდებით. მუშაობა 11.1%-მდე შემცირდა, ეს 2018 წლის იმავე პერიოდის მონაცემებს თუ შევადარებთ, 1.1%-ი პუნქტით ნაკლებია. ეს საქართველოს ისტორიაშიც რეკორდულად დაბალი მაჩვენებელია უმუშევრობისა, თუმცა უმუშევრობის შემცირება არის დასაქმების ზრდით არის განპირობებული, არამედ ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის წილის შემცირებით. მიმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში ქართული ბარათებით უცხოეთში $1.9 მილიარდის ოპერაციები განხორციელდა, მონაცემები ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა. ანკარაში საქართველო-თურქეთის შერეული ეკონომიკური კომისიის სხდომა უნდა გაიმართოს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოსა და თურქეთს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის ფორმატი შერეული ეკონომიკური კომისია 2005 წლიდან აღარ ფუნქციონირებდა. სასაკლაოებში პირუტყვის დაკვლაზე მომსახურების ფასი იზრდება. საქსტატის ინფორმაციით, მესამე კვარტალში სასაკლაოებზე მსხვილფეხარ-ქოსანი პირუტყვის დაკვლის საფასური 24 ლარი და 90 თეთრია, ცხრის ან თხის 10 ლარი და 70 თეთრი და ღორი შემთხვევაში 22 ლარი და 80 თეთრი. საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტი 65%-ით არის გაზრდილი, რაც ძირითადად სომხეთისა და შუა აზიის ბაზრებზე 2020 წლიდან მოსალოდნელმა ახალმა რეგულაციებმა განაპირობა. საქსტატის განახლებულ მონაცემებს რამდენიმე წუთში უფრო დეტალურად გადავხედავთ. ამასობაში TBC ბანკმა უზბეკეთის ბაზარზე ოპერირების ლიცენზიის მისაღებად იქაურ მარეგულირებელს ოფიციალურად მიმართა. ბანკის გახსნის წინასწარ უფლებას წლის ბოლომდე ელოდებიან. და
სიახლე კორეული მედიის ინფორმაციით ნესკრას ჰიდროელექტროსადგურს მშენებლობის გენერალური კონტრაქტორი შესაძლოა კორეული გიგანტი Hyundai გახდეს. ამასთანავე Hyundai-ის პარტნიორი ამ პროცესში თურქული კომპანია ლიმაკი იქნება. კორეული მედია აღნიშნავს, რომ Hyundai და ლიმაკი კონტრაქტის ფარგლებში 332 მილიონი დოლარის მიღებას გეგმავენ. ამ თანხის სანაცვლოდ კი კომპანიების სვანეთში მდინარე ნესკრაზე 280 მეგავატიან ელექტროსადგურს ააშენებენ. თურქული კომპანია ლიმაკი ერთ-ერთი მსხვილი ჰოლდინგია, რომელიც ენერგეტიკის მშენებლობისა და სხვა სფეროებში საქმიანობს. სახელმწიფოსთან გაფორმებული კონტრაქტის ფარგლებში კი ნესკრა ჰიდრო 36 წლის განმავლობაში გაუწევს ელექტროსადგურს ოპერირებას, რის შემდეგაც ელექტროსადგურის მართვის უფლება უკვე საქართველოს მთავრობას გადაეცემა. ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დაუკავშირდით თავად ნესკრა ჰიდროსაც, სადაც გვითხრეს, რომ პროექტის გენერალური კონტრაქტორის გამოსავლენად ტენდერს უკვე 2019 წლის განმავლობაში ატარებდნენ. შერჩეულ კანდიდატთან კი ამჟამად ხელშეკრულების ფინალიზება მიმდინარეობს. ნესკრა ჰიდრო ამჟამად Hyundai-სა და ლიმაკს არასახელებს, თავს იკავებენ ყოველ შემთხვევაში მათ დასახელებისაგან და აღნიშნავენ, რომ ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდრო გენერალური კონტრაქტორის გამოსავლენად საერთაშორისო ტენდერს მთელი წლის განმავლობაში ატარებდა. დღევანდელი მდგომარეობით კი შერჩეულია კანდიდატი, თუმცა ჯერ პროცესი დასასრულებელია. ამჟამად მიმდინარეობს სწორედ ეს დეტალები და ეს პროცესი, როცა დასრულდება, შესაბამისად ხელი მოეწერება ხელშეკრულებას და ნესკრა ჰიდრო იზრუნებს იმაზე, რომ საზოგადოებას დეტალური და ამომწურავი ინფორმაცია მიეწოდოს, აღნიშნულია მათ მიერ ჩვენთვის მოწოდებულ განმარტებაში. ნესკრა ჰესის პროექტ ნესკრა ჰიდრო ახორციელებს, რომელიც კორეის წყლის რესურსების კორპორაციის ქიოთერისა და საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობის შედეგად არის შექმნილი და პროექტი აშენების შემთხვევაში საქართველოში ზამთრის სეზონზე ელექტროენერგიის დეფიციტის შემცირებაზე დადებით და ძალიან მნიშვნელოვან გავლენას იქონიებს. და გავაგრძელოთ საქსტატის მონაცემებით, უпростоრად ჩაშლილი სავაჭრო ბალანსის მონაცემებით. 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში ქვეყანაში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 10 მილიარდ 336 მილიონ 900 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 9% აღემატება. საქსტატის ცნობითვე ექსპორტი აქედან იყო 3 მილიარდ 35 მილიონ 700 დოლარი, ანუ 10.4% და იმპორტი 7 მილიარდ 331 მილიონ 200, ანუ 3.1%-ით ნაკლები. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში 4 მილიარდ 295 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც სავაჭრო ბრუნვის 41.4%-ია. ამავე პერიოდში რეექსპორტის გარეშე ექსპორტი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით არის 1.9%-ით გაზრდილი და შეადგინა მილიარდ 889 მილიონ 300 დოლარი. საქსტატი აღნიშნავს, რომ იანვარ-ოქტომბერში ქვეყნიდან ევროკავშირის ქვეყნებში განხორციელდა 685 მილიონ 200 დოლარის ექსპორტი და ეს არის მატება 14.2%-ით გასული წლის მონაცემებთან დადარებით. ქვეყნის მთლიანი ექსპორტის კი 22.6%-ს უტოლდება. იმპორტის მოცულობა კი მილიარდ 889 მილიონი დოლარი იყო, ანუ 9%-ით ნაკლები, რაც მთლიანი იმპორტის 25.8%-ია. სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან თანხაში გამოხატული შეადგინა 2 მილიარდ 574 მილიონი დოლარი, ესეც წინა წლის მაჩვენებელს თუ შევადარებთ 3.8%-ით კლება. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 10 თვის განმავლობაში უარყოფითი სავაჭრო ბალანსში მისი წილი არის 28%-ით განსაზღვრული. ახლა DST-ს ქვეყნებს გადავხედოთ და მათთან ვაჭრობას. იანვარ-ოქტომბერში საქართველოსთან DST-ს ქვეყნებში ექსპორტირებული არის მილიარდ 610 მილიონ 600 დოლარის საქონელი და ეს არის მატება 22.5% წინა წლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით და მთლიანი ექსპორტის 53%-ზე ოდნავ მეტს შეადგენს. იმპორტის მოცულობა არის შემცირებული 12.5%-ით და მილიარდ 927 მილიონი არის და მთლიანი იმპორტის წილში მას უკავია 26.3%. სავაჭრო ბრუნვამ DST-ს ქვეყნებთან 3 მილიარდ 527 მილიონი დოლარი შეადგინა და წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე ეს არის 6.1%-ით გაზრდილი მონაცემი. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 10 თვის ჭრილში უარყოფითი სავაჭრო ბალანსი ამ მიმართულებით იყო 7.4%.
და როგორც აღნიშნეთ, საქართველოსთან ავტომობილების რეექსპორტი 65%-ით გაიზარდა. ამას თავისი ახსნა აქვს. ძირითადად სომხეთსა და შუა აზიის ბაზრებზე 2020 წლიდან მოსალოდნელმა ახალმა რეგულაციებმა განაპირობა ეს ზრდა. საქსტატი აღნიშნავს, რომ 10 თვეში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავეს. დოლარში გამოსახული მათი წილი იყო 528,500,000 დოლარი, მთელი იმპორტის 17,4%. მეორე ადგილს მსუბუქი ავტომობილები იკავებენ და მათ მთლიანი ექსპორტის 17,2% უკავიათ და მესამე ადგილზე არის ფეროშენადნობები წილით 8,3%. ფეროშენადნობების ექსპორტი უნდა აღნიშნოს, რომ ამ ანგარიშის მიხედვით შემცირებულია. საინტერესოა ცალკეულ მნიშვნელოვან ბაზრებსაც ჩავხედოთ, მაგალითად საქართველოში ჩინეთშია ექსპორტი შემცირებული, თუმცა საექსპორტო კალათაში ახალი პროდუქტები გამოჩნდა. 10 თვის მონაცემებით ჩინეთში ექსპორტით 150,550,000 დოლარის პროდუქცია გავიტანეთ და ექსპორტის 17%-იანი კლება არის ამ რიცხვის მიხედვით. სპილენძის მადნების ექსპორტის კლებას უკავშირდება ეს ცვლილება, რაც 158 მილიონიდან 109 მილიონამდეა შემცირებული. ღვინის ექსპორტის შემთხვევაში ჯამური თანხა არის 15,420,000 დოლარი და წინა წლის ანალოგიური მაჩვენებელი არის დაახლოებით ეს მონაცემი. ექსპორტზე გავიდა 11,100,000 დოლარი სამედიცინო ხელსაწყოები და ასევე ხუთეულშია დაფნა და სანელებლები, თხილი და კაკალიც. რაც შეეხება ჩინეთიდან იმპორტს, ის წინა წლის მაჩვენებელზე არის დაახლოებით და 721,230,000 დოლარს უტოლდება. ჩინეთი შეგახსენებთ, რომ საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორების ჩამონათვალში მესამე პოზიციას იკავებს. კიდევ ცოტა სტატისტიკა. საქართველოში აგროპროდუქტების წარმოება მცირდება. ჩამორჩენა როგორც რძისა და რძის ხორცის, ასევე კვერცხის წარმოებაში. მესამე კვარტალში 160,300,000 ლიტრი რძი არის წარმოებული და ეს არის 4,8%-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში იყო. ხორცის წარმოებამ კი 14,900,000 ტონა შეადგინა და 2018 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 3,3%-იან კლებას ნიშნავს ეს რიცხვები. ამავდროულად წარმოებული არის 146,200,000 კვერცხი, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე ასევე 5,1%-ით ნაკლებია. და გუშინდელ შეხვედრებს რაც შეეხება ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრამდე გუშინ ბიზნეს ომბუდსმენ შეხვედრა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან ჰქონდა. BMG-ის მაყურებელი და მკითხველი ინფორმირებულია იმ წერილთან დაკავშირებითაც, რომელთაც სექტორის წარმომადგენლებმა ხელისუფლების რამდენიმე შტოს ხელმძღვანელ პირებს მიმართეს. კლინიკები ითხოვენ ამ წერილში და უკვე ზეპირადაც მედიასთან კომუნიკაციისას, რომ გადავადეს ჯანდაცვის სისტემის რეფორმა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ დაანონსა და რომლის მიხედვითაც საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ჩართული კლინიკები სახელმწიფოს ერთნაირი ტარიფით უნდა მოემსახურონ. კლინიკები ამბობენ, რომ სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული ფასები დაბალია და ამ ფასებით ბაზარზე ოპერირება სამედიცინო მომსახურებლის ფასებს გააუარესებს. ბიზნეს ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ საჭიროა მოიძებნოს ასე ვთქვათ ოქროს შუალედი ამ კომუნიკაციის შემდეგ, რომელიც მისაღები იქნება ორივე მხარისათვის და რაც მთავარია, არ აისახება უარყოფითად მოსახლეობაზე და არ აისახება უარყოფითად მომსახურებაზე, რომელიც მოსახლეობას ჯანდაცვის სისტემებისგან სჭირდება. სახელმწიფო იღებს რეგულაციებს გარკვეული მიზნებით, რომელი მიზანიც არის ხშირ შემთხვევაში მომხმარებლების და ჩვენი მოქალაქეების უფლებების დაცვა. ხოლო რაც შეეხება ბიზნეს ომბუდსმენის მიზანი არის ის, რომ ამ პროცესში ისეთი შუალედი პოვნაში დაეხმაროს ბიზნესს და სახელმწიფოს, რომ ერთდროულად დაცული იყოს მომხმარებლების და მოქალაქეების უფლებაც და ამასთანავე არ დაზარალდეს ბიზნესის კანონიერი ინტერესები. ჩვენ მქონდა გუშინ შეხვედრა კლინიკებთან, რომელიც ვფიქრობ, რომ საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო. TBC ბანკმა უზბეკეთის ბაზარზე ოპერირების ლიცენზიის მისაღებად იქაურ მარეგულირებელს ოფიციალურად მიმართა, რის შესახებაც TBC ბანკ ჯგუფის დირექტორის მოადგილემ ლონდონშიც განაცხადა და შეფერხება TBC-ის მიმართ წელს განვითარებული მოვლენებით ახსნა. ბანკის გახსნის წინასწარ უფლებას წლის ბოლოსთვის ელოდებიან TBC-ში. აღნიშნავენ, რომ ამის შემდეგ მთელი რიგი ვალდებულებებია კიდევ შესასრულებელი. გიორგი შაგიძე განმარტავს, რომ TBC 2020 წლის მეორე ნახევრისათვის TBC ბაზრის სრულუფლებიანი წევრი გახდება.
უზბეკეთის ბაზარზე ბანკის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის და მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრი საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მხარდაჭერით შედის. TBC ჯგუფი უზბეკეთის საბანკო სფეროში ციფრულ პროდუქტებზე აპირებს პოზიციონირებას. $5.5 მილიონ წამყვანი პლატფორმა Payme-ის 51%-ის წინ წამოწევას და დარჩენილ წილს კი უკვე 2023 წლისათვის გამოისყიდიან და შესაბამისად კიდევ უფრო გააძლიერებენ. Online ბიზნესის წარმოება და გაფართოება არც TBC-ს უჭირს, თუმცა ახლა სულ სხვა თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. Საშინელი ბიზნესი თუ ოქროს ახალი საბადო, ეს საკითხი ჯერ კიდევ გასარკვევია, თუმცა ფაქტი რჩება ფაქტად. იმ გუნდების შემოსავლები, რომლებიც ვიდეო თამაშებით არიან დაკავებულები და e-სპორტის მიმართულებით ოპერირებენ, იზრდება და იზრდება. ეს ის გუნდებია, რომლებიც მსოფლიოში ყველაზე გაყიდვად და მოთხოვნად ვიდეო თამაშობენ და ეჯიბრებიან ერთმანეთს, შესაბამისად იგებენ მილიონებსაც. მათ გაცილებით მეტი მიმდევარი ჰყავთ სოციალურ ქსელებში, მათ შორის YouTube-ზე, Twitter-ზე და Instagram-ზე, ვიდრე მაგალითად ამერიკული ფეხბურთის გუნდებს, ისეთ ცნობილებს, როგორიც ვთქვათ New York Yankees-ია. საერთაშორისო თანამედროვე სამყაროში ფული და რა განაპირობებს მათი შემოსავლების ზრდას. მოკლედ ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და ამისთვის მარიამ ადამიან და ლევან თაღიაშვილი მოგვიყვებიან, გაგვასწრებენ Forbes-ის რეიტინგებს და ყველაზე მაღალ შემოსავლიან გუნდებსაც. დილა მშვიდობისა. შენ ახსენე სოციალური ქსელებიდან მიმდევრები, ამიტომ მინდა ჯერ დასაწყისისთვის სწორედ ეს მაჩვენებლები შევატაროთ ერთმანეთს, რომელიც ციფრებში ჩაშლა და ასე გამოიყურება. ვიდეო თამაშების სპორტით დაკავებულ გუნდებს სოციალურ ქსელში 19 მილიონზე მეტი მხარდამჭერი ჰყავს იმ დროს, როდესაც მაგათაც სწორედ ამერიკული ფეხბურთის გუნდების შემთხვევაში ეს 6-დან 7 მილიონამდე მერყევს. ზოგადად სტატისტიკურად ვიდეო თამაშების მომხმარებლები გაზრდილია მთელი მსოფლიოს მასშტაბით და 454 მილიონ ადამიანს უტოლდება. მოსალოდნელია კიდევ ზრდა დაახლოებით 190 მილიონამდე. და მომხმარებელთა უმეტესობა ცხადია მამაკაცია, თუმცა არც მდედრობითი სქესის წარმომადგენლები ჩამორჩებიან ტენდენციას. ხშირად ეს სპორტი ადამიანების მთავარი შემოსავლის წყაროც ხდება ხოლმე და თანაც სერიოზული, რადგან სულ მცირე $60,000-მდე მერყევს წლიურად შემოსავალი. საერთო ჯამში კი კიბერსპორტიდან მიღებული შემოსავლები მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარე წელს მილიარდს აჭარბებს, რაც 27%-ით მეტია წინა წლის მაჩვენებელზე. რაც შეეხება რეიტინგს, რომელიც Forbes-მა შეადგინა top 10 გუნდს ასახელებს, რომლებიც ყველაზე მაღალ შემოსავლიანები არიან და უშუალოდ ვიდეო თამაშების მიმართულებით ოპერირებენ, თუმცა სიაში მხოლოდ ისინი მოხვდნენ, რომელთა ღირებულება $100 მილიონ აღემატება. მარიამ, შენი არ იყოს ვიდეო თამაშებს ძალიან ბევრი კრიტიკოსი ჰყავს, მათ შორისაა მილიარდერი მარკ კიუბანიც, რომელიც ამბობს, რომ ეს საშინელი ბიზნესია, მიუხედავად იმისა, რომ თავადაც ფლობს NBA 2K ლიგაში გუნდს, თუმცა როგორც თავად ამბობს, ეს მხოლოდ იმიტომ ხდება, რომ ფრენჩაიზის გადასახადი ამ სექტორში არ არსებობს და ინვესტიციის ფასი შედარებით მცირეა. რეალურად ლევან ალბათ დამეთანხმები, რომ ეს ის სპორტია, სადაც თანამედროვე ეპოქაში გაცილებით მეტი ახალგაზრდა არის ჩართული, უყურებს და იღებს მონაწილეობას, ვიდრე მაგალითად ტრადიციული სპორტის სახეობებში. ეს ცალსახად ტექნოლოგიების წინა პლანზე წამოწევამ განაპირობა და იმენაც, რომ თამაშები მეტად ანიმაციური, რეალისტური და შინაარსიანი გახდა. ამიტომაც არ არის გამორიცხული, რომ ბევრისთვის ვიდეო თამაშები ცხოვრების წესად იქცა და იქცევა კიდეც მომავალში, რაც რამდენად კარგია ამაზე. მოდი სხვა დროს ვიდაოთ, ახლა კი მოდი Forbes-ის მიერ შედგენილ ათეულს გადავხედოთ და წინასწარ გეუბნებით, რომ მიუხედავად ჩემი სკეპტიკური დამოკიდებულებისა ვიდეო თამაშების მიმართ, ციფრები და შემოსავლები, რომლებსაც ის გუნდები მართავენ, რომლებიც ამ თამაშებს თამაშობენ, საკმაოდ შთამბეჭდავია. მაშასე რეიტინგის მე-10 ადგილს 100 CF იკავებს. დიდი ალბათობით სახელი არ გეცნობათ, თუმცა დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ნაცნობია Counter-Strike, League of Legends ან Fortnite, რომლის მეშვეობითაც გუნდმა წელს $10 მილიონი შემოსავალი დააგროვა, ხოლო თავად გუნდის ღირებულება წელს $160 მილიონი, რაც 70 მილიონით აღემატება 2018 წლის მაჩვენებლებს. მე-9 ადგილს G2 e-Sports იკავებს, რომლის ღირებულებაც $165 მილიონი, რაც გასული წლისგან $60 მილიონი გაზრდილი. მათი შემოსავალი $22 მილიონ აღემატება და მათი ძირითადი საქმიანობა ისეთი ვიდეო თამაშებია, როგორიცაა მაგალითად Counter-Strike, Global Offensive, PUBG, Apex, Fortnite და ასე შემდეგ. აქ უნდა აღვნიშნო, რომ Counter-Strike-ის, Fortnite-ისა და PUBG-ის ხსენება ხშირად მოგვიწევს, რადგან ძალიან ბევრი გუნდი ძირითად შემოსავალს სწორედ ამ სამი ცნობილი თამაშიდან იღებს. მეთანხმები, რიგით მე-8 ადგილას Envy Gaming-ი იკავებს, რომლის ღირებულება 2019 წლის მონაცემებით Forbes-ის შეფასებით $170 მილიონი, რაც 75 მილიონით მეტია წინა წლის მაჩვენებელზე, ხოლო თავად გუნდის შემოსავალი
შემოსავალი $6 მილიონ უტოლდება. ახლა რაც შეეხება ყველაზე საინტერესო საკითხს, როგორ იშოვეს ფული, ანუ მათ უბრალოდ გადაწყვიტეს, რომ სიამოვნება და საქმიანობა გააერთიანებინათ და დაიწყეს რამდენიმე ვიდეო თამაშით ერთობლივად გართობა. მათ შორის იყო OWL, Dallas Fuel, CDL, მათ შორის იყო Counter Strike, Fortnite, Paladins და ასე შემდეგ. მოკლედ ბევრი იყო. და ასე ხდება, როცა თან საქმე გიყვარს და თან არ გეზარება, ცოტა მომდაუმება და мотивაციაც ემატება ამ ყველაფერს და უნარჩვევებით შესაბამისი გაქვს. ჯამში კი მარტივია. თამაშობ და ხდები მილიონერი. ძალიან მარტივია, კი, კარგად ჟღერს. ფანატიკის ღირებულება, რომელიც Forbes-ის რეიტინგში მე-7 ადგილზეა, $175 მილიონ შეადგენს, შარშან კი მათი ფასი $125 მილიონი იყო. შემოსავლით $16 მილიონს ხდება, თამაშები კი კვლავ Counter Strike, Fortnite, Clash Royale, Dota 2-ია და კიდევ რამდენიმე. აქვე გეტყვით, რომ ეს გუნდი 2004 წელს დაფუძნდა და დიდ ბრიტანეთში თან და უკვე 15 წელია ისინი პროფესიონალი გეიმერები არიან. რეიტინგში მე-6 გუნდი JNG ალბათ ტრადიციულად არც ეს სახელი გეცნობათ, მით უმეტეს გაუგებარია მათთვის ლევან, ვისაც შეხება არ აქვს ვიდეო თამაშებთან, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ამ ადამიანების მიერ შექმნილი გუნდის ღირებულება მსოფლიო ბაზარზე $185 მილიონ არის შეფასებული, რაც 75 მილიონით მეტია წინა წლის მაჩვენებელზე და შემოსავალი მიმდინარე წლის $9 მილიონს უტოლდება. ისევ და ისევ თამაშებით. მათი არჩევანი კი შეჩერდა League of Legends-ზე, NBA 2K-ზე და ასევე Fortnite-ზე. მოკლედ, კიდევ ბევრი ასეთი თამაში, სადაც ბედი სადეს და სადაც თითქმის ყველგან ლიდერები არიან, რითის ბიუჯეტში გროვდება და გროვდება მილიონები. Immortals Gaming Club-ის ღირებულება, რომელიც მე-6 პოზიციაზეა, $210 მილიონი, რაც თითქმის შარშანდელ ფასთან შედარებით გაორმაგებულია. შედარებით მოგზალებულია მათი შემოსავლები, რომელიც $11 მილიონ შეადგენს. გუნდი 4 წლის შექმნილია და ძირითადად ამერიკელებითაა დაკომპლექტებული. ფუთბოლში მოხდა FaZe Clan-ი $240 მილიონი ღირებულებით, რომლის შემოსავალი წელს 35 მილიონს უტოლდება, რომლის წყაროც FIFA, Fortnite-ია, რომელიც თითქმის ყველა გუნდის პორტფოლიოში გვხვდება, ასევე Call of Duty და Counter Strike. მესამე პოზიციაზე Team Liquid-ია, ფრენჩაიზის ღირებულება $320 მილიონ აღემატება, რაც ერთ წელიწადში $100 მილიონ მატებას ნიშნავს. შემოსავლებს რომ გადავხედოთ, ის $24 მილიონი ფარგლებშია და 16 სხვადასხვა ვიდეო თამაშს მოიცავს. ყველაზე ცნობილი მათგან არის Tekken, PUBG, Apex, Hearthstone, Counter Strike და კიდევ მრავალი სხვა. Forbes-ის რეიტინგის პირველი ლიდერი არის Team Solomide, რომლის ღირებულება $400 მილიონი, რაც 2018 წლის მაჩვენებლებს $150 მილიონი აღემატება, ხოლო შემოსავალი 35 მილიონია, რაც შეეხება თამაშებს, შემოსავლის უდიდესი წილი League of Legends აკადემიიდან აქვთ მიღებული, რაღაც თქმა უნდა ისე Fortnite-დან, თუმცა ამათ გარდა პორტფოლიოში კიდევ არაერთი ვიდეო თამაში ისახელდება, რომლებიც მათი გამდიდრების მიმართულებით მნიშვნელოვან როლს ასრულებენ. პირველ ადგილს Team Solomide-თან ერთად Cloud9 იკავებს, ასევე $400 მილიონ ღირებულებით. მათი ფრენჩაიზის ფასი $90 მილიონი გაზრდილი 2018 წლის შემდეგ და თითქმის $9 მილიარდ უტოლდება. ნამდვილად არ გეჩვენებათ, შემოსავლები კი $30 მილიონამდეა. ვიდეო თამაშების კვლავ გამეორება მიწევს, რადგან Cloud9 Counter Strike-ით, Fortnite-ით და PUBG-ით და სხვა ცნობილი თამაშებით მდიდრდება. უნდა ვთქვათ, რომ ეს მიმდინარეობა საქართველოშიც იკიდებს ფეხს და სულაც არაა ცუდი, როდესაც ადამიანები რაღაც საქმიანობაში ხდებიან პროფესიონალები და შემდეგ საყვარელი საქმით მილიონებს შეულობენ. ხო, ცოტა უცნაურია პროფესიონალი რო ხდები, რო ზიხარ თამაშობ და მე ამაში მილიონებს რო იღებ, მაგრამ მე მგონი ის დრო არის ერთ თანხებზე საუბრობთ, ჩვენც დავიწყოთ თამაში და ამის გახმოვნება და მე ადამიანები ამას უყურებენ და ნუ მოკეთ ბევრი რაღაცა ვერ გავიგე ამ ნაწილში, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა ამ მიმოხილვისათვის და იმ რიცხობისათვის, რომელიც თანაბეჭდავად ნამდვილად გამოიყურება. მადლობა ლევანს და მარიამს, ოღონდ ლევანს არ ვიმშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში შემოგვერდება ის სტუმართან ერთად, იქამდე კახეთში გასულ უქმეებზე ანუკა ჯოხაძის მოგზაურობით და ამბები უნდა მოგიყვეთ. შემოდგომა კი მიიწურა, მაგრამ მაინც აქტიურ ფაზაშია, ოღონდ არა ყურძნის, რომელიც უკვე დასრულდა. ამჯერად კახეთში ზეთისხილის რთველში მივიღეთ მონაწილეობა და კომპანია Geolive-ის საწარმო მოვინახულეთ, სადაც ზეთის წარმოებასაც დავაკვირდით. რა პერსპექტივები აქვს ქართულ ზეთისხილს და რა რაოდენობის მოსავალს ელოდებიან Geolive-ის დამფუძნებლები? ანუკა ჯოხაძე მოგიყვება. რთველი არავის უყურს. ეს რეგიონი ხომ ღვინის ერთგვარი სამშობლოა. შესაბამისად, შემოდგომაზე ამ რეგიონში ყურძნით დახუნზული ვენახების ხილვა ნამდვილად არ არის რთული. თუმცა რა ხდება მაშინ, როცა შემოდგომა იწურება და ყურძენიც დაბინავებულია? არ მჯერა პოლიტიკური, არ მჯერა სტატისტიკური,
არ მჯერა ხიმილი უდრის კრეფის შემდეგ მეორე რთველი არის ეს მოსავალი კარგი გვაქვს იდეალური და ვენახების შრიალის მე მჯერა კავკასიონის და დედამიწის ტრია კახეთში ასეც ხდება ყურძნის დაკრეფვის შემდეგ ჯერი ზეთისხილის რთველზეა. ნოემბერში განსაკუთრებული ჟრიამული სოფელ საქობოში ზეთისხილის ბაღებიდან ისმის, სადაც კახელი გლეხები შავ ოქროს მონდომებით კრეფენ. სოფელ საქობოში 50 ჰექტარზე ზეთისხილის ბაღების გაშენება ჯერ კიდევ 2009 წელს დაიწყო. ნიადაგმა საუკეთესოდ მიიღო მრავალწლოვანი კულტურა და დაიწყო ახალი ისტორიის წერაც, რომლის ავტორიც აჰმედ ქაჰრამან გოგროჭაძეა. ჩემი წინაპრები აქედან მოაჯერების დროს გადასახლებული ხალხი ვართ, მეოთხე თაობა ვართ. დაინტერესებული ვიყავით ყველანაირად ქართველებზე, საქართველოზე, ეს საზღვარი რო გაისხდა. იქიდან დაწყებით გვინდოდა რომ სერიოზული რაცა პროექტი ჩამოგვეტანა საქართველოსთვის და გვეჩუქებია ამას ქვეყანას. მაგაზე დიდი ხანი ვიმუშავეთ საქართველოში დაერგო ზუსტად 1 მილიონი ნერგი. ჩვენ გინდა რომ საქართველოში მინიმუმ მაინც 20 მილიონი ნერგი დაერგოს. არის საქართველოში ესეთი მიწებია, როგორც უყურებს ფერდიანი მიწები უყვას ამას, ბოლო ხარისხის მიწები უყვას. როგორც კომპანიაში ამბობენ, დაინტერესება უკვე არის საერთაშორისო ბაზრებიდან. ქართული ზეთისხილით უკვე დაინტერესდა ბრაზილია. თუმცა ამ ეტაპზე ჯეოლაევი გაცვლას ადგილობრივ ბაზარზე აკეთებს და წელს დამატებით 800,000 ნერგის დარგვასაც გეგმავს. ძალიან დიდი მოთხოვნა არის, მაგრამ ჩვენ ჯერ ის რაოდენობა არ გვაქვს, რომ ექსპორტზე გავუშვათ, კი ნაწილ-ნაწილად გავუშვით. ჩინეთიდან ძალიან დიდი მოთხოვნა, ბრაზილიდან ძალიან დიდი მოთხოვნა არის, რუსეთიდან, ბელარუსიდან. მოთხოვნები არის, მაგრამ მე მგონი ცოტა 5 წლის განმავლობაში აუცილებლად იმპორტზე სერიოზულ გევტათ 500-1000 ტონა შეგვიძლია მაშინ რომ გავიტანოთ ექსპორტზე. ზეთისხილის ბაღებიდან ჯეოლაევის ქარხანაში გადავინაცვლეთ, სადაც ჩვენს ერთ-ერთ მასპინძელს, გიორგი სვანიძეს შევხვდით. როგორც კომპანიაში ამბობენ, წელს ჯეოლაევის ზეთისხილის ბაღებიდან საერთო ჯამში 200 ტონა მოსავალს ელოდებიან. საწარმოში უკვე აქტიურად დაიწყო ყოველი ოპერაციის შესრულება, რომელიც ერთმანეთის თანმიმდევრობით სრულდება. მოდის სხვადასხვა ზომის კალიბრის მიხედვით ირჩევა ზეთისხილები, რომელიც უფრო მსხვილი ზეთისხილია და აქეთ ყუთში იყრებიან. ამ მსხვილ ზეთისხილს ჩვენ ხმარობთ საჭმელად, რომელიც წვრილი ზეთისხილია უფრო კალიბროვკით, ამას უკვე ხმარობთ გამოსაწურად. წელს ჩვენ ყველა ბაღებიდან 200 ტონამდე ველოდებით, როგორც ბატონი ალი იძახის ექსპერტი ზეთისხილებში არის, დღესდღეობით ჩვენ გვაქვს უმაღლესი ხარისხის ზეთისხილიც და მოსავალიც მშვენიერია. BMG-ს გარდა ჯეოლაევის საწარმოო პროცესებს არაერთი საინტერესო სტუმარი გაეცნო, რომლებიც საქმიანი ვიზიტით კახეთში თურქეთიდან ჩამოვიდნენ. სტუმრებს შორის იყო თურქეთის ყოფილი სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელიც დღეს ზირაათ ბანკის ერთ-ერთი მენეჯერია. ზეთისხილის ეკონომიკურ ეფექტზე BMG-ს კამერასთან საქართველოში თურქეთის ელჩმა ფატმა სერენ იაზგანმა ისაუბრა. ზეთისხილის ხე ძალიან ნელა იზრდება, მაგრამ ის იზრდება უსასრულოდ. გვხვდება ისეთი ზეთისხილის ხეებიც, რომელიც 500 წელზე მეტი ხნისაა, თუმცა ამ წლოვანების ხეებიც გვაძლევს ნაყოფს. შესაბამისად, ეს არ არის პროექტი, რომელიც მოკლევადიან შემოსავალს გვაძლევს, ასე რომ ძალიან ამაყი ვარ, რომ ამ კულტურის განვითარება საქართველომ და თურქეთმა საერთოდ ძალებით დაიწყო. ეს მეღვინეებს შესაძლებლობას მისცემს, რომ მეორე რთველი ჰქონდეთ. ყურძნის მოსავალს თქვენთან სექტემბერსა და ოქტომბერში იღებენ, ამის შემდეგ კი მათ შესაძლებლობა აქვს ზეთისხილის მოსავალიც მიიღონ. ეს კი რა თქმა უნდა უფრო მეტ შემოსავალს ნიშნავს. ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო ზეთისხილის მნიშვნელობაც, რომელსაც მსოფლიო ბაზრისთვის ღვინის მსგავსი დატვირთვა აქვს. საქართველომ კი ამ მიმართულებით გლობალურ ბაზარზე თავისი ადგილი აქ არსებული კლიმატური პირობებით ნამდვილად დაიკავა. კომპანია ჯეოლაევი ქართველ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაციის აქტიური წევრია. როგორც ასოციაციის თავმჯდომარე ოსმან თურანი ამბობს, მნიშვნელოვანია ქვეყანაში მსგავსი ტიპის ბიზნესები განვითარდეს, რადგან ჯეოლაევი წარმოების გაფართოებასთან ერთად ადგილობრივი აგრონომების გადამზადებაზეც ზრუნავს, რაც ქვეყანაში ზეთისხილის კულტურის განვითარებას ხელს უწყობს. ეს კომპანია არის ჩემი შეხედულებით ძალიან კარგი ბიზნეს მოდელი. ძალიან კარგი ინვესტორი საქართველოში, იმიტომ რომ მათ შემოვიდნენ აქ თავიანთი ფულით, თავიანთი გამოცდილებით და ასევე ესენი ახლა წვრთნიან ადგილობრივ აგრონომებს,
ამზადებენ ადგილობრივ კადრებს და მომავალში როგორც საქართველოს ეროვნულ შემოსავალში, ასევე კადრების სახითაც ექნება ძალიან დიდი პლუსი. კომპანიის სამომავლო გეგმები წარმადობის გაზრდასთან ერთად საექსპორტო ბაზრების ათვისებასაც გულისხმობს. ჯეულაივის ბრენდის ქვეშ უკვე დაიწყო ზეთისხილის საბნების წარმოებაც, რომელიც ქართული ბაზრისთვის შეიძლება ითქვას, რომ სიახლეა. თუმცა კომპანია მომავალში არც კოსმეტიკური პროდუქციის დამატებას გამორიცხავს, რომელიც ზეითუნის ზეთისგან დამზადებულ საცხებს გააერთიანებს. აქვს მნიშვნელობა, როგორი ცხოვრების სტილი გაქვთ არჩეული, აქტიური თუ პასიური. არის ყოველთვის პერიოდები, როდესაც რუტინისგან გაქცევა გვინდა, თან ახლოს იყოთ, დასვენებად შეძლოთ და გართობაც მეგობრებთან ერთად და რა თქმა უნდა, საინტერესო ადგილას სასიამოვნო დროის გატარების სურვილით. ამისთვის TBC სტარტაპერის რუბრიკის მორიგი სტუმარი სახელად სადმე დაგეხმარებათ, რომლის დამფუძნებელიც ლევან თაღიაშვილმა მოიწვია საქმიანი დილის სტუდიაში და უფრო მეც სადმე შესახებ სწორედ მასთან ერთად მოვისმენთ. ლევან დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ და მივესალმები შენ სტუმარს. რითი განსხვავდება 6 თვის წინ შექმნილი კოტეჯის სასტუმრო ჩვეულებრივი ბიზნესისგან, რატომ ქვია მას სადმე და როგორ შეძლებთ მის დაჯავშნას, ამის შესახებ ვრცელ ინფორმაციას მისი დამფუძნებელი ნათია ფაშურიშვილი მოგვაწვდის. დილა მშვიდობის ნათია, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. რატომ გადაწყვეტეთ სადმეს დარქმევა? საკმაოდ საინტერესო სახილია და შეგვიძლია რომ ბევრ ბრუნვაში გამოვიყენოთ, მაგრამ თქვენ საიდან მოგივიდათ ეს იდეა? ზუსტად ასე იყო მთავარი მიზანი. ძალიან ხშირად დასმულ კითხვას სად წავიდეთ. როცა საქმე ეხება ქალაქგარეთ განსვლას, განტვირთვას, ამ მეგობრებთან ერთად პარტის ორგანიზებას, პირველი პასუხი რაც შეიძლება ადამიანს თავში მოვუვიდეს, ეს არის სადმე. დასასრულად ძალიან ბევრია, მაგრამ სადმე წამსვლელთათვის გადავწყვიტეთ, რომ 6 თვის წინ მარტში მე და ჩემ მეუღლეს ალექსანდრეს გვეყიდა მიწა სიონის ტბის პირას. სიონი, ვინც არ იცის, ძალიან ახლოსაა თბილისთან, სულ რაღაც 70 კილომეტრის დაშორებით და მართლა ძალიან კარგი ადგილია. ხშირად ჩავდიოდით ადრე ოღონდ სტუმრების ამპლუაში, ამჯერად უკვე მასპინძლები ვართ. ვერ გეტყვით რომ რაც შემდეგ მოხდა ყველას გაგაოცებთ, მაგრამ ჩვენ ძალიან ვამაყობთ იმით რომ 3 თვეში ტრიელი მინდორიდან ძალიან მაგარი ატრაქცია შევქმნით სიონში. თქვენი ხარჯებით მოხდა ეს ყველაფერი, ან როგორ მოიმზადეთ, სამზადისი როგორ იყო, სანამ საკუთარ საქმიანობას დაიწყებდით და აქამდე თუ გქონდათ რამე ტიპის გამოცდილება? ტურისტულ ბიზნესში საქმიანობ დაახლოებით 8 წელია, მაგრამ უშუალოდ hospitality ინდუსტრიაში რაც შეეხება სასტუმროს ტიპის თემას, ამაზე გამოცდილება არც ერთს არ ვქონია. უბრალოდ სურვილი გქონდა, რომ ყოველთვის გვინდოდა, რომ ხის სახლში გვეცხოვრა, ძალიან მყუდრო, წყნარ გარემოში, იდეალური ხედით სიონის ტბაზე და მე დავფიქრდით იმაზე, რატომაც არა, რატომ არ მივიცათ სხვა ადამიანებს იმის საშუალება, რომ მათაც დაისვენონ, წავიდნენ, გაერთონ ოჯახთან ერთად დრო გაატარონ, ამ მეგობრებთან ერთად პარტი მოაწყონ სიონის ტბის პირას. და გადააქციეთ ბიზნესად ეს ყველაფერი. და გადააქციეთ ბიზნესად ეს ყველაფერი. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად გაამართლა. ჩვენი ბიზნეს გათვლებით არც ისეთი პოზიტიური იყო, თუმცა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. ძალიან კარგი. რამდენიმე თვეა ფაქტია უკვე რაც ამოქმედა, რამდენი სტუმარი მიიღეთ, ან როგორ მოწონს მომხმარებელს, როგორი ფიდბექი მიიღეთ მათგან, ან როგორია ემოციები? როგორც უკვე აღნიშნეთ, მარტში ვიყიდეთ მიწა და მაისში მივიღეთ პირველი სტუმარი. და რო გესაუბრე, მითხარი რომ ეხაც იქ არიანო, ხო? ესე იგი, ან ნებისმიერ სეზონზე შეუძლიათ ასვლა? კი, ნებისმიერ სეზონზე შეუძლიათ ასვლა, წყნარ, მყუდრო გარემოში, ძალიან ლამაზი ხედით, როგორც უკვე აღნიშნე. სტუმრებს ძალიან მოსწონთ, მათი შეფასებები ძალიან გვახარებს და ორმაგ მოტივაციას გვაძლევს, რომ უფრო განვავრცოთ ეს საქმე და აგროტურიზმის მიმართულებაში ძალიან ღრმად წავიდეთ. ეხლა არის ერთი კოტეჯი, ხო? თუ რამდენი არის და განვითარებას როგორ გეგმავთ? მარტში გვექნება უკვე მეორე კოტეჯი, ტერიტორია დიდი გვაქვს ნაყიდი და პერიოდულად დავამატებთ ფინანსებზეა ყველაფერი დამოკიდებული. ეხლა კიდე ერთი დაემატება და შემდეგ ვნახოთ უკვე. ალბათ შემდეგ. საინტერესო, ანუ რამდენ ადამიანს იტევს, რამდენ ადამიანზე გაქვთ გათვლილი და ვისი, ან მთავარი ასე ვთქვათ ტარგეტი, სეგმენტი ვისზე გაქვთ გათვლილი ეს ყველაფერი? კოტეჯი მაქსიმუმ 4 ადამიანზეა გათვლილი, tiny კოტეჯი, რასაც ქვია არის ეს. იდეალურია 2 ადამიანისთვის, როგორც ფოტოებიდან ნახეთ, ალბათ ანტრესოლი არის ზედა სართულზე, საიდანაც პანორამული ხედია სიონის ტბაზე, რომელიც ჩვენი სავიზიტო ბარათი გახდა. ჩვენ სტუმრებს ძალიან მოსწონთ ეს ყველაფერი.
თუმცა ეხლა მეორე კოტაჯი რო დაემატება, უკვე მეგობრების ჯგუფის მიღებაც მოგვიწევს ერთად. ზაფხულის პერიოდში, როდესაც კარგი ამინდები გქონდა და ოქტომბერიც იდეალური გქონდა ამ კუთხით, საკემპინგო ზონა გვაქვს მოწყობილი ეზოში, ანუ სტუმრებს შეუძლიათ რომ გაშალონ თავიანთი კარვები და დაანთონ ცეცხლი, იქ ფანჩატური გვაქვს, მოკლედ ძალიან კმაყოფილები არიან და როგორც უკვე აღნიშნე, მათი კმაყოფილება, მათი პოზიტიური ფიდბექი მოტივაციას გვიორმაგებს ორივეს. ძალიან კარგი. სად შეიძლება რომ დაგიკავშირდნენ მომხმარებლები Booking.com-ს ამ მსგავს რამე პლატფორმას თუ იყენებთ, საინტერესოა. Booking.com-ს არ ვიყენებთ, Airbnb-ს ვიყენებთ მხოლოდ, იმიტომ რომ ფინანსების კუთხით Airbnb ჩვენც უფრო მომგებიანია. ეს რაც შეეხება უცხოელ დამსვენებლებს და ამაზეც უნდა მეკარიან, ხო, ალბათ უცხოელი კი, უცხოელებიც არიან, ძირითადად გერმანია, ჰოლანდია. ამათ გარდა გულწრფელად გითხრათ, სხვა სტუმრები არ გყოლია, ესენი ლიდერობენ. ქართულ დამსვენებლებს რაც შეეხება, სოციალური ქსელების მეშვეობით ჯავშნიან ჩვენთან კოტეჯს, ძირითადად Facebook-ი და Instagram-ი. ფართის მოწყობა როგორ ხდება? ანუ რას ახვედრებთ, ან რა შედის აი მომსახურებაში, მხოლოდ კოტეჯის ქირაობა თუ შედის და ფასიც რო გითხრათ დაახლოებით საიდან სადამდე მერყევს, ალბათ სეზონზეც არის დამოკიდებული და სხვა ფაქტორებზე. მადლობა, ფასი სეზონურია. ზაფხულის განმავლობაში კოტეჯში დარჩენა ღირს 120 ლარი და 4 ადამიანის შემთხვევაში უკვე ძალიან მიზერული თანხა გამოდის. პასიურ სეზონზე, ნოემბერში მაგალითად ფასი არის 100 ლარი. ნუ აპრილიდან ფასი ისევ აიწევსებით. ფართს ორგანიზებას რაც შეეხება, გააჩნია როგორი ტიპის ფართი სურთ. ეს არის საქორწილო ფართის, რომელსაც სულ სხვა ღირებულება აქვს, ამ შემთხვევაში დეკორაციები და ძალიან ბევრი დეტალია გასთვალისწინებელი. მოკლედ უშუალო რეკვესტის მიხედვით ხდება ფასების დაანგარიშება. ძალიან რთულია, რომ პირდაპირ გითხრათ, რომ აი ამ ფასიდან იწყება ყველაფერი. საინტერესო, ანუ ქორწილის ორგანიზებაც შეიძლება, ხო, უბრალოდ მეგობრებთან ერთად ქორწილი ჩვენი იყო, ჩემი და ალექსანდრისი, რომელიც საქმე გავაკეთეთ და მის მერე რამდენიმე სამ ქორწილს ვუმასპინძლეთ. კიდე სხვა რა დანიშნულებით იყენებენ ადამიანები, ალბათ თქვენ უფრო მეტად გეცოდინებათ რა ტიპის შეთავაზება შეიძლება. ეხლა ალბათ ვინც გვიყურებს, მე მაგალითად ნამდვილად არ წარმოვედგინე, რომ ქორწილის გადახდაც შეიძლება. სხვა რა ტიპის მომსახურება შეუძლია რომ შესთავაზოთ მომხმარებელს. ჩვენი გამოსვლებიდან გამომდინარე, რეივერები ძალიან აქტიურად ამოდიოდნენ სადმე და ძალიან იდეალური ზაფხული ჰქონდა ამ კუთხით. აგროტურიზმის მიმართულებით საკმაოდ პერსპექტიულია ეს მიმართულება და ჩვენ პირველი სატესტო რეჟიმში გავაკეთეთ ის, რომ პირველი ბიოპროდუქტი მოვიყვანეთ მე და ალექსანდრემ და ძალიან გვიხარია ეს ამბავი და თუმცა ამ მიმართულებით განათლება არც ერთს არ გვაქვს და გავდივართ ტრენინგ კურსებს და უშუალოდ სწავლობთ მიწასთან მუშაობას, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავანოყიეროთ მიწა, ორგანული სასუქები როგორ უნდა მივიღოთ პროდუქტების გადამუშავების შედეგად და ასე შემდეგ. რადგან ეს არის TBC სტარტაპერის რუბრიკა, აუცილებლად უნდა დაგისვათ კითხვა, როგორ შეეჭიდეთ საკუთარ საქმიანობას. ცოტა რთული არის ხოლმე ადამიანი, როდესაც ყოველდღიურ საქმიანობას წყდება, იწყებს საკუთარ საქმიანობას და საერთოდ სხვა გამოწვევების წინაშე დგება. თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა ეს ყველაფერი და აი ეს გამოცდილება თუნდაც 6 თვიანი რომ გაუზიაროთ ჩვენ მაყურებელს. გულწრფელად რო გითხრათ, ორმაგად რთული იყო ჩვენთვის ეს ყველაფერი. პირველ რიგში მე დააღნიშნე ლოკაცია სიონში, იმიტომ შევარჩიეთ რომ თბილისთან იყო ძალიან ახლოს. ნუ მთისა და წყლის კომბინაციას ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მდებარეობაც. იქიდან გამომდინარე რომ ორივე აქ მუშაობთ და საკმაოდ დატვირთული რეჟიმით, გვინდოდა რომ ახლოს ყოფილიყო რომ ყოველდღე წასულიყავით სიონში. რთული იყო ის რომ ჩვენ თვითონ ვიყავით ჩართული ყველა სამშენებლო თუ სარემონტო სამუშაოებში და რთულია რომ შეუსაბამო შენ ყოველდღიურ სამსახურს საიდან 6-დან 6-მდე ხარ, მერე ღამე გაიქცე, იმუშაო. თუმცა ამ ყველაფერმა hard work pays off ამბავია, ძალიან გაამართლა და ძალიან ბედნიერები ვართ. კი ბატონო. ძალიან კარგია. სამოვალ გეგმებზეც აი გაფართოებას რა პერიოდში გეგმავთ დაახლოებით, აი ამაზეც რო ვისაუბროთ და როგორ წარმოგიდგენიათ რამდენიმე წელიწადში, ანუ რა მასშტაბებზე შეიძლება გავიდეს სადმე. თუ გეგმავთ სხვაგან თუნდაც კოტეჯის დამატებას. მადლობა. მარტიდან ვიწყებთ როგორც კი აღნიშნე მეორე კოტეჯის მშენებლობას, რომელიც სავარაუდოდ მაისში უკვე ჩაეშვება გაქირავებაში. ამის გარდა მცხეთა-მთიანეთის რეგიონში უკვე რამდენიმე ლოკაცია შერჩეული გვაქვს, ძირითადად რურალ ადგილებში, მთაში, მდინარესთან ძალიან ახლოს, სადაც გვინდა რომ სადმეს კოტეჯების მშენებლობა იქაც განვაგრძოთ.
იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით დაახლოებით 5 წელში უკვე კარგად მყარად ვიქნებით ამ ბაზარზე პოზიციონირებული. ამის გარდა დავიწყეთ ჯემების და მურაბების წარმოება, ოღონდ ძალიან მცირე სეგმენტისთვის არის ეს ყველაფერი, ძირითადად ჩვენი კოტეჯის სტუმრებისთვის, თუმცა ბიზნესის განვითარებასთან ერთად სიმართლეობა ძალიან პრიორიტეტულ ადგილზე გადავა. მართალია ქართველებისთვის არის ქართველებიც სტუმრობენ, მაგრამ აი ტურიზმის მიმართულების და ზოგადად სექტორზეც რომ ვისაუბროთ, აი თქვენ რა გამოწვევები დაინახეთ, როდესაც უფრო ახლოს გქონდათ ამ ყველაფერთან შეხება, სად გვაქვს ყველაზე მეტი გამოსასწორებელი და სად გვაქვს თუნდაც კარგი სიტუაცია რა კუთხე, აი ორივე ნაწილზე რომ ვისაუბროთ. hospitality ინდუსტრიაში ზოგადად ძალიან ბევრი ჩავარდნა გვაქვს, როგორც უკვე აღნიშნე სიონში იქამდე ხშირად ჩავდიოდით, როგორც სტუმრები და ვიცავით ის ლაფსუსები, ჩავარდნები, რომელიც ამ ინდუსტრიას ჰქონდა და ვიცავით მაქსიმალურად რომ გამოგვესწორებინა. თუმცა გზის პრობლემა ძალიან ხშირად ისეთია, რომელიც მე ჩემ ქართველებზე იმდენად არა, იმიტომ რომ მათთვის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა უცხოელებს რომ ვუხსნი, განათება, ჩემთან ღამე რომ მოდიან, განათება იმ ადგილას არ არის, ქუჩის სახელი არ აქვს ჩემს ტერიტორიას, მე სადაც ვიყიდე კოტეჯი და ძალიან რთულია ავუხსნე, რომ იცი რა შეუნდა მოხვიდე იქ, სადაც ქუჩას სახელი არ აქვს. არ და ერთი შეხედვით მარტივი გადასაწყვეტია. სადმე მოდის კი. ძალიან ბევრი ისეთ მომენტი ჰქონდა, რომელიც გადალახვას ძალიან გაგვიჭირდა, მაგრამ დაჭერ ვეცადეთ, რომ ის მუნიციპალიტეტს დავლაპარაკებოით, რომ გზის პრობლემა მოეგვარებინათ რაღაცები, თუმცა ჯერ ისე მოლაპარაკების პროცესში ვართ, არანაირი პოზიტიური წინსვლა ამ მხრივ არ გვაქვს. თუმცა ნახოთ, იქნებ ყველაფერი კარგად წავიდეს. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ. საკმაოდ საინტერესო იდეაა თავისი განვითარების პერსპექტივით, სახელით და რაც თავი ადამიანებით, რომელიც ამ იდეას ასხავენ ხორცს. წარმატებები სადმეს. ჩვენი სტუმარი იყო სადმეს დამფუძნებელი ნათია ფაშურიშვილი. მადლობა ლევან სადმეს წარდგენისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ არა მხოლოდ ზაფხულის სეზონისათვის თოვლის შემთხვევაში დათოვლილი სიონიც არანაკლებ საინტერესო იქნება და ლამაზი, რომელიც კომფორტულ მასპინძლობას გაუწევს სტუმრებს. წარმატებები ქართულ სტარტაპებს. სულ რამდენიმე წუთში კი უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანების საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად თბილისის რომში გამართულ შეხვედრაზე და ახალ ბიზნეს ომბუდსმენთან მუშაობის შეთანხმებულ თამაშის წესებზე ვისაუბრებთ. ლევან ვეფხვაძე ემზადება საქმიანი დილის ეთერისათვის. გაცნობითი შეხვედრა და შეთანხმება თამაშის წესებზე, ბიუროკრატიული საცობების წამალი შეფუცხუნება და პრემიერ-მინისტრისგან მიღებული გზავნილი ბიზნეს, რომ მთავრობას სიმშვიდეს, სტაბილურობას, გამჭვირვალობას და პროგნოზირებადობას უზრუნველყოფს. გიორგი გახარიამ უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანებას გუშინ მიხეილ დაუშვილი პირადად წარუდგინა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე ასე დაახასიათა ახლა დანიშნულ ბიზნეს ომბუდსმენმა, რომ ის უკეთესი ადვოკატირების გამწევი იქნება, ვიდრე თავად თბილისის რომში გამართულ შეხვედრაზე. რა იყო დახურულ კარს მიღმა, ამას მაინც კიდევ ერთხელ ვიკითხავთ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ლევან ვეფხვაძე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მადლობა ესეთი ხშირი აქტიური ინტერაქციისთვის, პირადი ინტერაქციისთვის, ჩართულობისთვის და ესე რო გვიბრუნდები, იმიტომ რომ აქვს რაღაც თავისი დადგენილი საკომუნიკაციო წესები. პრემიერ-მინისტრს, რომელიც თითქმის ყველა შეხვედრას მხოლოდ დასაწყისში ხსნის 4-5 წუთის განმავლობაში, შემდგომ იხურება. ჩვენ გვაინტერესებს ყოველთვის კარს მიღმა დარჩენილი ამბები, ცხადია ისი თქმაც შეიძლება, რაც არის მიღმა გარკვეული შეთანხმებისა, რადგან დანარჩენი კომენტარები, რაც გიორგი გახარიამ გააკეთა, დღეს უკვე ცლად იყო წარმოდგენილი, მე მგონი ლამის მარტო საქმიან დილაში, იმიტომ რომ დღის წესრიგი მაინც პოლიტიკურია მედიაში ძირითადად.
ერთი რაც მომხდა პირდაპირ ეთერისას ბიზნეს ასოციაციის გამართული შეხვედრიდან იყო, რომ ჩემი მთავარი გზავნილი დღეს არის, რომ მიხეილ დაუშვილი არის ყველაზე მოკლე გზა ჩემამდე მოვიდეს ნებისმიერი საკითხი. ეს თქვა პრემიერ-მინისტრმა, რა ითქვა ამასთან დაკავშირებით და ამაზე მეტი გისმეულებით. მადლობა დილა მშვიდობის, მივესალმები თქვენს ტელეაუდიტორიას. ეს შეხვედრა, სიმართლე გითხრათ, იყო ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი ჩვენთან, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა ჩვენთვის, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა, რომ ჩვენთან წარედგინა მიხეილ დაუშვილი, ჩვენთან მეგულისხმობ საქართველოს ბიზნეს ასოციაციას, როგორც ყველაზე მსხვილ ბიზნეს გაერთიანებას და ამ კუთხით მან გააკეთა ბუნებრივია მედიის წინის შესავალი სიტყვა, ის დაესწრო 10 წუთი, ის დიდხანს არ გაჩერებულა, ამიტომ რაღაცა ესეთი განსაკუთრებული საუბარი ვერ მოესწრო, თუმცა როგორც ყოველთვის პრემიერთან არის ხოლმე ძალიან ღია საუბარი და ეს 10 წუთი, რომელსაც პრემიერი დაესწრო, კომპანიებს ჰქონდათ შესაძლებლობა რამოდენიმე კომპანიას ეს პრობლემა წარმოეშვათ, რომელიც მათ არა მხოლოდ კომპანიებს, არამედ ინდუსტრიებში არსებობს. ეს არის გარკვეულწილად გადაუწყვეტელი პრობლემები, მიუღებელი კანონმდებლობა, ახალი რეგულაციები, რომელიც პრობლემას ქმნის და უქმნის არა მარტო კომპანიებს, არამედ ბიუჯეტს და ასე შემდეგ. ანუ ეს თემები იყო ბუნებრივია, ეხლა რო ვთქვათ, რომ რაღაცა ახალი და ესეთი განსაკუთრებული თემები იყო, არა, ეს არის თემები, რომელზეც ბიზნესი ყოველ დღე საუბრობს და მათ მიეცათ შესაძლებლობა პრემიერ-მინისტრის წინაშე კიდე ერთხელ მიექციათ მის ყურადღება, იმიტომ რომ ცხადია როცა პრემიერი დაინიშნა, იყო ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან შეხვედრა, ეს თემები ნაწილობრივ გაჟღერდა, მაგრამ არსებობს რუტინა და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მუდმივად უნდა ვახსენებდეთ ხელისუფლებას, რომ რაღაცა პრობლემები არის და ამ პრობლემებს ჭირდება მოგვარება. ეს პრობლემები ახალი არ არის, გაგებით, რომ დღეს არ წარმოშობილა, ეს არის თვეების, თუ შეიძლება წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები და შესაბამისად იმედი გვაქვს, რომ სიგნალი და ნიშანი იმისა, რომ ეს პრობლემები დაიძრას და მოგვარდეს არის და ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ ოპტიმიზმის საფუძველი. თავად პრემიერმა ბიუროკრატიაზე გააკეთა კიდევ ერთხელ აქცენტი და ტემპზე, ასე შეგვიძლია ვთარგმნოთ ის ყველა რეპლიკა, რომელიც ახალი ბიზნეს ომბუდსმენისგან თუ გიორგი გახარიასგან იყო გაჟღერებული. ამაზე ჩვენც ბევრი გვისაუბრია, რეალურად არსებობს თქვა პრობლემები, იქვე ორი მიმართულება ახსენა თუ გახსოვთ, ეს არის დავების მიმართულება, რომელიც შემოსავლების სამსახურშია და კიდე შემოსავლების სამსახურში, ასე ვთქვათ, მას მიაჩნია, რომ უფრო აქტიური და უფრო სწრაფად უნდა ხდებოდეს გადაწყვეტილების მიღება და მეორე ქონების სააგენტო საქმიანობა ახსენა, რომელიც საჯაროდაც ახსენა ეს, რომელიც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკითხები, ასე ვთქვათ, დაჩქარდეს. ეს ის თემებია, სხვათა შორის, რომელსაც ჩვენ დიდი ხანია ვაყენებთ, განსაკუთრებით ქონების მიმართულებით, იმიტომ რომ არის ბევრი საინვესტიციო პროექტი, რომელიც მოითხოვს სწრაფ გადაწყვეტილებას და ძალიან ხშირად ფორმალიზება ხდება საკითხების და მაქსიმალურად დროს იღებს ბიუროკრატია იმისათვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს და ეს მაქსიმალური დრო, რომელიც კანონმდებლობით არის, ხელს უშლის სწრაფ გადაწყვეტილებებს და ეს არის სწორი მიდგომა, რომ უფრო უნდა დაჩქარდეს ეს გადაწყვეტილება. კონკრეტიკას კი მაინც ასე თუ ისე თავს არიდებთ, მაგრამ გუშინ წეღანს მინდოდა ამ საკითხვა. იგივე სადაზღვაო სექტორის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ მათი პრობლემა ავტომობილების სავალდებულო დაზღვაზე, მესამე პირის დაზღვასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ იყო დაყენებული. ლილომოლის წარმომადგენელმა ისაუბრა, რომ მისთვის პრიორიტეტული იქნება თუ ყურადღება გამახვილდება მეტროსთან დაკავშირებით, რომელზეც მერი ამ პრინციპში მოკვლევა ჩაატარა, მაგრამ ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის. თქვენ მნიშვნელოვნად აქტუალურ საკითხად, იგივე შრომის კოდექსში შესაძლო ცვლილებებთან დაკავშირებით თქვენთ არაერთი შეხვედრა და არაერთხელ გვისაუბრია. პრემიერმა რამდენიმე კვირის წინ თქვა, რომ ის არ იცნობს იმ საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის განხილვაც მიმდინარეობს. გუშინ თუ იყო ამაზე საუბარი და გაიცნო თუ არა გიორგი გახარია ამ ცვლილებებში არის დეტალურად. ჩვენ დავარიგეთ სპეციალური ბროშურა და პრემიერს ქონა შესაძლებლობა გაცნებოდა ამ ბროშურას. ამ ბროშურაში ჩვენ ძალიან მოკლედ ავსახეთ ის ცვლილებები, რომელიც იგეგმება, ვთქვათ, ჩვენი აზრით რა ნეგატიური ეფექტი შეიძლება მოყვეს ამ ცვლილებებს და საბოლოო ჯამში რატომ არ შეიძლება ამ ცვლილებების ამ ფორმით მიიღება და ამ შემთხვევაში პრემიერის დაპირება არის ცალსახარო, ნებისმიერ ტიპის გადაწყვეტილება იქნება გადაწყვეტილების დროს იქნება გათვალისწინებული სწორედაც აი იმ ნეგატიური ფაქტორების შემსუბუქება და შემცირება, რომელიც აუცილებელია დღეს ქართული ეკონომიკისთვის. გარდა ამისა, კომპანიებმა დააყენეს კიდევ ერთხელ, რასაც ჩვენ რამოდენიმე
ბოლო პერიოდზე განსაკუთრებით წვავით ვაყენებთ. ეს არის ზეგავლენის, ასე ვთქვათ, შეფასების დოკუმენტის სავალდებულობა, იმიტომ რომ დღეს ეს სავალდებულო გახდება 1 იანვრიდან ყველა საკანონმდებლო ინიციატივისთვის, მაგრამ საქართველოს პარლამენტის წევრებს ისევ ექნება შესაძლებლობა აი ამ შეფასების გარეშე მოახდინონ ინიცირება. ჩვენ ვიცით, რომ ბუნებრივია, რომ არის საარჩევნო წელი, თუმცა ყოველი წელი ჩვენთან საარჩევნოა და ექნება ყველას ვთქვათ ცდუნება, რომ ძალიან სწრაფად მიიღოს კანონები. ნებისმიერ კანონი ბუნებრივია სწრაფად უნდა მივიღოთ, მაგრამ მას შემდეგ, რასაც გავითვალისწინებთ ყველა იმ პოზიტიურ და დადებით ეფექტს, რომელიც შეიძლება მას ჰქონდეს ეკონომიკაზე და ბიზნესზე, იმიტომ რომ თუ ეს ზიანი, რომელიც ბიზნესს მიადგა, კარგად არ დავითვალეთ, საბოლოო ჯამში მივიღებთ დიდ თავის ტკივილს, რომელიც შეიძლება ხვალდაზე ეკონომიკის შეფერხებაში გადაიზარდოს. რას გეტყვით მიხეილ დაუშულზე? რეზუმირებისკენ მაგნაწილშიც მიხეილ დაუშულის წარდგენის პარალელურად მარტო BMG-ს დარჩა შტაბ-ბეჭდილება თუ იყო კიდე რაიმე ტიპის საუბარი, ფაქტია, რომ გახარიამ დაანონსა გარკვეული ცვლილებები ეკონომიკური გუნდის სტრუქტურული მიმართულებებითაც. მეტი საუბარი ხომ არ ყოფილა ამ თემაზე? მეტი საუბარი არ იყო, იმიტომ რომ იქ ბუნებრივია ის, რაც მოისმინა თქვენ მოვისმინეთ ჩვენ იმაზე, ჩვენ დახურულ შეხვედრაზე არ ქონდა, თუმცა მე ჩემის მხრივ გამოვთქვი მოსაზრება, რომ ჩვენ შემოსავლების სამსახურთან ბოლო პერიოდში ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა და არ ვფიქრობთ, რომ დღეს რაიმე ტიპის ცვლილება შემოსავლების სამსახურში განსაკუთრებული ცვლილებები, საკადრო ცვლილებებმა ასე ვთქვათ, გაზარდოს ეფექტურობა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა კონდიციაზე გვაქვს რამოდენიმე საკითხი და მიგვაჩნია, რომ ეხა ცვლილებებმა შეიძლება გამოიწვიოს ამ საკითხების უკან გადავარდნა. ამიტომ მე საკითხი დავსვი და ვთქვი, რომ იმედი გვაქვს, რომ მოახერხებთ და ამ საკითხებს ბოლომდე მივიყვანთ იმ კადრების პირობებში, რომელიც დღეს შემოსავლების სამსახურში არის. ლიმიტი ამოწურულიაო, მძიმე ეგზავნილი ქონდა პრემიერ-მინისტრს ფინანსთა სამინისტროსთან შეხვედრის აქს. ხო, კი, და ამიტომ ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, პოზიცია, რომ მივიყვანოთ ეს საკითხები ბოლომდე, იმიტომ რომ ეხლა ცვლილებამ შეიძლება კიდევ უფრო გადაჭიდოს ის საკითხები, რომელიც მიხეილ დაუშულის თემოდა გადასაწყვეტია. და ის ნაწილი, რომელიც უკვე გიორგი გახარიას გარეშე და მედიის გარეშე შედგა. ახლა ბიზნეს ომბუდსმენების პორტფელზე რას გეტყვით? ამ შემთხვევაში მოდი პირდაპირ თქვათ, რომ არის შედარებით ახალი ამ სფეროში, მიხედავთ, რომ მას ხონდა გამოცდილება ეკონომიკური საბჭოში მუშაობის, მაინც ბოლო პერიოდი, ბოლო 2-3 წელი არ ქონია კომუნიკაცია ბიზნესთან კი, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან ეს თქვათ ვატყობ, რომ მისი ენერგიულობა იქნება და მისი კომუნიკაცია პრემიერ-მინისტრთან იქნება მისი ეფექტურობის და ეფექტიანობის მთავარი განსაზღვრელი, იმიტომ რომ როცა მე თავის დროზე ვიტყვეს ვინ უნდა დაინიშნოს, მე ორი მთავარი კრიტერიუმი ვიტყვი. მაშინ ეს იყო კომპეტენტურობა და მეორე ეს არის პირდაპირი კომუნიკაცია და გუნდის წევრობა. კომპეტენტურობაში ეჭვი გვაქვს, იმიტომ რომ მისი ბიოგრაფია ნამდვილად გვაძლევს ამის საშუალებას, რომ დავასკვნათ, რომ ეს ადამიანი ნამდვილად კომპეტენტურია, განსაკუთრებით კორპორაციულად თქვა სამართლის მიმართულებით და მეორე ეს არის ის, რაც ითქვა თვითონ პრემიერმა გააჟღერა, ჩათვალეთ, რომ როცა საუბრეთ მიხეილ დაუშულს, მე საუბრებით მე და ეს იყო ჩვენთვის მთავარი გზავნილი. ეს იმას ნიშნავს, რომ მასთან პრობლემებზე საუბარი ნიშნავს იმას, რომ ეს პრობლემები ამ პრობლემებზე პასუხი გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მიდიხარ ბიუროკრატიის პრობლემა რა არის, მიდიხარ ესაუბრებ პასუხი არ გაქვს. ანუ დადებითი პასუხი იქნება თუ უარყოფითი პასუხი, ესეც პასუხია, იმიტომ რომ ბიზნეს რო აქვს, უარყოფითი პასუხი ნიშნავს გადაეწყობა და დროს აღარ დაკარგავს და სხვა პროცესში შევა, ხო? ლევან მეფხვაძეს მადლობა, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ვსტუმრობდა და სულ რამდენიმე წუთში უკვე მთელ ქართულ ბიზნესს და საქმიან მაყურებელს ბუკა პეტრიაშვილი მსოფლიოს გარშემო ამოგზაურებს იმპიჩმენტის პროცედურის გაგრძელება, ისრაელში არსებული ვითარება თუ დაგამშვიდებთ, რომ ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდნენ მთავრობასთან დაკავშირებით, ამაგიეროთ აი ევროკომისიის არჩეულმა პრეზიდენტმა 27 კაციანი კომისიის დაკომპლექტება დაასრულა. ეს მხოლოდ თიზერად, დანარჩენი უკვე ეთერი მსოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილთან დაგვითმია და სულ მალე ამ ყველაფერს ის ბექა ბაციკაძესთან ერთად გაუძღება. აბა, ხვალამდე, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8:09-დან კვლავ თქვენთან ერთად ვართ. საქართველოდან ჩინეთში ექსპორტი შემცირდა, თუმცა საექსპორტო კალათაში ახალი პროდუქცია გამოჩნდა. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში 4 მილიარდ 295 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.4%-ია.
უმუშევრობა 11.1%-მდე შემცირდა. ეს საქართველოს ისტორიაში რეკორდულად დაბალი უმუშევრობის მაჩვენებელი, თუმცა უმუშევრობის შემცირება არა დასაქმების ზრდამ, არამედ ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის წილის შემცირებამ გამოიწვია. საქართველოში ხორცის, რძის და კვერცხის წარმოება მცირდება. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2019 წლის მესამე კვარტალში წარმოებულია 160 მილიონი ლიტრი რძე, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 4.8%-ით ჩამორჩება. ხორცის წარმოებამ 3.3%-ით იკლო, 5.1%-ით შემცირებული კვერცხის წარმოებაც. იმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში ქართული ბარათებით უცხოეთში 1.9 მილიარდი ლარის ოპერაციები განხორციელდა, წინა წელთან შედარებით გადახდები 33%-ითაა გაზრდილი. საჯარო დაწესებულებებში დასაქმებით მსურველებს შესაძლოა დამატებითი ცნობის წარდგენა დასჭირდეთ, რომ აზარტულ თამაშებში არ არიან ჩართული. ამის შესახებ ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონში შესაძლებლობების პაკეტში აღნიშნული, რომელიც პარლამენტში უკვე ინიცირებულია. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით მორიგი ფაკაფნაის თბილისი გაიმართება. ღონისძიება განკუთვნილია მეწარმეებისთვის, ბიზნესმენებისთვის, აღმასრულებელი დირექტორებისთვის, მენეჯერებისთვის, მათთვის, ვისაც სურს ისწავლოს ხვის შეცდომებზე, ისაუბროს პროფესიული მარცხის შესახებ, დროს სასიამოვნო გარემოში საინტერესო ადამიანებთან ერთად გაატაროს. უცხოელი დამსვენებლების 35%-ზე მეტმა ვენეციაში ჩასვლა ამ ეტაპისთვის გადაიფიქრა. ვენეციის ტურიზმი სერიოზულ დანაკლისს სტიქიის შედეგად განიცდის. იტალიის ერთ-ერთ ყველაზე ტურისტულ ქალაქში წყალდიდობის გამო დაჯავშნილი სასტუმროების უმეტესობა გაუქმებულია. მშვიდობის საქმიან დილას უკვე სიუჟეტით ვაგრძელებთ. პროფესიები, რომლებიც თანამედროვე ცხოვრებაში უკვე აღარ არის საჭირო, იფიქრიათ, რამდენი ადამიანი დარჩა უმუშევარი, იმის გამო, რომ ტექნოლოგიებმა ხელით მუშაობა და ადამიანური შრომა ჩაანაცვლა და თუ წარმოგიდგენიათ, მომავალში კიდევ რამდენი პროფესია გაქრება. ჩვენ საზომად 2007-2009 წლები ფინანსური კრიზისის და რეცესიის პერიოდი ავიღეთ და ის პროფესიები, რომლებიც სწორედ ამ კრიზისის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ. დღეს კი უბრალოდ აღარ არის საჭირო. თემაზე ინფორმაცია მარიამ ადამიანს შეაგროვა, ვნახოთ სიუჟეტი. 2007-2009 წლები პერიოდი, როდესაც მსოფლიო ეკონომიკა მუხლებზე დაეცა, ადამიანები კი ყოველდღიურად სამსახურებს კარგავდნენ. ასეთი იყო ვითარება, რომლის გაჯანსაღებისთვის მსოფლიოს 10 წლეულები დასჭირდა. დასაქმება კი საბოლოოდ დაუბრუნდა იმ მაჩვენებლებს, რაც ეკონომიკურ კრიზისამდე იყო, თუმცა რეცესიამ ბევრი რამ შეცვალა, მათ შორის ეკონომიკას და შრომის ბაზარიც. მაგალითად, შეიცვალა ის, რომ პროფესიები, რომლებიც იმ დროს მოთხოვნადი იყო და ადამიანების შემოსავლის მთავარ წყაროს წარმოადგენდა, დღეს ნაკლებად აქტუალურია. მათ შორის არის მაგალითად ქსოვილის წარმოება. ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებში დასაქმებულთა რაოდენობა 126,794 ადამიანს შეადგენდა კრიზისის პერიოდში. 2017 წლისთვის კი მათი რაოდენობა 27%-ით შემცირდა და 92,899 ადამიანი შეადგინა. მსგავსი ტენდენციაა ტანსაცმლის წარმოებისა და სამკერვალოების მიმართულებითაც, სადაც 2007 წელს მოსახლეობის დიდი ნაწილი, ანუ დაახლოებით 274,903 ადამიანი იყო დასაქმებული, თუმცა დღეს ის ნაკლებად მოთხოვნადია ბაზარზე. ეკონომიკური კრიზისის პერიოდში დაახლოებით 151,060 ადამიანი იყო დაკავებული აუდიო, ვიდეო და საკომუნიკაციო აღჭურვილობის წარმოების მიმართულებით, თუმცა დასაქმებულთა რიცხვი ჯერ კიდევ 2017 წლისთვის 29%-ით იყო შემცირებული და ეს მაჩვენებელი მზარდია. კიდევ ერთი ინდუსტრია, რომელიც 2007 წელს ადამიანების შემოსავლის წყარო იყო, ეს საკანცელარიო და საოფისე ინვენტარის წარმოებაა, სადაც 184,215 დასაქმებულს ითვლიდნენ. დღეს კი 30%-ით არის შემცირებული მათი რაოდენობა. ასევე ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი მიმართულება იყო საგამომცემლო საქმიანობა. განსაკუთრებით კი გაზეთების გამოცემა და მათი გაყიდვა. ამ მიმართულებით დასაქმებულთა რაოდენობა 376,730-ს უტოლდებოდა, რაც 2017 წლის მაჩვენებელთან შედარებით 33%-ით მეტია. და ბოლოს, ადამიანები კრიზისის პერიოდში თავს ირჩევდნენ სათადარიგო ნაწილების წარმოებით, რომლებიც საჰაერო კოსმოსური ინდუსტრიისთვის იყო განკუთვნილი და ამ მიმართულებით ყოველდღიურად 256,599 დასაქმებული მუშაობდა, თუმცა რაოდენობა დროთა განმავლობაში მცირდება და 2017 წლის მონაცემებით 66,955 ადამიანს გაუტოლდა.
საპროტესტო აქციების გამო ირანში ინტერნეტი გათიშეს, ეს ახალი ამბავი არ არის, თუმცა არც ისე იყო ხელმისაწვდომი ეს სერვისი ირანში მარტივად. როგორც უცხოური მედია წერს, მას შემდეგ რაც ბენზინზე დაწესებულ კვოტებსა და ფასების ზრდას ქვეყანაში მასშტაბური აქციები მოხდა, ხელისუფლებამ ინტერნეტის მასობრივი გათიშვის გადაწყვეტილება მიიღო. ირანის კომუნიკაციების სამინისტროს წარმომადგენლის განცხადებით, ინტერნეტის გათიშვის გადაწყვეტილება სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების გამო მიიღეს. ირანში ბენზინის საცალო გაყიდვებზე კვოტები გასული კვირის ბოლოს დააწესეს. ახალი რეგულაციით ადგილობრივები, რომლებიც მანქანებით გადაადგილდებიან, თვეში მხოლოდ 60 ლიტრი ბენზინის შეძენას შეძლებენ. ცალკე კვოტა გათვალისწინებული ტაქსის მძღოლებისთვის, ისინი თვეში 400 ლიტრ ბენზინს იყიდიან. მოტოციკლებისთვის კი თვეში 25 ლიტრი ბენზინის ლიმიტი განისაზღვრა. ამავდროულად ქვეყანაში საწვავის ფასები საგრძნობლად გაიზარდა, არსებული მონაცემებით ლიტრი ბენზინი 50%-ით 15000 ირანულ რეალამდე გაძვირდა, რაც დაახლოებით 13 ცენტია. მთავრობის ახალ გადაწყვეტილებას კი ქვეყანაში მასშტაბური საპროტესტო აქციები მოყვა. ეს ამბავი ისე გახურებისთვის ალექსი პეტრიაშვილი საქმიანი დილის სტუდიაშია, რომელიც ირანის თემასაც შეეხება. იქამდე კი მსოფლიოში მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე ჩვეული ტემპით, კომპეტენტური ანალიზით მომდევნო წუთებს კიდევ უფრო საინტერესოდ გაგვეტარებინეს. დილამშვიდობის ალექსი. მადლობა კიდევ ერთხელ. ასეთი თქვათ გიორგიმ გააკეთა უკვე შესავალი რა თემები იქნება და და პირველ რიგში რა არის ყველაზე მთავარი ეს ცხელი ამბავი რომელთაც გინდა რომ ყველაზე მთავარი და ყველაზე ცხელი და მნიშვნელოვანი ჩვენთვის დღეს არის ვაჟა გაფრინდაშვილი. ვაჟა გაფრინდაშვილს როგორც ერთვა რიგითვა მოქალაქემ, როგორც ექიმების შვილმა მინდა ჩემი პატივისცემა მხარდაჭერა დაუდასტურო. მთელი ქვეყანა ფეხზე უნდა იდგეს, როგორც ხელისუფლება, ისე პოლიტიკური ძალები და ისე სამოქალაქო საზოგადოება, რომ ეს ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი მაგალითი მიცა ძალიან ბევრ ჩვენს მოქალაქეს, მიუხედავად იმისა, რა პოლიტიკური კუთვნილების არის, უნდა გამოვიხსნათ ტყვეობიდან, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ de facto ცხინვალის რეჟიმის ეგრეთ წოდებული უშიშროების სამსახური რაღაც დამატებით განცხადებებს აკეთებს და ამიტომ საჭირო არის მაქსიმალური ჩართულობა საერთაშორისო თანამეგობრობის და მაქსიმალური აქტივობა. ამ აქტივობის და მაქსიმალური ჩართულობის შედეგი არის რეალურად, რასაც ჩვენ ხედავთ უკრაინასთან მიმართებაში. მინდა პირველი უკრაინის თემით დავიწყო. უკრაინა მოახერხა, რომ დაიხსნა კიდეც თავისი მეზღვაურებიც. მაისის თვეში იყო მიღებული გადაწყვეტილება საერთაშორისო ტრიბუნალის მიერ, გაეროს საერთაშორისო ტრიბუნალის მიერ, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ამ ტრიბუნალის, ესე ვთქვათ, საზღვაო სამართლის წესებს არ ექვემდებარება და არ აღიარებს, მან სექტემბერში გადაცა უკვე მეზღვაურები დაუბრუნა უკრაინას და აი სულ 2 დღის უკან 2 დღის წინ დაუბრუნეს მათ საცურავი საშუალებები, ეს იყო 2 ბრონირებული კატერი და 1 ბუქსირი, რომელიც ესე მიიტაცეს აზოვის ზღვაში გასულ წელს ჩატარებული ოპერაციის შედეგად. ზელენსკის და მისი გუნდის ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების უნარი, მოლაპარაკებების წარმოების უნარი საკმაოდ კარგად და პოზიტიურად გამოჩნდა. ისინი საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობის მაქსიმალური გამოყენებით ახერხებენ იმას, რომ მან მოახერხეს რეალურად იმის დაბრუნება, რაც ეკუთვნოდა უკრაინას, ისე რომ თვითონ რუსეთის გამოძიებაც კი ხახამშრალი დარჩა რეალურად და არიციან ახლა საით წავიდნენ ალბათ როგორ აორთქლონ ეს საქმე მათი პრაქტიკიდან. მაგრამ ეს ყველაფერი ბუნებრივია, რუსეთის მხრიდანაც იყო ჟესტის, ესე ვთქვათ, კეთილი ნების გამოვლინება 9 დეკემბერს დანიშნული ნორმანდიული 4-ეული სამიტის წინ, რომელზეც დიდი ხანია მიდის მუშაობა. 2016 წლის 19 ოქტომბრის მერე არ შეკრებილან ამ ფორმატით შეგახსენებთ, რომ ეს არის უკრაინის, რუსეთის, გერმანიის და საფრანგეთის ლიდერების ფორმატი, რომელიც განიხილავდა აღმოსავლეთ უკრაინაში ომის შეწყვეტის საკითხებს. ეს საკითხები დაიძრა შტაინმაიერის ფორმულა, როგორც მოგეხსენებათ, შტაინმაიერის ფორმულას დათანხმდა უკრაინის პრეზიდენტი, რასაც მოყვა ასევე საკმაოდ კრიტიკული და მძაფრი რეაქცია უკრაინის შიგნით და დაიწყო კიდეც კონკრეტულად შესრულება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის, რაც არის შეიარაღებული ძალების გაშორიშორება. მოლოდინი იმისა რუსეთში და კრემლში, რომ
ზელენსკი ვერ გაუძლებდა წნეხს თავისი მოქალაქეებისგან, ვერ დაიწყებდა დაშორიშორებას, არ გამართდა რეალურად, იმიტომ რომ საკმაოდ წარმატებულად მოახერხა მან ესე ვთქვათ მეომრების გაყვანა იმ შეხების წერტილებიდან. იყო ორი შეხების წერტილი, როგორც ლუგანსკის, ისე დონეცკის ოლქებში და მათი ეს დაშორიშორება გახდა რეალური საფუძველი იმისა, რომ შემდგარიყო ნორმანდიული სამიტი, რომელიც დაგეგმილი არის, როგორც გითხარით, 9 დეკემბერს. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. შტაინმაიერის ფორმულა გულისხმობს განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას, მაგრამ ამავე დროს პირველი და უმთავრესი, რასაც გულისხმობს, არის ტრანსპარენტული სამართლიანი არჩევნების ჩატარებას ამ აღნიშნული ოლქების ტერიტორიაზე, რასაც უკრაინის ცენტრალური ხელისუფლება აღიარებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იქნება ეუთოს მიერ მიჩნეული როგორც სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან არის ის, რომ იმ დროისთვის, როდესაც დაიგეგმება არჩევნები, ანუ არჩევნები ვერ ჩატარდება, თუ უცხო ქვეყნის შეიარაღებული ძალები არ დატოვებენ ამ აღნიშნულ ტერიტორიებს და იქ არ იქნება არავითარი შეიარაღებული ფორმირება. მხოლოდ ამ შემთხვევაში უკრაინის ხელისუფლება თანხმდება იმას, რომ ეუთოს მიერ აღიარების პირობებში ის შემდგომ განიხილავს ამ ორი ავტონომიისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას. ასევე არის მოლოდინია რომ ამ სამიძე იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული? არ არის ასეთი მაღალი მოლოდინი, ყველა ემზადება უფრო გრძელვადიანი პროცესისთვის, თუმცა გეტყვი პირდაპირ ბექა და ჩვენს მაყურებელსაც ვეთქვი, რომ საფრანგეთის დაინტერესება იყო ძალიან სერიოზული და ძალიან დიდი, იმიტომ რომ მაკრონის საერთაშორისო დიპლომატიაში გააქტიურებაზე ჩვენს ბლოგშიც Forbes მოსაზრებაშიც წერდით და ამის თაობაზეც აქაც გვისაუბრია, საფრანგეთი ძალიან აქტიურობს რომ მიაღწიოს რაღაცა გარკვეულ გარღვევას, გარკვეულ შედეგს. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიც, ასევე ვინ გააკონტროლებს საზღვარს. უკრაინის პრინციპული მოთხოვნა არის, რომ უკრაინა რუსეთის საზღვარზე გავიდეს და დადგეს გამკონტროლებლად უკრაინა. ასევე უკრაინელები ამბობენ, რომ შეიძლება იყოს კომპრომისი და ეს კომპრომისი შეიძლება გულისხმობდეს ეუთოს მიერ აი ამ სასაზღვრო მონაკვეთის გაკონტროლებას. თუმცა რამდენად დათანხმდებიან საერთოდ ეუთოს წევრი სახელმწიფოები, თვითონ რუსეთი რამდენად დათანხმდება ასეთ ეუთოს მასშტაბურ ოპერაციას, ეს სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. საკითხი არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და დელიკატური, ეს არის პარიზში 4 ფორმატში გაიმართება შეხვედრა, მომზადებულია უკვე ძალიან მშრალი დოკუმენტის პროექტი, რომელიც გავრცელდება ამ შეხვედრის შემდეგ, მაგრამ არ არის ჩანიშნული, მაგრამ არც გამორიცხული პუტინისა და ზელენსკის შეხვედრა. ამ შეხვედრის წინააღმდეგი არიან ძალიან ბევრი პატრიოტული ნაციონალისტური ძალები უკრაინაში, ისინი მობილიზებას აცხადებენ, ხვალიდან იწყებენ ამ მობილიზებას, რომ მოუწოდონ და ყველანაირად შეაფერხონ ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრა. თავად ზელენსკიც ასევე არადასტურებს ამ შეხვედრას, თუმცა ის ითხოვს თავისუფლებას, რომ ტაქტიკა როგორ აწარმოოს მოლაპარაკებები რუსეთის პრეზიდენტთან მას უნდა მიანდონ. აქ განიხილება კიდევ ერთი დღის წესრიგში დგას ერთი ძალიან მწვავე საკითხი, რომელიც რუსული გაზის ევროპაში მიწოდებას ეხება და ეს არის უკრაინული გაზის სატრანსპორტო სისტემის გამოყენებით. ეს როგორც უკრაინისთვის, ისე ევროპის სახელმწიფოებისთვის ძალიან აქტუალურია. ზამთარში ამის შეწყვეტას ვიცით, ქონია ამის პრაქტიკა და გვინახავს ევროპის ქვეყნების ლიმიტირებული მარაგები. შესაბამისად ესეც არის ისეთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც შესაძლოა სწორედ პრეზიდენტების შეხვედრის დროს იყოს განხილული და გადაწყვეტილი. ამიტომ ეს ძალიან დიდი მოლოდინია, მე მინდა გითხრათ ამ შეხვედრიდან. ეღაცნეთ ესე რომ გადავიდეთ რაღაც ედმის თემა, მაგალითად კონგრესში ვინდმანმა თქვა, რომ უკრაინის თავდაცვის მინისტრობა შესთავაზეს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო იმპიჩმენტის საკითხზე მუშაობა, კონგრესში იყო მოსმენები, ესე უკრაინულად რომ სამჯერ შესთავაზეს, ინაუგურაციაზეც კი როგორც ადასტურებს უკრაინული წარმოშობის
ამერიკელი სამხედრო ოფიცერი, რომელმაც მიცა გუშინ ჩვენება უკრაინელების რეაქცია იყო, რომ ეს იყო ხუმრობით შეთავაზება, უკრაინელებს განსაკუთრებით ოდესელებს იუმორში ნამდვილად არ უჭირთ, თუმცა რამდენად რეალურად ხუმრობით იყო ეს შეთავაზება გაკეთებული, ხო, რა დოზით არის სიმართლე და რა დოზით არის ხუმრობა, ეს გამოჩნდება კიდევ ახლო მომავალში, მაგრამ უნდა აღვნიშნო, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე იმპიჩმენტის პროცედურების მოსმენების ფონზე, ისევე როგორც ისრაელში მიმდინარე მოლაპარაკებების თაობაზე მთავარ პოლიტიკურ ძალებს შორის, სხვათა შორის გუშინ ღამე შედგა, გუშინ საღამო შედგა კიდევ ერთი შეხვედრა ორ ძირითად პოლიტიკურ ძალის ლიდერებს, ბენიამინ ნეთანიაჰუსა და ბენი განცს შორის, უშედეგოდ დასრულდა მათი შეხვედრაც, ვერ თანხმდებიან დიდი ერთობის მთავრობის ჩამოყალიბებაზე, მინდა გავაწმილო კოალიციური მთავრობის აპოკალიფტური სურათის წარმომჩენი კანონმდებლები, რომ ისრაელის ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ ორი არჩევნებია ვერ ხერხდება კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბება, ფუნქციონირებს, მუშაობს ძალიან მაგრად ირანის ობიექტების და სირიის ობიექტების დაბომბვაც კი განახორციელეს მას მერე რაც სირიის ტერიტორიიდან ისრაელის მიმართულებით გაშვებული იქნა რაკეტები, ასე რომ კოლაფსი კოალიციური მთავრობის შექმნა არ შექმნის შემთხვევაში თუ სახელმწიფოებს და ხელისუფლებას გავს და არა მის დაგვარ წარმონაქმნს რაღაცას, მაშინ ყველაფერი ნორმის ფარგლებშია და მიმდინარეობს სხვა ბევრი მაგალითებია 99%-დან 1% ვართ, ვინც იცის რა მაგალითები არის კიდევ ამის საქმიანობის და პოზიტიური მხარეების კოალიციის, მაგრამ ეს ორი ცხელი თემის, ესე ვთქვათ, ამ ორი ცხელი თემის იმპიჩმენტის და კოალიციური მთავრობის შესახებ მოლაპარაკების ფონზე როგორც ამბობენ შემფასებლები, კიდევ ერთი ძალიან სერიოზული საჩუქარი გაუკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ ბენიამინ ნეთანიაჰუს, როდესაც მაიკ პომპეომ, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა, რომ მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე არსებული ებრაული დასახლებები აღარ წარმოადგენს უკანონო დასახლებებს 40 წელი გავიდა მას შემდეგ ეს არ არის უდაბნოში ტარების 40 წელიწადი ქვეყანას აშენებდა ისრაელი თანაც ძალიან მაგარს მაგრამ 40 წელი გავიდა მას მერე რაც ჯიმ კარტერის ადმინისტრაციამ უკანონოდ ცნო 1978 წელს მას მერე სხვათა შორის 1991 წელს პრეზიდენტმა რონალდ რეიგანმა განაცხადა რომ ეს თავისი არსით და ბუნებით არ არის უკანონო ეს დასახლებები, თუმცა კანონმდებლობით და გადაწყვეტილებით არ იქნა უარყოფილი ეს გადაწყვეტილება, ამდენი ხანი და წელი დაჭირდა, მაგრამ ისრაელმა მაინც მიაღწია თავისას და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მხრიდან ეს მართლაც მეფური საჩუქარია ნამდვილად ისრაელის მოქმედი ხელისუფლებისთვის უკვე შეტანილია ისრაელის კნესეთში დაკანონება ამ ტერიტორიების როგორც ისრაელის სუვერენული ტერიტორიების და დარწმუნებული ვარ რომ ის აუცილებლად გავა ისრაელის პარლამენტში. ამასობაში ჩვენ ირანი ვახსენეთ, შენც აღნიშნე Amnesty International-ის მონაცემებით უკვე 100-ზე მეტი ადამიანი არის დაღუპული მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტი არის გათიშული, მობილური კომუნიკაცია არის შეწყვეტილი და შეზღუდული, მიუხედავად ამისა, მაინც ბუნებრივია გამოდის ინფორმაციები იმის თაობაზე თუ რა ხდება ირანის 100-ზე მეტ ქალაქში. კადრები რაც არის ძალიან ძალიან მძაფრი დაპირისპირება ისედაც ჩანს. კი, ძალიან სერიოზული Euronews-მაც გაავრცელა ბოლო კადრები და ინფორმაციები და ეს არის 100-ზე მეტ ქალაქში არის ესეთი დაპირისპირება, სადაც მოქალაქეები წვავენ სხვათა შორის ბანკის შენობებს, ბენზინგასამართ სადგურებს, არავის არ მოუწოდებ ამისკენ ბუნებრივია, ასევე ბანკომატებს და ასე შემდეგ ძალიან სერიოზული კრიზისი გამოიწვია ამ გადაწყვეტილებამ. ირანის სულიერმა ლიდერმა ალი ხამენეიმ აღნიშნა, რომ
ამ პროტესტების უკან და ამ პროტესტში არ მონაწილეობს ხალხი, შეიძლება გეცნოთ კიდეც ეს სიტყვები, ხალხი დგას მათ უკან და იქ არ არის რეალურად ნამდვილი ადამიანები, ეს არის გარე ძალები, რომლებიც ესე ვთქვათ მათი ჩარევით ხდება ეს ყველაფერი მღელვარება და ეს არეულობა ამ ქვეყანაში. უფრო მშვიდ ვითარებაში რომ გადავინაცვლოთ და უფრო ესე ვთქვათ ახლოს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანში ასევე ევროკავშირმა და ევროკომისიის პრეზიდენტმა არჩეულმა გერმანელმა პირველმა ქალმა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ვონ დერ ლეინმა დააკომპლექტა ბოლო-ბოლო თავისი ევროკომისრების 27 კაციანი შემადგენლობა. იქ არის ცალკე კიდევ გარკვეული დისპუტები ბრიტანელებთან ევროკომისრის წარდგენასთან დაკავშირებით არის მიმოწერა, მაგრამ ამას ცოტა მოგვიანებით ბრიტანეთის არჩევნებთან კონტექსტში მოგახსენებთ, იმიტომ რომ არ თulis საჭიროდ ბორის ჯონსონი ახალი ნომინაციას, ვინაიდან დარწმუნებულია, რომ იანვარში დიდი ბრიტანეთი გავა ევროკავშირის შემადგენლობიდან. ბოლო კომისარი ჩვენთვის ძალიან აქტუალური სხვათა შორის ამ კომისრის ფუნქცია და ვინაობა ეს არის უნგრელი წარმომადგენელი, რომელიც მანამდე იყო უნგრეთის ელჩი ევროკავშირში, ფარლეხი მისი გვარი თუ არ მეშლება, ის იქნება შეცვლის იოჰანეს ჰანს და სამეზობლოს და გაფართოების პოლიტიკის ევროკომისარი იქნება. მან თავისი პოზიციები წარადგინა და მხარს უჭერს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, ჩრდილოეთ მაკედონიის და ალბანეთის მიმართულებით გაფართოება. ის ასევე იმედოვნებს, რომ ახლო მომავალში შესაძლებელი იქნება სერბეთსა და კოსოვოს შორის შეთანხმების მიღწევა და 5 წელიწადში სერბეთიც მზად იქნება ევროკავშირისთვის და თulis, რომ ჩვენთვის ძალიან აქტუალურია სხვათა შორის, რომ საქართველოს, უკრაინასა და მოლდოვას უნდა მიეცეთ შესაძლებლობა, რომ ინფრასტრუქტურის, ენერგეტიკულ და სატრანსპორტო, ესე ვთქვათ, ევროკავშირის პროექტებში და სისტემებში ამ ქვეყნების უფრო მეტი ჩართულობა განხორციელდეს ისე როგორც ჩვეულებრივი ევროკავშირის წევრების. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია თუ ამ პრინციპით გააგრძელებს მუშაობას. მის მიმართ იყო გარკვეული შეკითხვები, წარმოადგენდა თუ არა ის უნგრეთის პრემიერის ვიქტორ ორბანის პირდაპირ წარმომადგენელს და პირდაპირ დანიშნულ კაცს. არის ასევე ესეთი გარკვეული დელიკატური საკითხები, რომელიც უკრაინა-უნგრეთის ურთიერთობებსაც ეხება, მაგრამ მან დაადასტურა სხვათა შორის წერილობითი დადასტურებაც კი დაჭირდა რამდენიმე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რომ ის იქნება ევროკომისარი, ევროკავშირის წარმომადგენელი და გაატარებს ყველა იმ პოლიტიკას, რომელიც აუცილებელია ამ ქვეყნების ინტეგრაციისთვის. ესე იგი უფრო აუცილებლად ეს იქნება ჩვენი პირდაპირი მოკავშირე და ურსულა ვონ დერ ლეინი 1 დეკემბრიდან შეუდგება საცხოვრებელზე მინდა რომ ვახსენოთ მაინც საცხოვრისი პრეზიდენტების აქტუალური იყო, ამიტომ მოკლედ რომ შეეხოთ უნდა დავასრულოთ. ხატი რჯული გუშინ დილით აღმოაჩინე, დილით ადრეს სხვათა შორის დამიდასტურებს ჩვენი გუნდი, რომ ვონ დერ ლეინის, კალბატონი ვონ დერ ლეინის საცხოვრებელი ბრიუსელში იქნება არა რაღაცა დიდი აპარტამენტები ან დიდი სახლი რაღაცა მორთული ანტიკვარი და სხვა ძვირფასეულობით, არამედ ეს იქნება მე-13 სართულზე ევროკომისიის შენობაში 25 კვადრატულ მეტრზე განთავსდება კალბატონი ურსულა ვონ დერ ლეინი, რომელსაც ყავს არის მრავალშვილიანი ოჯახის დედა, მისი ოჯახი გერმანიაში რჩება და ცხოვრობს. უნდა აღინიშნოს სხვათა შორის, რომ იმავე Die Welt-ის ინფორმაციით გერმანიაში თავდაცვის მინისტრობის დროსაც კი მასაც ასევე ქონდა ბერლინში ქონდა კიდევ უფრო პატარა და მომცრო ზომის ოთახი, ეს ძალიან მოგძალებულია თავის მოთხოვნილებებში, სხვათა შორის ჟან-კლოდ იუნკერიც იქვე ახლოს სასტუმროში ცხოვრობდა აპარტამენტებში, ასე რომ ფუფუნება ძალიან 25 კვადრატში ვერც დედესიტი ვერ დადგება იქ და ვერც რუმინული სტენკა ბოდიში ანსიტევისთვის, მაგრამ მოგძალებულად უნდა იყვნენ ყველა ისეთი გავლენიანი ლიდერებიც კი, როგორც არის ევროკომისიის პრეზიდენტი და სხვა ქვეყნის ლიდერები. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს ტრადიციულად საინტერესო ანალიზისთვის. მსოფლიო როგორც ასეთი მომავალ შაბათამდე სატელევიზიო ფორმატში გემშვიდობებად. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემით და საინტერესო სტუმრით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით.
კლინიკა თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი არჩილ ჩუხრუკიძე BMG-სთან საუბრისას ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძის მიერ დაანონსებულ რეფორმას აფასებს და აცხადებს, რომ ის თავადაც იმ სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელი პირების სიაშია, რომელთაც ამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიას ღია წერილით მიმართეს. მისი თქმით, რეგიონების კლინიკების თითქმის 95% წერილში გამოთქმულ დამოკიდებულებას იზიარებს. წერილი ექსკლუზიურად BMG-მ წინა კვირაში მოიპოვა და თემაც მას შემდეგ ძალიან გააქტიურდა. საქმის კურსის გუშინდელ ეთერში დადგენილების გადავადების აუცილებლობაზე მძელა სინაურიძე მათ ისაუბრა. საქმიანი დილის სტუდიას კი კლინიკა თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი არჩილ ჩუხრუკიძე უერთდება. დილამშვიდობს ბატონო არჩილ, მადლობა გადაცემაში მომგზავრებისთვის. მე სანამ დავიწყებ საუბარს, ჩემი მხრიდანაც მინდა ხარდაჭერა გამოვხადო ვაჟა გაფრინდაშვილის პრობლემას და მთელი სამედიცინო საზოგადოების და პირადად ჩემი სახელით ვერჩი დაუდგე ამ დიდ პრობლემას და ჩემი აზრით ყველა ჩართული უნდა ვიყოთ. იმედია რომ ეს პრობლემა მალე ამოიწურება, უკვე გავიდა 9 დღე, თუმცა ჯერჯერობით ვაჟა გაფრინდაშვილი კვლავ რჩება de facto სახელმწიფოს ტყვეობაში. რაც შეეხება თემას, რომელიც ბოლო პერიოდში გაქვთ, დღეს შევიდა ხო უკვე ძალაში დადგენილება? 20 ნოემბერს შევიდა ძალაში ეს დადგენილება, რომელიც გამოქვეყნდა 5 ნოემბერს და 520 დადგენილებით არის ცნობილი. არც იქამდე და არც 5 ნოემბრის შემდეგ, ასე ვთქვათ, არანაირი ესეთი სამუშაო კომუნიკაცია სამინისტროს და ნაყოფინად არც კლინიკების, არც ასოციაციების მხრიდან. რა შედეგს მივიღებთ აი ამ დადგენილების არსებული ფორმით ამოქმედების შემდეგ? გუშინ საზასინაურიძე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც გითხრა, რომ ხარისხი ერთმნიშვნელოვნად გაუარესდება და ზოგიერთ კლინიკას შეექმნება დახურვის საფრთხეც მათ შორის. აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონო ზაზას შეფასებას. თავი და თავი პრობლემის არის დადგენილებაში არსებული ტარიფების აბსოლუტურად გაუთოცნობიერებელი თუ გაუთვლელი რაოდენობები, იმიტომ რომ არის უამრავი სერვისი, რომლის თვითღირებულება მკვეთრად აღემატება სამინისტროს მიერ დადგენილ ტარიფებს. შესაბამისად, ლოგიკური იქნება, რომ ბევრი სერვისი საერთოდ შეწყდება და ვერ მიეწოდება პაციენტს, მაგალითისთვის როგორც არის მაგალითად კარდიოვერტერ დეფიბრილატორის იმპლანტაცია, ეს არის აპარატი, რომელიც სიცოცხლის გადამრჩენი აპარატი არის. შესაბამისად, როდესაც სხვა რაღაცა სერვისებზეა საუბარი, ჩვენ მოგვიწევს მოძიება ისეთი მოწყობილებების, რომელიც არ არის ბრენდული, არ არის საერთაშორისოდ აღიარებული, მოგვიწევს ერთჯერადი მასალების დაბალხარისხიანის მოძიება, მოგვიწევს რესტერილიზაციის საკითხებს. ცალსახად ყველანაირად ხარისხი გაუარესდება. თუმცა გაუმჯობესების მიმართულებით უნდა ყოფილიყო რეფორმა და ეს იყო დაანონსების დროსაც აქცენტი ამაზე იყო. მაგალითი შეგიძლიათ გითხრათ, აი თქვათ რა ღირს გარკვეული სამინისტრო მოსახურება, რა ფასი შემოთავაზა სამინისტრომ, ასე ვთქვათ და არის მოსაზრებაც, რომ კლინიკებს შეუძლიათ, რომ ეს მოგების მარჟა შეამცირონ და აქედან გამომდინარე ემუშაონ. მოდით გავყვეთ დინამიკას 2013 წლიდან, მათ შენერად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა დაიწყო. თქვენ მითხარით მაგალითი. მაგალითისთვის ყველასთვის კარგად ცნობილი ისეთი პროცედურა, როგორც არის კორონაროგრაფია, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის მიერ 2013 წელს შეფასებული იქნა 740 ლარად თუ არ ვცდები დაახლოებით მაგ ფასი იყო. თუ ჩვენ გადავთვლით იმ დროინდელი კურსის მიხედვით 740 ლარი დაახლოებით $400-მდე გამოდის. დღევანდელ დღეს სახელმწიფომ დადო ფასი 550 ლარი. 550 ლარი, რომელიც დღევანდელი კურსით დაახლოებით $180 შეადგენს. იმ პერიოდში, როდესაც ლარი გაუფასურდა. ერთჯერადი მასალები, რომელიც ამ პროცედურისთვის საჭირო საქართველოში არ იწარმოება და მხოლოდ უცხოეთიდან შემოდის და მათი ფასი ლართან მიმართებაში გაიზარდა. ხარისხის უზრუნველყოფა პრაქტიკულად შეუძლებელია. თვითონ პროცედურის ჩატარების არსი იკარგება, იმიტომ რომ მარტო ის ხო არ არის ერთჯერადი მასალები. იქ არის მედპერსონალის ხელფასი, იქ არის ამორტიზაციის თანხები, იქ არის კლინიკის მოგება. მარჟაზე საერთოდ არ არის ლაპარაკი. აქ აი ლოგიკაშიც არ ჯდება ესეთი გადაწყვეტილება. ყველა ვინც მათ შორის წერილის ავტორები, ხელმომწერები თანხმდება იმაზე, რომ სისტემა, რომელზეც გადადის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო და გადავიდა პრინციპში ამ დადგენილება დღეს ამოქმედდა, არის კარგი მისაღები, თუმცა ეს სისტემა უნდა იყოს ჯანსაღი. როდესაც თქვენ, ასე ვთქვათ, მოგივიდეთ შეტყობინება, რომ დადგენილება გამოქვეყნებულია და უნდა ამოქმედდეს, ასე ვთქვათ, მოითხოვეთ თუ არა პასუხი, ვინ გამოიყვანა, რა პრინციპით დაითვალეს ფასები, ანუ ეს პასუხი თუ მაინც მიიღეთ სამინისტროს. პირველი რაც გავაკეთეთ, ჩვენ შევეცადეთ ჯანდაცვის სამინისტროს კომუნიკაციის დამყარებას. მე ხაზი მინდა გაუსვათ, თითქმის ყველა კლინიკა მიესალმება ყველანაირ ჯანსაღ რეგულაციას, რომელიც მოხდება ჯანდაცვის
სფეროში. ეს თავისთავად ხარისხის გაუმჯობესებისკენ უნდა იყოს მიმართული, მაგრამ სამწუხაროდ ორი კვირა გავიდა მას მერე რაც გამოქვეყნდა ეს დადგენილება და არანაირი კომუნიკაცია არცაიდან არ მოხდა. როგორც პრემიერ-მინისტრმა მიიღო წერილი, ისე მიიღო ჯანდაცვის სამინისტრობას და პირადად მინისტრმა. ერთადერთი ვინც გამოხმაურება გააკეთა, ეს იყო ბიზნეს ომბუდსმენი, რომლის მეცადინეობით დღეს 12 საათზე ჩანიშნულია ჯანდაცვის კომიტეტში შეხვედრა, იმედია ჯანდაცვის წარმომადგენელიც მოვა. თუმცა ეს ჩვენ არ ვიცით ზუსტად. ანუ არანაირი შეთანხმება, არანაირი კომუნიკაცია. ჩვენ ისიც კი არ ვიცით დღეს რომ ჩაერთო ეს პროგრამა, როგორ განვახორციელოთ დეტალები, იმიტომ რომ პასუხი საერთოდ არ აგვაქვს. კომუნიკაცია არ არის საერთოდ. რაიმე ტიპის ასე ვთქვათ, თუ არის ესე იგი არ გადმოგზავნება, ხო რაღაცა. წინასწარ ჩვენ ველოდით რომ არსებობს დარგობრივი ასოციაციები კარდიოქირურგიის, რითმოლოგიის, კარდიოლოგიის, რეანიმაციის არანაირი კომუნიკაცია მათთან ამ ფასებთან დაკავშირებით, ან სტანდარტებთან დაკავშირებით, რაც ყველაზე მთავარია. მაგალითისთვის კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვათ რეანიმაციული საწოლი, რომელიც არის ყველაზე ძვირადღირებული საწოლი, ეს არის უმძიმესი პაციენტები, რომელიც ზოგი ტრავმით არის შემოსული, ზოგი ინსულტით არის შემოსული, ზოგს აპარატით. უამრავი უმძიმესი პაციენტის დაფინანსება 2019 წლის 5 ნოემბრამდე იყო 600 ლარი და ეხლა ხდება 440 ლარი. იმ პერიოდში კიდევ ერთხელ ხაზს უსვა, როცა ყველაფერი გაძვირდა, ერთჯერადი მასალები და შესაბამისად მკურნალობის განხორციელება საერთოდ შეიძლება აღარ მოხდეს. ანუ კოლაფსისკენ მივდივართ ჩვენ. აღარ ვლაპარაკობ იმ დეფიბრილატორებზე, რომელიც ვერ ჩადგავს კლინიკა, როდესაც მისი თვითღირებულობა 3 და 4000-ით აღემატება თვითონ პროცედურის ფასს, რომელიც ახლა დადებული. ბატონო არჩილ, წერილში რომელიც თქვენ გაგზავნეთ, იყო კონკრეტული ასე ვთქვათ რიცხვებიც ხო მოყვანილი, როგორი იყო ვთქვათ ფასები 2017 წელს, როგორი 2019 წელს და ანუ არ იყო ამ წერილში მხოლოდ ასე ვთქვათ სიტყვები, იქ იყო კონკრეტული რიცხვები, რომელზეც თქვენ ეყნობოდით ახდენით ასე ვთქვათ თქვენი პოზიციების არგუმენტირებას. გაქვთ თუ არა მზაობა იმისთვის რომ მუშაობა სამინისტროსთან შედგეს, გაქვთ თუ არა კონკრეტული ასე ვთქვათ რიცხვები ამის გარდა, რომელსაც შეთავაზებთ ასე ვთქვათ უწყებას და რაღაც შეჯერდებით, რაღაც ჩამოყალიბდებით, მათ შორის ბიზნეს ომბუდსმენმა გუშინაც თქვა რომ რაღაც შუალედური შედეგი უნდა მივიღოთ, რომ არ დაზიანდეს არც მოქალაქეების და პაციენტების ინტერესები, არც სახელმწიფოს და არც ბიზნესის ცხადით. თავისთავად ჩვენ მზათავად ყველანაირი საუბრისთვის. კალკულაციები და ყველაფერი ჩვენ მზათა გვაქვს და მეცაც გეტყვით, როდესაც ჩვენ ვასრულებთ ამ სამუშაოს, ყოველ თვე ჩვენ უგზავნით ყველა შესრულებულ კალკულაციას იმისთვის, რომ ანაზღაურება მოხდეს. დავანებოთ თავი, რომ 6 თვით არის დაგვიანებული ანაზღაურება, როცა კანონით განსაზღვრულია მხოლოდ 4 თვე. მაგაზე აღარ ვლაპარაკობთ ეხლა, იმიტომ რომ საერთოდ დარგი კარდიოქირურგია, კარდიოლოგია, რითმოლოგია საფრთხის წინაშე დგას. რეანიმაციული ღონისძიებების განხორციელება საფრთხის წინაშე დგას. რეანიმაციული პაციენტების ადეკვატური მკურნალობა დგას საფრთხის წინაშე. ჩვენი პაციენტების ჯანმრთელობაზე აქ ლაპარაკი. მეორე საკითხია, თუნდაც ჩვენ დავიწყეთ ამის განხორციელება. ეხლა ბიზნეს რუბრიკა მიდის თქვენ გადაცემაში და აქ ბიზნესის კუთხიდან უნდა შევხედოთ. ყველა კლინიკა უმეტესობა კერძო კლინიკები არის და ის ბიზნესის განვითარებას უწყობს ხელს. მათ ყავთ თანამშრომლები და პირველი ვისაც დააწვევა ესეთი არასწორი გადაწყვეტილება, ეს არის მედპერსონალი. იმიტომ რომ მთელი მედპერსონალის ხელფასების შემცირება მოუწევთ ყველა კლინიკას. ადმინისტრაციის და ყველაზე აბსოლუტურად და დღეს, როდესაც სრული ინფლაცია, წარმოიდგინეთ რა პირობებში ვაყენებთ ჩვენ საახალწლო ჩვენ მოსახლეობას. ხო, თან როცა კვალიფიციურ მედპერსონალზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის ცხადია, რომ გქონდეთ დაინტერესება, სწორედ ძალიან ბევრი კვალიფიციური ექიმი ვიცით რომ დატოვა კიდეც ქვეყანა იმის გამო რომ ბევრიც დატოვებს შესაბამისად ამ პირობებში როდესაც ხარისხის უზრუნველყოფა ჩვენან შეგვეძლება ისინი თქვენ რომ ამ პირობებში მე მუშაობას არ მე ვიცი რამდენიმე წამყვანი ქირურგი რომელიც უკვე განიხილავს საკითხს წავედგეს საქართველოს რა მოლოდინი გაქვთ დღეს დღევანდელი შეხვედრის მე ვერ გეტყვით აი სიმართლე გითხრათ პროგნოზი გაკეთება მიჭირს ძალიან დიდი იმედი მაქვს გონიერების, ძალიან დიდი იმედი მაქვს ახალი ბიზნეს ომბუდსმენის, რომელიც აქტიურად იქნება ჩარეული. ძალიან დიდი მადლობა მითხრა ბატონ ლევან კობერიძეს პარლამენტარს, რომელიც ყველაზე აქტიურად გამოეხმაურა ჩვენ პრობლემას და ძალიან აქტიურად ითანამშრომლა ჩვენთან ერთად, გვირეკავდა, გვეხვეწებოდა, მივსულიყავით, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო ახლა პარლამენტში მისვლა ცოტა შეზღუდული იყო დღეს პირველად ვახერხებთ.
იმედი გვაქვს რომ რაღაცა კომპრომისულ გადაწყვეტ ჩვენ ვართ აბსოლუტური ღიები კონსტრუქციული ურთიერთობისთვის. ჩვენ გვჭირდება დრო იმისათვის რომ გადავთვალოთ ეს ყველაფერი, ან მათ უნდა აგვიხსნან ეს თანხები რომელიც მათ გამოიტანეს, საიდან იქნა მიღებული, რა გათვლებით და იმის მიხედვით მივიღეთ გადაწყვეტილებას, საერთოდ მივიღოთ საყოველთაო ჯანდაცვასი მონაწილეობა თუ არა. ეხლა 26 კლინიკის გაჩერება მთლიანად მე მგონი არ იქნება სწორი. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ნახოთ დღეს რა შედეგი დადგება. პრინციპში შედეგი უნდა იყოს ალბათ უმოკლეს ვადებში, იმიტომ რომ რეალურად დადგენილება ამოქმედებულია უკვე და თქვენც მოგიწევთ ეს გადაწყობა და ხარვეზი რომ არ იყოს, უნდა იქნეს გადაწყვეტილება სწრაფად მიღებული. არჩილ შუხრუკიძე, კლინიკა თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. ჩვენ ვასრულებთ ეთერს. მადლობა მაყურებელს ყურადღებისთვის და საქმის კურსის გამოშვებები დაგიბრუნდებით უკვე დროებით გემშვიდობებით.